მოგესალმებით 7 ივლისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ და პირველზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე დღეს ზემიკის 2019-2020 წლის საქმიანობების შესახებ ანგარიშს წარადგენს. მთავრობაში ჯერ ვერ ამბობენ, როდის აღდგება ევროკავშირთან მიმოსვლა. პრემიერის პრეს-სპიკერის განცხადებით, საქართველო მუშაობს ყველა სახელმწიფოსთან იმისთვის, რომ ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა მიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებით იყოს შემუშავებული. ქვეყანაში შიდა საავიაციო მიმოსვლა კი უახლოეს დღეებში უკვე უნდა აღდგეს. ცნობილი გახდა გუშინ, რომ ფრენების განრიგიც უკვე შემუშავებულია, რომელთაც ევროპიდან საქართველოს მოქალაქეები დაბრუნებისთვის სპეციალურ რეისებს შეასრულებენ. ამ ფრენებს ვიზიარი და MyWay Airlines-ი უზრუნველყოფენ. მთავრობის გადაწყვეტილებით სპორტ დარბაზები გაიხსნება. ყველაზე ხანგრძლივი მოლაპარაკება რეკომენდაციებთან დაკავშირებით სწორედ სპორტ დარბაზებთან დაკავშირებით იყო. ირაკლი ჩიკოვანი ამბობს, რომ არასრულწლოვანების საკარანტინო ზონებში განთავსებასთან დაკავშირებით ახალი რეკომენდაციები მუშავდება. მთავრობის გადაწყვეტილებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები აბიტურიენტები მათ მიერვე შერჩეულ უმაღლეს სასწავლებლებში ერთიანი ეროვნული გამოცდების გარეშე ჩაირიცხებიან და სახელმწიფო მათი სწავლის საფასურს გრანტის მაქსიმალური ოდენობით დააფინანსებს. პანდემია და ეტაპები, რომელიც კორონასთან თანაცხოვრების რეჟიმში მყოფმა მსოფლიომ და სხვა ქვეყნებთან შედარებით უდაოდ პოზიტიური სტატისტიკის მქონე საქართველოს უნდა გაიაროს. სადვარ დღეს და რამდენად სწორი ტემპით მიდის ეკონომიკის გახსნის პროცესი წესების დაცვასთან ერთად. სანდრო ურუშაძესთან ჯანდაცვის საკითხებში საერთაშორისო ექსპერტთან ვისაუბრებთ საქმიანი დილას ეთერში. ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოში ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპირებენ, მთავრობას შეთავაზება აქვს. რა გზავნილია დაზღვეული ტარიფი ინვესტორებისათვის და როგორ მოხდება ამ სისტემის რეგულირება. დეტალურად მარიამ ჩახვაშვილი გალტენდაგარდის უფროსი ანალიტიკოსი ისაუბრებს საქმიანი დილას ეთერში. საერთაშორისო ბირჟების მიმოხილვით გალტენდაგარდის ოფისიდან საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი დავით ნიშნიანიძეც უნდა შემოგვიერთდეს. სტუდიაში ველით ნინი ერისთავს Axis Towers-ის ბრენდ მენეჯერს და ოთარ მარგველაშვილს პროექტების მართვის დეპარტამენტის დირექტორს. ტრადიციული მიმოხილვით ეკა ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი იქნება 10 საათისთვის ჩვენთან სტუდიაში და მარიამ ადამიანის მომზადებულ თემებს და სტუმრებს გაგაცნობთ. გადაცემის მესამე ნაწილში როგორია ჯავშნების რაოდენობა სასტუმროებში ამ დროისათვის, ქართული ზაკალაშვილი ჰოთსეილჯის დირექტორი შემოგვიერთდება გადაცემის მიწურულს და გაგაცნობთ 30 წლამდელთა სიის კიდევ ერთ წევრს, ქეთევან გეგენავას, MHL Hotel Collection-ის ანალიტიკოსს. საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ 7 ივლისია, სამშაბათი დღე, საინტერესო ამბები, სტუმრები და თემები გვაქვს მომზადებული ჩვენი მაყურებლებისათვის და მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში აუცილებლად უნდა დარჩეთ საქმიანი დილას მაყურებლებად. ზაფხულის მორიგი ხვათი იქნება. საკმაოდ ცხელი დღე, 7 ივლისი, ყველას მოგესალმებით, მშვიდობიან და ბარაქიან დღეს გისურვებთ. საქმიანი დილა იქოქება TV პირველზე და მთელი BMG-ის გუნდი შემოგთავაზებ მთელი დღის განმავლობაში ტრადიციულად საინტერესო საქმიან ინფორმაციებს. იქოქება მსოფლიოც და ნელ-ნელა იმბრუნებს თავის ფორმას. ძირითადი ტურისტული მდებარეობებით, სხვა შორის ძველ სახეს, ფორმას, მათ შორის მომნახულებსაც იბრუნებენ, ცდილობენ კვლავ მიიზიდონ შედარებით გამოკოვიდებული მომნახველები. გუშინ მუშაობა განაახლა ლეგენდარულმა ლუვრმა, რომელმაც საკუთარი დარბაზების 70% სრულად გახსნა დამთვალიერებლებისთვის, თუმცა ვისაც მოესურვება მსოფლიოს ერთ-ერთი გამორჩეული მხატვრული მუზეუმის მონახულება, ცხადია, ისინიც განსაკუთრებული რეჟიმით ისარგებლებენ, მოუწევთ დაჯავშნონ და ზუსტად დათქმულ დროს მივიდნენ ლუვრში და ეს იუსტიციის სახლის მსგავსი პროცედურა იქნება. თუ მაგრალი ასე პირდაპირ რეკავ რაღაცა შენი დრო იცი, მაგ დროს მიდიხარ და მოინახულებ ამ შემთხვევაში დაახლოებით 70% იმ ნაცნობი დარბაზებისა, რაც იყო. თუ ცხადია ლუვრის ადმინისტრაცია არ შენიშნავს, რომ გარკვეული მომნახულებელთა ნაკადები არ არის, მაშინ შეიძლება ასე ვთქვათ დაჯავშნის გარეშე შეხვიდეთ. მთავარი ამბავი არის კიდევ ის, რომ ეს ნაკადები ივლისს მხოლოდ ერთი მიმართულებით ლუვრში, ანუ მომნახულებლებს არ ექნებათ საშუალება გადაადგილდნენ სხვადასხვა დარბაზებში თავისუფალ რეჟიმში. რაც მათ მისცემთ საშუალებას, რომ არც გადაიკვეთოს ამ შემთხვევაში ეს ნაკადები.
წარმოქმნილი შესაძლო ნაკადები დარბაზებში და ხო, რაც თავარია შესასვლელი, რომელიც ლურში გამორჩეული იყო, ანუ გვერდითა შესასვლელი, სწრაფი, რომელიც სწრაფნაკადს და სწრაფ შესვლას უზრუნველყოფდა, დახურულია და მხოლოდ შუშის პირამიდის ქვეშ შეძლებენ მომნახველები, ასე ვთქვათ, დარეგისტრირებას, დადეზინფიცირებას და იმ არაჩვეულებრივი მოგზაურობით დაწყებას ლეგენდარულ ლურში, რომელმაც შარშან იცით, რამდენ მნახველს უმასპინძლა? 9,600,000. აი ეს აი ნაღდი 9,600,000 და არა ვთქვათ ის სტატისტიკა, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო და ტურიზმის დეპარტამენტი 24 საათიან გაჩერებაზე გვთავაზობენ საქართველოში, რომელიც შესაძლოა ტრანზიტის ნებისმიერი ასე ვთქვათ მძღოლიც იყოს, თუმცა ამ დათვალს აქვს თავისი საქმიანი არგუმენტები და ლურზე შემიძლია კიდევ ერთი გითხრათ, რომ ჟან-ლუკ მარტინეზი, ესე ქვია ჩემო ბატონო ლურის დირექტორს, რომელიც ჩემი ინფორმაციით მისი ბებიის მამი და უბრალოდ ქართველი იყო, ლაპიაშვილი იყო გვარად. ხო და აი ამ ჩვენმა სიძემ, რომელმაც მთლად ლური ჩაიბარა, ისიც გითხრა, რომ აი ამ თითქმის 10 მილიონიანი მომნახულებლებისგან 75% უცხოელები იყვნენო. ძალიან ცოტა ქართველებია ამ უცხოელებშიო და დანარჩენები სულ დაახლოებით 20-დან 25%-მდე ადგილობრივებიო, საფრანგეთის მკვიდრიო. აი ესეთი ამბავია. ლურის დირექტორის ქართველი ნათესავი არ მოგაკლებთ ყურადღებას ბიზნესზე და ეკონომიკაზე, მანამდე ცოტა ხანი მე გამიძელით. წარმოუდგენელია დარჩე მხოლოდ მიმდინარე თუნდაც ექსტრემალურ ამოცანებზე კონცენტრირებული და არ გადახვიდე შედარებით გრძელვადიან დაგეგმვაზე. წერს და მოუწოდებს მთელ მსოფლიოს პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ეკონომისტი ჯოზეფ სტიგლიცი. იგი ნობელიანტიც არის, ვინც არიცით და თავის საავტორო სვეტში, რომელიც Project Syndicate-ისთვის გამოაქვეყნა, კვლავ იმეორებს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ვირუსის გავრცელების შეჩერება შემდგომ მნიშვნელოვანია დაეხმარო განსაკუთრებულად გაჭირვებულებს და დაზარალებულებს და თავიდან მოხდეს მნიშვნელოვანი კომპანიების გაკოტრებების აცილება და რა თქმა უნდა შენარჩუნდეს თანამშრომლებთან კომუნიკაცია და კავშირი, ანუ საუბარია კომუნიკაციაზე და კავშირზე დამსაქმებელს და თანამშრომლებს შორის. რაც თავის მხრივ მალევე მოახდენს ეკონომიკის შემოbrunებას და გააქტიურებას. სტიგლიცი მიიჩნევს, რომ ვირუსი გააგრძელებს ყველაფრის შეცვლას. ქცევის მოთხოვნის მოდელების, წარმოების და გამოიწვევს ფართო სტრუქტურულ ტრანსფორმაციას, ხოლო ბაზრები და ბიზნესები მარტო და სახელმწიფოს დახმარების გარეშე ვერც ჩაეწერებიან და ვერ შეცვლიან ამ სტრუქტურებს, რადგან ასეთი ხატოვანი შედარება მოყავს სტიგლიცს. შეუძლებელია სწრაფად და დაუყოვნებლივ ავიაკომპანიების თანამშრომლებისგან შეკრა მაგალითად ზუმის ინჟინერთა გუნდიო. ეს სრულიად სხვადასხვა ხალხი, ტომი და წარმომადგენლები არიან პროფესიული წრეებისაო. სტიგლიცი ვარაუდობს, რომ არ ღირს დახმარება ბიზნესებზე და მიმართავს მთავრობებს, რომ მათ და იმ ბიზნესებს, რომელთაც პანდემიამდეც მძიმე ფინანსური თუ სხვა მძიმე ვითარება ქონდა კომპანიებს, ამ კომპანიებს არ უნდა დაეხმარო და ის ძირითადად შედარებით ძველმოდურ რიტეილერებს გულისხმობს და იმავდროულად ის ასევე ამბობს, რომ არ უნდა დაეხმარო კომპანიებს, რომლებიც ისედაც გადატვირთული იყო ვალდებულებებით და ვალებს ვერც ემსახურებოდა. სტიგლიცის ამერიკული საყოველთაო დახმარების პროგრამა მაინც უფრო შეცდომად მიაჩნია, რადგან აი ვციტირებ, სახელმწიფომ არ უნდა დაიცვას კომპანიები საკუთარი უგუნურებისგან და არასწორი გადაწყვეტილებისგან. ძალიან კარგი სვეტია და გირჩევთ, რომ გაეცნოთ ჯოზეფ სტიგლიცის მორიგ საავტორო სვეტს. არასწორ გადაწყვეტილებებს კიდევ ბევრს ნახავთ, თუმცა ნახავთ სწორად გაგონილსაც და შესმენილსაც. აი მაგალითად საქართველოს მთავრობის პრესპიკერმა გუშინ თქვა გაცილებით მეტი, ვიდრე მთელმა ეკონომიკურმა გუნდმა ერთად აღებული ტურიზმის თემებზე ბოლო ერთი თვის განმავლობაში. ამაზე სულ მალე დაახლოებით 8 საათისთვის უკვე ამას დეტალურად გვეტყვის ანა. მანამდე კი ჩემგან ერთი ამბავი LinkedIn-მა, ჩემმა გამორჩეულმა საყვარელმა სოციალურმა ქსელმა დაასახელა 10 პროფეცია, რომელთაც არ სჭირდება უმაღლესი განათლება. ესენია პროგრამული უზრუნველყოფის დეველოპერი, გაყიდვების წარმომადგენელი, პროექტების მენეჯერი, IT ადმინისტრატორი, მომხმარებელთა მომსახურების სპეციალისტი, ციფრული მარკეტოლოგი, IT სპეციალისტი, მონაცემთა ანალიტიკოსი, ფინანსური ანალიტიკოსი და გრაფიკული დიზაინერი.
აი ეს არის ის 10 სპეციალობა, რომელსაც LinkedIn-ზე მიიჩნევს და ამ ყველაფრის მიუხედავად LinkedIn-ი აცხადებს, რომ მაგალითად დიდ ბრიტანეთში შრომის ბაზარი სამჯერ უფრო კონკურენტუნარიანი გახდა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით და აღნიშნულმა სოციალურმა სოციალურ პლატფორმაზე განთავსებული სამუშაო ადგილების შესახებ მონაცემების გაანალიზებით გლობალურ ბაზარზე ისეთი ყველაზე მოთხოვნადი სამუშაო პოზიციები გამოავლინა, რომელთაც განათლების შესაბამისი, ანუ უმაღლესი ხარისხი არ სჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ რთულად და ნელი ტემპით, მაგრამ პროფესიული განათლება იბრუნებს პოზიციებს და რაც თავარია სახელს, რომელიც 10 წლეულები და მეტი გვარიანად იყო დისკრედიტირებული საქართველოში ჯერ წითელი ხელისუფლების და შემდგომ სრული უპატრონობის ნიადაგზე, შედეგად მივიღეთ, რომ ყოველწლიურად ყავს მაგალითად იმაზე მეტი იურისტი, ექიმი, ბიზნესმენი თუ ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრები, ვიდრე ინჟინერი, ვეტერინარი, რა ვიცი, ყველაზე პოპულარულად, რასაც მაგალითებად ასახელებენ, შემდუღებელი თუ, რა ვიცი, პროგრამული უზრუნველყოფის მართვის სპეციალისტებია. პროფესიული განათლება და დუალურ მოდელთან დაახლოება კიდევ ცალკე გამოწვევაა, რომელიც ენერგიული და დღეს ის გულმხურვალი ადამიანების ხელშია, როგორც კარმასავით თავს დასტრიალებს განათლებას მის ყოველჯერ რეფორმაზე, თუ აქაც ბოლომდე მიაყვაინებენ პროფესიული განათლების მესვეურებს, დღევანდელ გუნდს აქვს ყველანაირი უნარი, რომ დადონ შედეგი. მით უმეტეს პანდემიის ფონზე და რატომ პანდემიის ფონზე და როგორ ეს სხვა დროს უფრო დეტალურად ვისაუბროთ და თუნდაც დავთვალოთ. რატომ არის უფრო სარფიანი იყო მაღალპროფესიონალი, მაგალითად წყალგაყვანილობის სპეციალისტი, ვიდრე რიგითი კლერკი რომელიღაც კომპანიაში. დავთვალოთ და ავწონოთ მნიშვნელობა პროფესიებისა, რომელზეც საბოლოო ჯამში დგას ქვეყანა, ფორმაცია თუ გნებავთ პოლიტიკური რეჟიმები. რეჟიმში ცუდი სიტყვა არც ადრე და არც ახლა არ მეგულისხმება, მაგრამ ნამდვილად გულისხმობდა საქმიანი დილის ეთერიდან კიდევ ერთხელ ვეგებები მათ, ვინც თავისი პროფესიით უზრუნველყოფენ ჩვენთვის დენის, წყლის, გაზის სერვისების უზრუნველყოფას. სრულად არიზარებენ და ჩვენთან არიან ნებისმიერი სერვისის წარმომადგენლები ღამის თუ უთენია საათებში და ყველაზე დიდი ავარიების მოხდენისასაც კი არ დაგავიწყდეთ, რომ ამ პრობლემებს გვიგوارებენ აი ეს პროფესიონალები, რიგითები, რომლებიც შრომობენ ლიანდაგებზე, მეტროსა თუ რკინიგზაში, წყალმომარაგებაში, ელექტროსისტემაში, გაზის სისტემაში და მათზეა დამოკიდებული ჩვენი კეთილდღეობის უწყვეტობა და არა ჰალსტუხიან თუ, რა ვიცი, უჰალსტუხო ჩინოვნიკებზე, რომლებიც ხელმძღვანელობენ თქვათ ამ პროცესს, ხო და მადლობა მათ, მადლობა რიგითებს, თუმცა დროა ახალი თაობის პროფესიონალები წამოვიდნენ და მე ჩემს მცირედ და მოგზაურებულ წლს ყოველთვის შევიტან ამ მიმართულების პროფესიული განათლების გაძლიერებაში, რის საშუალებაც არაერთხელ მოუწია განათლების სამინისტროს და მის მესვეურებს, მათ შორის მილენიუმის პროექტსაც და მადლობა კიდევ ერთხელ მის ქართველ ხელმძღვანელს მაგდა მაღრაძეს ამ შესაძლებლობისთვის. საქართველოში კი COVID პანდემიის ფონზე მობილური ინტერნეტის მოხმარებამ აი პიკურ მაჩვენებელს მიაღწია კომუნიკაციის კომისიის სტატისტიკის თანახმად და კომუნიკაციის კომისიაზე ვატყობ ამ კვირაშიც საკმაოდ ბევრი და თბილი საუბარი მოგვიწევს გაგანია სიცხეში საგანგებო მდგომარეობის პიკური პერიოდი იდგა მოკლედ მოსახლეობა 11-დან ნაკლები 15670 ტერაბაიტი მობილური ინტერნეტი მოიხმარა ეს წინა წლის პერიოდთან შედარებით ამ ხანაგებო არც მეტი და ნაკლები თითქმის 168%-ით მეტია. მობილური ინტერნეტით მოხმარების ზრდა, სოციალური დახმა, დისტანცირებისა და საგანგებო მდგომარეობის მკაცრმა მოთხოვნებმა განაპირობა, რის გამოც მოქალაქეებს შორის კომუნიკაციის მთავარ წყაროდ სწორედ ინტერნეტი იქცა. კომუნიკაციების კომისია სტატისტიკას აქვეყნებს რომ მობილური ინტერნეტის მოხმარების დის პარალელურად ქვეყანაში ხმოვანი ზარებისა და SMS შეტყობინებების რაოდენობა საგრძნობლად შემცირდა. კერძოდ აპრილში სულ ყოფილა 351,951,351 ამდენი 41 როგორ დაემთხვა უბრალოდ სატელეფონო საუბარი, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის 31%-ით ნაკლები, ხოლო SMS-ების რაოდენობა 156 მილიონს აჭარბებდა, რაც ასევე 40%-ით ჩამორჩება წინა წლის მაჩვენებელს. აი ამ ფაქტორების გამო ოპერატორების საცალო შემოსავლებმა აპრილში 34 მილიონი ლარი შეადგინა, ეს 2019 წლის მაჩვენებელს 12%-ით ჩამოუვარდება. ესეთი ამბავი არის კომუნიკაციებში. სხვათა შორის ასევე გამოიკვეთა
10 საუკეთესო აქციის ფასი კომპანიების აქციებზეა საუბარი და ეს 10 საუკეთესოდ მოვაჭრე აქციებისა იძლევა წლის პირველ ნახევარში თითქმის 70%-იან ზრდას. ეს 10 უკვე გამოკვეთილია და ძალიან საინტერესოდ გამოიყურება ეს ჩამონათვალი, რომელიც წარმოადგენს ცხადია ფარმაცევტულ კომპანიებს. აქ ასევე არის საუბარი ინტერნეტ ვაჭრობაზე, 2 საგადამხდელო კომპანია, სოციალური ქსელია, სტრიმინგ სერვისი, გრაფიკული პროცესორის მწარმოებელი და რა თქმა უნდა ილონ მასკის Tesla, რომელმაც ეს 10 გახსნა და დამსახურებული ლიდერი არის და პირველ ადგილზეა. მოკლედ, ამ 10-ში მგონი მართლა ყველა სერვისი და პროდუქცია, რომელიც მოთხოვნადი იყო და არის კიდეც პანდემიურ ვითარებაში, Tesla-ს ასეთი ზრდა ერთგვარად მაინც იწვევს გარკვეულ კითხვებს ექსპერტებს შორის, თუმცა სრულად ყველა თანხმდება, რომ ფასი ნამდვილად არ არის სპეკულაციური და ბევრ ფაქტორებს შორის უმთავრესი მაინც ფალკონის ღია კოსმოსურ სივრცეში გაშვება არის და კერძო სექტორის უკვე ბიზნესის გაკოსმოსება. Tesla-მ როგორც კომპანიამ 2.5-ჯერ მოიმატა, 2.5-ჯერ გაიზარდა წელს, რაც გამყარებული იყო იანვრის და აპრილის კარგი შედეგებით, რამაც მხოლოდ გააძლიერა ინვესტორების ოპტიმიზმი და ნდობა ამ კომპანიის მიმართ. მეორე ადგილზე ჩინური ინტერნეტ რიტეილერი JD.com-ია უკაცრავად. აქაც მარტის და მაისის საჯარო მონაცემებზე დამატებით ან ძველი მიმართება გაამყარეს ინვესტორების მხრიდან კომპანიის მიმართ და ჯამში კომპანიის აქციების ფასმა თითქმის 11%-იანი მატება მისცა. მესამე არის Square. ეს არის სხვათა შორის კომპანია, რომელიც ამზადებს სპეციალურ ონლაინ სისტემებს ელექტრონული გადახდებისთვის. ამის სოფტებს, პროგრამებს და ყველაფერს, რაც ელექტრონულ გადარიცხვებს და გადახდებს ეხება. ცხადია, კარანტინმა სუპერ გაზარდა ამ ტიპის კომპანიის პროდუქტებზე მოთხოვნა, შედეგით სახეზეა Square-ის აქციები 68%-მდე არის გაზრდილი და 10 კი გამოიყურება, როგორც შეგახსენეთ, ამ წლის თვის ლიდერები არიან აქციებზე ფასის ზრდის მიმართულებით ის კომპანიები, რომელთა ნახვა თქვენ უკვე შეგეძლებათ Forbes.gz-ზე. აიქ ნახავთ ამას ყველაფერს. სწორად გამოჩნდა ახალგაზრდა კაცი, რომელიც ჩვენი თანაწამყვანია. მეც გვეტყვის დღეს ამაზე ყველაფერზე დავით ნიშნიანიძე. იგი გალდენტაგარტის სათავო ოფისიდან ჩაგვერთვება სიახლეებით და მათ შორის გასული კვირის დეტალური შეჯამებით და ველოდებით დავით დაახლოებით საათ ნახევარში. პანდემიურ ვითარებაში კი პირველი მსხვილი ინვესტიცია მადლობა დავითს განახორციელა, ეხა მისი წყალი გადმოსხმოდეს ყველას, განახორციელა Warren Buffett-მა და მისმა Berkshire Hathaway-მ, მათ ამერიკულ ენერგო კომპანია Dominion Energy-ის აქტივები $4 მილიარდად შეიძინეს. პრინციპში ჯერჯერობით განზრახვა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც ვიცი, უკვე ეს ამბავი გადაწყვეტილია. ეს ნიშნავს, რომ Berkshire Hathaway კიდულობს დაახლოებით 12,390 კილომეტრის სიგრძის ბუნებრივი აირის ტრანსპორტირების ხაზებს და საუბარია თითქმის 26 მილიარდ კუბური მეტრის მოცულობის გაზის მარაგზე. უფრო კონკრეტულად, გარიგების შედეგად Buffett-ის კონგლომერატი შეისყიდის Dominion Energy Transmission-ის და Questar's-ის მილსადენს, ასევე საუბარია Carolina Gas-ის Transmission-ზე და 50%-ს შეიძენს ყველა ამ კომპანიაში და ასევე Maryland-ში მდებარე თხევადი ბუნებრივი აირის ობიექტის Cow Point-ის 25%-ს. თავად ამ ძირითად კომპანიებში ინარჩუნებს Dominion-ი 50%-ს, დანარჩენში კი 25%-ს უკვე Brookfield, უმსხვილესი Brookfield Asset Management-ი გააკეთებს თავისავე საკუთრებას. ძალიან ამაყია Warren Buffett-ი, რომ ბუნებრივი აირის ესეთ დიდი აქტივების პორტფოლიო შევმატეთ ჩვენს უკვე ისედაც ძლიერ ენერგო ბიზნესსო. ესეთი განცხადება გაავრცელა გუშინ ლეგენდარულმა ინვესტორმა და Buffett-ის კონგლომერატი Berkshire Hathaway ენერგომიმართულების ბიზნესის Berkshire Hathaway Energy-ს 91%-ს აკონტროლებს, რომელშიც შედის Mid American Energy, NV Energy, Pacific Corp-ის ენერგოობიექტები, გასადენები, ქარის ენერგიის აქტივები და ელექტროენერგიის სხვა ბიზნესები, მათ შორის კანადასა და დიდ ბრიტანეთში და ამაზე ამ მიმართულებაზე 2019 წელს Berkshire-ის საოპერაციო სარგებლის 12% მოდიოდა. ოღონდ ეს 12% თუ იცით რამდენია? 24 მილიარდზეა საუბარი, არც მეტი და ნაკლები, აი ესე. Buffett-ის ნაირი მსგავსი მთლად მასშტაბის არ გამოდის და მეორე არც ვიცი ისეთი მსხვილი და ამდენად მრავალპროფილური საერთო გაერთიანების წარმომადგენლობა რო იყოს, მაგრამ მე პატარა
პატარა სიახლე მაქვს. ძალიან ბევრი აკლია ბაფეტამდე თავის მხრივ ბიზნეს მედიისათვის მაინც საინტერესო გარიგება იყო და ამიტომ ყურადღება არც ამას მოაკერით. კიმ კარდაშიანმა თავისი კოსმეტიკის მწარმოებელი კომპანია KKW Beauty-ს 20% კონგლომერატ Coty-ს $200 მილიონ მიყიდა და ბიზნეს ინსაიდერმა დაწერა, რომ ეს კომპანიები პროდუქციის გლობალურ გავრცელებაზე იქნებიან ერთობლივად ორიენტირებული. ერთად ფოკუსირებულები ვიქნებით სილამაზის პროდუქტების ახალი საშუალებების შექმნაზე და უკვე არსებული ხაზების უფრო გლობალურ გავრცელებაზე წერია განცხადებაში. 20%-იანი წილის გაყიდვის შემდეგ კარდაშიანი მაინც კომპანიის მთავარ მფლობელად რჩება, რადგან მას 72%-იანი წილი აქვს, აი 8% კი უკვე მის დედას ეკუთვნის. გამოცემა ხოთაშორის აღნიშნავს, რომ ეს კარდაშიანების და ჯენერების ოჯახის მეორე თანამშრომლობაა Coty-სთან. იქვე უნდა შეგახსენოთ, რომ გასულ წელს კაილი ჯენერმა კარი კოსმეტიკსის 51%-იანი წილიც ამავე კომპანიას $600 მილიონ მიყიდა. მოკლედ, პანდემიაში ბევრი კომპანიის გაკოტრებაზე ვისაუბრეთ. კარდაშიანების წინაშეც დგას ძალიან ბევრი პრობლემა, მათ შორის გამოჩნდა ზოგ შემთხვევაში ტყუილებთან დაკავშირებული განაცხადები, რომელიც სხვადასხვა სიაში მოხვედრისთვის თუ სხვა ბევრი მიზეზით იყო გაკეთებული. თუმცა ზოგიერთმა კომპანიამ მაინც მოახერხა და იხეირა. მაგალითად, Uber Technologies საკვები მიწოდების სერვისს ამერიკული Postmates იყიდულობს და Bloomberg-ი წერს, რომ შეთანხმება ამასთან დაკავშირებით შედგა. შეზღუდვის ღირებულება კი $2 მილიარდ $650 მილიონ შეადგენს. გამოცემა იქვე აღნიშნავს, რომ Uber-ის დირექტორთა საბჭომ დაამტკიცა ის და შესაძლოა ოფიციალურად უახლოეს დღეებშიც უკვე გამოცხადდეს. გავრცელებული ინფორმაციით კი გაერთიანებულ ბიზნეს Uber იცის მოქმედი აღმასრულებელი დირექტორი პიერ დიმიტრი გორკოტი უხელმძღვანელებს და ამ მიმართულებითაც უფრო მეტად იქნება კომპანია გააქტიურებული. პიერ დიმიტრი გორკოტი. ხო, სრული ბრენდების ღირებულებაში ბოლო კვირეებში კორექცია მხოლოდ COVID-ის გავლენით სადი არ დაფიქსირებულა. Facebook-ის წინააღმდეგ დაწყებული კამპანია, რომელიც კომპანიის შემოსავლებს გარდა მისი აქციების ღირებულების კლებისა, ეს ზარალის მხოლოდ ერთი მაგალითია. ამის მიუხედავად, მარკ ცაკერბერგის შექმნილი ბრენდი ყველაზე ძვირად ღირებულთა ჩამონათვალში არი პოზიციებით არის წარმოდგენილი, არ ინერვიულოთ ზედმეტად Facebook-ის კაპიტალიზაციაზეც, მათ შორის ბრენდ Z-ის 2020 წლის სოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული მიმდინარე რეიტინგი მინდა გაგაცნოთ და ვიდრე პირველ ათეულს ჩავეკითხავთ, გეტყვით, რომ 2020 წლის რეიტინგის ასეულში ასევე TikTok-ი მოხვდა, რომელმაც 79 ადგილი დაიკავა და გაუსრო ისეთ ბრენდებს, როგორიც არის KFC, Uber-ი და Adidas-ი. თუმცა მას უკვე სერიოზული პრობლემები აქვს ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ინდოეთშიც კი აკრძალეს მგონი. არა, TikTok-ი ინდოეთში არ არის აკრძალული. მოკლედ, ამაზე ცალკე სოფლიოში ძვირად ღირებული ბრენდების რეიტინგში პირველ 3 ადგილს კვლავ Amazon-ი, Apple-ი და Microsoft-ი იკავებს და ბრენდ Z-ის მიხედვით 100 ყველაზე ძვირად ღირებული ბრენდის ღირებულებამ ჯამში $5 ტრილიონი შეადგინა და ასევე ბრენდების ღირებულება ჯამურად $277 მილიარდი არის გაზრდილი და ცხადია გაზრდილი გასული წლის პერიოდთან შედარებით. ბრენდ Z-ის სოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული ტოპ-10, აი ასე გამოიყურება. ეს არის Amazon-ი, რომელიც თითქმის $416 მილიარდ არის შეფასებული, Apple-ი 352 მილიარდ 200 მილიონი, Microsoft-ი 326 მილიარდი, Google-ი 323 მილიარდი, Visa ბრენდის ღირებულება 186 მილიარდად არის შეფასებული, Alibaba 152, Tencent-ი 150 მილიარდი, Facebook-ი 157, McDonald's-ი 129 მილიარდი და Mastercard-ი 108 მილიარდი დოლარი, შემთა არის 100 მილიონი. Visa-ც და Mastercard-ც ორივე ხვდებიან პირველ ათეულში, თუმცა გუშინ ყვებოდით, რომ ზუსტად ევროპული ბაზრის მცდელობა არის გააქტიურებული, რომ Mastercard და Visa-ს დომინაცია დაასრულონ და ამისთვის 2 წელიწადში ევროზონაში გადახდეს ერთიანი სისტემა European Payments Initiative-ის ამოქმედება იგეგმება. ამ ახალი გადახდის სისტემის მომზადების შესახებ საფრანგეთის, გერმანიის, ბელგიის, ესპანეთის და ნიდერლანდების წამყვანმა 16 ბანკმა იმუშავა და განცხადებაც გააკეთეს. ამ პროექტის ინიციატორები ამბობენ, რომ
გადახდის ახალი სისტემით European Payments ინიციატივის ყველა ტიპის ტრანზაქციის განხორციელება იქნება შესაძლებელი და შეეცდებიან სწორედ რომ ამერიკული კომპანიები დაჯავნონ. ასევე საერთაშორისო გადარიცხვის საკუთარ თავზე აღებაც სურთ. მოკლედ, ასეთი ამბები აქვთ ევროპაში. ისე ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი საბანკო სისტემა როგორ და რა ფორმით შეიძლება რომ უკვე ამ ევროპულ სისტემას გადაეწყო და დარწმუნებულია რომ ტემპის და სიახლეების შეთავაზების პრობლემა პრინციპში არც უნდა დადგეს. გამოცდილება მშვენიერ პრაქტიკას აჩვენებს რომ არც ჩვენ გამოვაკლდებით ხოლმე არანაირ ინოვაციას და ფაქტია მომდევნო 2 წელშიც და მერეც ბევრი გვექნება მათზე და სიახლეებზე მოსაყოლი. დღეისთვის კი შეზღუდების მოხსნის ახალ ეტაპზე გვაქვს ამბები თქვენთვის გამზადებული, რომელზეც რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. იქამდე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. დღეს ყურადღების ცენტრში ყვავილების ბიზნესია. კორონავირუსის კვალის დატყობაზე არც ამ შემთხვევაში იყო დანდობა და როგორც თბილისის მასშტაბით ყვავილების რეალიზატორები ამბობენ, დატვირთულობა ფაქტობრივად განახევრებულია. ეს კი იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში ამ დრომდე არ არის დაშვებული მასობრივი ღონისძიებები, რომელიც მათი შემოსავლის 50%-ს ავსებდა. რა ხდება ბაზარზე? როგორია რეალიზატორთა მდგომარეობა და რას ამბობს ბიზნესი? ანუკა ჯოხაძის მომზადებული რეპორტაჟი ნახოთ. რადგან ყველაფერი იყო დაკეტილი, მოთხოვნა ონლაინ მომსახურებაზე იყო გაზრდილი, მაგრამ პრობლემა იყო ის, რომ ამ პერიოდისთვის ყვავილის მოწოდება აღარ ხდებოდა ჩვენამდე. ან ჩაიკეტა ტერიტორია, ასე ვთქვათ, გზები და შიდა ბაზარს, რასაც მოეწოდება ადგილობრივი ყვავილი, არ იყო ფიზიკურად ვერ შემოდიოდა, იმპორტი ამ ეტაპზეც, ასე ვთქვათ, ცოტა გაჭირვებით არის და მხოლოდ რაღაც გარკვეული ქვეყნების ყვავილი შემოდის. ყველაზე დიდი თვე, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, ქორწილებისთვის მოთხოვნადი პერიოდი, ეს არის ივნისის თვე, ან 2 თვე არის, აი, ასე ვთქვათ, ბუმი რაზეც არის, ეს არის ივნისის თვე მარხვის დაწყებამდე და ეს არის სექტემბრის თვე. ივნისის თვე მთლიანად ჩავარდა რეალურად, ჩვენ გარკვეულ ასე ვთქვათ ქორწილები, უცხოური ქორწილები გადაჯავშნეთ სექტემბრის თვეზე და უკვე აი ამ თვეზე, ანუ ივნისის თვე გვაქვს მინუსში, ასე ვთქვათ. გარდა ამისა, ჩვენ ქორწილი ვინც გაგვიუქმა, დავაბრუნეთ B, ანუ პრობლემა არ შეგვექმნია ამებთან დაკავშირებით და შესაბამისად ესეც ჩვენთვის საკმაოდ დიდი დარტყმა იყო. ქონდა იჯარები, ანუ ფართები, ასე ვთქვათ, სადაც ვინახავთ ინვენტარს, საოფისე ფართები, ამათ დაკეტვა მოგვიწერა. ცუდი მდგომარეობა იყო, ბევრი ზარალი მივიღეთ, იმიტომ რომ მოუდოდნელად დავიკეტეთ. აგვაფორია აქ ეს რო იყო, გავყრენეს, ის ყვავილი გადავყარეთ, ვერაფერი გამოვიყენეთ. არავის შეღავათი არ გაგვიკეთა იმის თაობაზე, რომ ის მაინც ამოგვეყიდა იმის საშუალება, რომ მაინც მოეცათ, შემცირდა კი, თითქმის განახევდა. ძალიან შემცირდა, ძალიან ხალხს გაჭირვება აქვს უჭის ყვავილი, ვისრათ უნდა ქორწილებზეც მუშაობდით, ჩეკვეთებზე, დარბაზებზე, მაგრამ ეს ყველაფერი აღარა გვაქვს. ჩვენც რაღაც გარკვეულ მომენტში გაჩერებულები ვიყავით და ფიზიკურად ვერ მუშაობდით. რა თქმა უნდა, ამ პერიოდმა იმოქმედა ძალიან, იმიტომ რომ რაღაცები, ანუ აი ხა ამდენი ყვავილი რო გვაქვს ადგილზე და უცებ იხურება მაღაზია და უნდა გადავყაროთ, რა თქმა უნდა, ეს ვალში მიდის. ზოგადად დიდი ზარალია, იმიტომ რომ ძალიან მინუსში არ მივდივარ ამ წუთას, მაგრამ ის რომ რაღაცა სასარგებლო იყოს, ცოტა ნაკლებად ხდება ეს. ანუ ვართ ყოველდღიურობად, ანუ გაგვაქვს ეს მომენტი, რომ იქნებ უკეთეს სიტუაციას დავხვდეთ, ზოგადად რომ დავხვდეთ და არ დავიხუროთ. ადგილობრივი ბაზარი არის, ასე ვთქვათ, ცოტა მოყოჩაღებულ მდგომარეობაში, ანუ მაქსიმალურად ცდილობენ, თუნდაც ის, რასაც შარშან ამ სეზონზე, როდესაც იმპორტული ყვავილი უფრო, ასე ვთქვათ, ძლიერდებოდა ხოლმე, მოთხოვნა რაც იყო დიდი, ადგილობრივი ბაზრის ყვავილი მაინც ცდილობდა, რომ ნაკლები მიწოდება ქონოდა და არ წვალობდა, ესე ვთქვათ, დიდი ყვავილის, ასე ვთქვათ, მოყვანით. ეხა უკვე აქვთ, ანუ საკმაოდ დიდი არ გაზრდილა ფასები. პატარა მინდვრის ბალახიც კი გაძვირებულია, იმიტომ რომ შემოტანა ნაკლები არის, არ შემოდის ყვავილი და ისედაც მამ ვირუსმა ის იმდენად შეაშინა ეს გლეხით, რაც იმას მოყავდა, ისიც აღარ მოიყვანა რისთვის, რომ ბაზარში ვერ წავიღებ, ვერ გავყიდი, ვერ დავამუშავებო და გაორმაგდა ყველაფრის ფასი და ყვავილის ფასი გაორმაგდა, გაყიდვები შემცირდა და ასე ძალიან ამ შემთხვევაში თანამშრომლებიც შემცირდით. ვერ შემოდიოდა თვითმფრინავები, არ იყო ფრენები და აქედან გამომდინარე დღესაც ჭირს. დღესაც არის შეზღუდული რაოდენობით შემოსვლა ყვავილის და არის კატასტროფულად გაზრდილი ფასი, იმიტომ რომ იქვე არის მოთხოვნა გატანაზე ყვავილის და რაოდენობრივად როგორც ჩანს ამ პანდემიის დროს მათაც გადაყარეს ყვავილები მოიცილეს და ანუ შესაბამისად ახლა უკვე გაძვირებული აქვს. ის რომ ამოვიღოთ წინა დავალიანება, ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ გაძვირებულ ყვავილს მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ იგივე ფასში მივაწოდოთ, რაც იყო შედარებით იაფი, რომ ვიღებდით ამ ყვავილს და შესაბამისად ვერაფერს ვერ ვაკეთებთ.
ჩვენთვის ახლა ყველაზე კარგი ვარიანტია ის, რომ დაიშვას ივენთები, ღონისძიებების გაკეთება, იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი შემოსავალი, ანუ ზედმეტ ასე რომ ვთქვათ, ეს თავისთვის არის მაღაზია სიტყვას და ძირითადად მაინც მოგება ჩვენთვის იყო ამ ღონისძიებებიდან. ღონისძიებები არ არის და შესაბამისად ვერაფერს ვერ ვაკეთებ. იმედი მაქვს, რომ სიტუაცია დასტაბილურდება ამ ვირუსის ფონზე და პანდემიის ფონზე და ისევ რაღაც მსგავსი გადაწყვეტილება არ იქნება საჭირო. მაშინ სექტემბრიდან სავარაუდოდ სექტემბერი-ოქტომბერი უკვე ისევ მსგავს რეჟიმში დაუბრუნდებით და მე მგონი კიდევ უფრო დატვირთული, იმიტომ რომ ვინც თავი შეიკავა აქამდე ქორწილების და ღონისძიებების ჩატარებისგან რაღაც იმით უფრო დავიტვირთებით ჩემი აზრით, არ ვიცი. იმედი ასე იქნება. ერთადერთი გამოსავალი ჩვენ რო გავაგრძელოთ ოპერირება ბაზარზე და ჩვენაირმა კომესო თქვა თანამშრომლობა არის ქორწილი რო დაიშვას. ერთადერთი პრობლემა გვაქვს ეგ ამ ეტაპისთვის. სხვა მხრივ ყვავილებთან დაკავშირებით როგორც ვისაუბრე, ასე ვთქვათ, როგორც იყო, იგივე დოზით არის მოთხოვნა. თუნდაც მცირე მოცულობით რო გავაგრძელოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში საკმაოდ გაგვიჭირდება არა, არ ვიცით როგორ მივალთ მომავალ წლამდე. ალბათ ვერ მივალთ. ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოს ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპირებენ და მათი ობიექტების დადგმული სიმძლავრე 5 მეგავატზე მეტი იქნება, მთავრობა მათთვის 10 წლის განმავლობაში, 8 თვე თითო გაყიდულ კილოვატზე 1.5 ცენტს გასცემს. უშმანად ვაიქფილდ ჯორჯიას მიერ ჩატარებული ბათუმის რეზიდენტული ბაზრის კვლევის შედეგებით გაყიდვებთან დაკავშირებით პესიმისტური მოლოდინების მიუხედავად ბათუმში უძრავ ქონებაზე ფასის კლება არ არის მოსალოდნელი. 2019 წელს ტექნიკური ინსპექტირება საქართველოში მოქმედმა 1.116.086 ავტომობილმა გაიარა. ინსპექტირება წარმატებით მთლიანი მოცულობის 59.5%-ის შემთხვევაში დადგა. 2145 ავტომობილი კი დახარვეს. ავტოპარკი 2019 წელს წლიურად 4%-ული პუნქტით არის გაზრდილი, 62% მსუბუქ ავტომობილებზე მოდის, უმეტესობა კი აქედან 20 წლის და მეტი ასაკის გახლავთ. თბილისის მერის გადაწყვეტილებით 300 ახალი მიკროავტობუსის შეძენის თაობაზე გამოცხადებული 29.800.000-იანი ტენდერი, რომელიც მეორედ იყო გამოცხადებული, კიდევ ერთხელ შეჩერდა. საქართველოს მოსახლეობის 50%-ს კანალიზაციასთან წვდომა არ აქვს. ბოლო წლების განმავლობაში რეგიონებში წყალმომარაგების და წყალარინების სისტემების განვითარების შედეგად რეალობა მხოლოდ 5%-ული პუნქტით გაზრდილ აბონენტებს ითვლის. BBC-მ საქართველოს მიერ კორონავირუსის წინააღმდეგ გაწეული სამუშაოს შესახებ სტატია გამოაქვეყნა. როგორ დაეხმარა სამი მუშკეტერი საქართველოს ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში. დარწმუნებული ვარ, რომ გუშინ სადმე მაინც გადაწყდებოდით ამ სტატიას ქართულად ან შესაძლოა დედანით, მაგრამ გადაწყვეტე, რომ საქმიანი დილის მაყურებლებს მაინც შევთავაზო პატარა ამონარიტები ამ მასალიდან, რომელშიც საუბარია იმ ღონისძიებაზე, რის საფუძველზეც საქართველოს ევროკავშირის იმ 15 არაწევრ ქვეყანას შორის მოხვდა, რომლებიც უსაფრთხოდ მიიჩნევა
და რომელთაც საზღვრებს უხსნია. ავტორი წერს BBC-ს ამ მასალაში, რომ 3,700,000 ადამიანი ცხოვრობს საქართველოს ტერიტორიაზე და კორონავირუსის 1000-ზე ნაკლები შემთხვევა დაფიქსირებული, გარდაცვალებულთა რაოდენობა კი სამწუხაროდ 15-ია. სტატიაში აღნიშნულია, რომ ამ კავკასიური სახელმწიფოს მიერ პანდემიაზე რეაგირების გამო აქებენ მეცნიერთა ჯგუფს, რომელსაც სამ მუშკეტერსაც უწოდებენ. სამეულში შედიან დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორი ამირან გამყრელიძე, ლუგარის ლაბორატორიის ხელმძღვანელი პაატა იმნაძე და მთავარი ვირუსოლოგი თბილისის შიდსის და ინფექციური დაავადებების ცენტრის დირექტორი თენგიზ ცერცვაძე. სტატიაში აღნიშნულია, რომ ლუგარის ცენტრი რუსეთის დეზინფორმაციის მუდმივი სამიზნე ხდება, მაშინ როდესაც დაავადებათა კონტროლის ცენტრის მეცნიერებმა საზოგადოების ფართო პატივისცემა დაიმსახურეს. შედარებისთვის BBC-ს მეზობელი სომხეთი მოჰყავს, მეზობელ სომხეთში, რომელიც თითქმის საქართველოს ზომის არის, კორონავირუსი მძვინვარებს ყოველდღურად ასობით ახალი შემთხვევა რეგისტრირდება, საერთო რაოდენობა კი 26,000 საჭარბებს, გარდაცვლილთა რიცხვი დაახლოებით 500-ია, წერს გამოცემა. სხვათა შორის BBC ყურადღებას ამახვილებს იმ ზომებზე, რომლებმაც საქართველოს პოზიტიურ შედეგებამდე მიიყვანა და მათ შორის არის სკოლების, უნივერსიტეტების, არააუცილებელი ბიზნეს ობიექტების დროული დახურვა, საგანგებო მდგომარეობის შემოღება, შიდა გადაადგილებაზე შეზღუდვების დაწესება და კომენდანტის საათიც. BBC ასევე წერს, რომ ქვეყნისთვის დიდი ტესტი იყო აღდგომის დღესასწაული. არსებობდა შიში, რომ ღამის საეკლესიო მსახურებას 1000-ობით ადამიანი დაესწრებოდა, მაგრამ საზოგადოებამ მეცნიერების რჩევა გაითვალისწინა და სახლში დარჩა. იქვე აღნიშნულია, რომ მთავრობა იმედოვნებდა, რომ საერთაშორისო მოგზაურებისათვის საზღვრებს 1 ივლისიდან გახსნიდა. მაგრამ ეს გეგმა გადაიდო. ასე რომ ქვეყნის ტურიზმის სექტორისათვის მიმდინარე წელს პერსპექტივები არასახარბიელოა. ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, ვისთანაც საქართველოს მიმოსვლას დაიწყებდა, ეს ისრაელი იყო. უკვე BBC სტატიის მიღმა ჩვენს არქივსაც რომ გადავხედოთ და იმ განცხადებებს, რომელიც მთავრობის მხრიდან კეთდებოდა და აქ უნდა გითხრათ, რომ სხვათა შორის კორონავირუსების შემთხვევების ზრდის გამო მთავრობამ ისრაელში სავარჯიშო დარბაზების, ბარების, კლუბებისა და საზეიმო დარბაზების დაუყოვნებლივი დახურვის გადაწყვეტილება მიიღო. ისრაელის მინისტრთა კაბინეტმა გუშინ კორონავირუსის გავრცელების შეკავების საკითხზე გამართა სხდომა და სწორედ იქ იყო ეს გადაწყვეტილება საზოგადოებისათვის გაცნობილი. ამ ეტაპზე ისრაელის მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ პლაჟები იყოს ღია, თუმცა პლაჟებზე სანიტარული ნორმების შესრულების ზედამხედველობა გამკაცრდება. ივნისის დასაწყისიდან ქვეყანაში კორონავირუსის ახალი შემთხვევების მატება ფიქსირდება და ეს საკმაოდ დიდ პრობლემას უქმნის ქვეყანას. ამ რეალობაში შეიძლება ითქვას, რომ ჩვენსკენ დაგვიანებით, მაგრამ ეს ალბათ სუბიექტური შეფასება იქნება, აუზები და ფიტნეს ცენტრები უახლოეს დღეებში უკვე ხელმისაწვდომი იქნება. საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსმა გუშინ ბექაფერაძემ გააკეთა განმარტება და ის ამბობს, რომ ის წესები, რომელიც უნდა დაიცვას ბიზნესმა, დეტალურად იქნება მათთვის გაცნობილი, შეთავაზებული და დეტალური გაიდლაინები ასევე გამოქვეყნდება შესაბამის ვებგვერდზე. 6 კვადრატულ მეტრზე მოხდება ერთი ადამიანის დაშვება. ვენტილაციას მიენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. უპირატესობა ენიჭება ბუნებრივ ვენტილაციას. საშკაფეები უნდა იყოს შესაბამისი ტიხრებით გამოყოფილი ერთმანეთისგან, ასევე კარადები უნდა იყოს გამოტოვებული ერთის მეშვეობით თითოეული ადამიანისთვის. პირსახოცები უნდა იყოს ერთჯერადი შეფუთვით და წესდება ლიმიტი ჯგუფური ვარჯიშების განხორციელებისას არაუმეტეს 10 ადამიანით მოხდება პროცედურის წარმართვა. რაც შეეხება აუზებს, ამ შემთხვევაში წყლის ლაბორატორიული კვლევა იქნება კოლიბაქტერიებზე მოთხოვნა და გადახდის შემთხვევაში უკვე მიკრობიოლოგიური კვლევა სრულფასოვანი განხორციელდება თუ რაიმე გადახდა დაფიქსირდება. აუზები და ფიტნეს ცენტრები მუშაობის განახლებას რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ, მხოლოდ მას შემდეგ მოახერხებენ, როგორც ეს განთავსების ობიექტების შემთხვევაში მოხდა, როცა თითოეულს ადგილზე შეამოწმებენ და ჩანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები გასცემენ რეკომენდაციას, რომ დეტალურად არის ყველა წესი დაცული და შესაძლებელია ამ ობიექტმა იფუნქციონიროს. აი, რაც შეეხება სარესტორნო ბიზნესების შემოწმებას და სასტუმროებს, რომელიც რამდენიმე კვირით ადრე დაიწყო, ბექაფერაძემ გუშინ თქვა, რომ შემოწმებული 79 კვების ობიექტიდან მოთხოვნები 52-მა დააკმაყოფილა და ნებართვა ფუნქციონირებაზე 736 სასტუმროზეა გაცემული.
მე მოგახსენებთ იმ მონიტორინგის შედეგებს, რომელსაც ასევე იცით, რომ ვახორციელებთ. დღის გამორევებით შემოწმებული არის 79 კვების ობიექტი, მოთხოვნები დააკმაყოფილა 52-მა, ვერ დააკმაყოფილა 27-მა და შესაბამისად სანქციების მექანიზმი იქნა გამოყენებული. რაც შეეხება განთავსების სექტორს, ჯამში 1818 ობიექტი არის შემოწმებული, რომელთაგან მოთხოვნები და დადებითი დასკვნა გაცემული არის 736 სასტუმროზე. ბევრი ტრადიციული შემოწმების ის მიმართულება, რომელზეც ახლა მინდა რომ სტატისტიკას ჩავხედოთ, არაფერი განსაკუთრებული, თუმცა კიდევ ერთხელ მეიქცია ყურადღება განსაკუთრებით ამ პანდემიის დროს ბევრჯერ გაკეთებულმა განცხადებებმა გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებით და იმ შეზღუდვებმა, როცა აკრძალვებზე ვსაუბრობთ და რატომღაც მარტივ გამოსავლამდე მივდივართ ხოლმე. თუმცა ის რა პრობლემა ბევრად მასშტაბურია, ამას ის რიცხვებიც მოწმობს, რომელსაც საქსტატი ანახლებს. საქართველოს საერთო ავტოპარკის სიბერეს კორონას ნამდვილად ვერ დაუბრალებს. თუმცა ფაქტია, რომ უმეტესად ჩვენსკენ მოძველებული ავტომობილები ჭარბობს. უფრო მეტიც გასული საუკუნის რარიტეტული მანქანები ჩვენთან გზებზე აქტიურად გადაადგილდებიან, ოღონდ რა თქმა უნდა, მათზე არ შეიძლება ითქვას, რომ ეს ანტიკვარული ნივთია ან რომელიმე კარგად შენახული სერია თუ მოდელი, რომელიც შესაძლოა შემდეგ აუქციონებზეც კი მოხდეს. აქ მიზეზი სულ სხვა, რატოც ისინი გზებზე გადაადგილდებიან. განახლებულ სტატისტიკას თუ ვნახავთ, ბოლოს ყოველ შემთხვევაში ავტოპარკი 2019 წელს წლიურად 4%-ული პუნქტით არის გაზრდილი. 62% აქედან იყო მსუბუქი ავტომობილები, უმეტესობა 20 და მეტი წლის. თუმცა იმპორტირებულებში 7 და 10 წლის ავტომობილების დომინირება გაიზარდა და 32%-იანი წილით არის ის ბაზარზე წარმოდგენილი. 20-ზე მეტი წლის ასაკის ავტომობილების წილი იმპორტირებულებში არის 1.8%. ანუ ძველ მანქანებს იშვიათად ვყიდულობთ, მაგრამ სამაგეროდ გვაქვს ავტოპარკი, რომელიც ძველდება და გამოცვლა ხშირად გვიჭირს ხოლმე. მანქანების 48%, რაც საქართველოშია, გასულ საუკუნეშია ნაწარმოები. ავტომობილების წილი მთლიან ავტოპარკში არის თითქმის 39%. 7-დან 10 წლამდე ავტომობილების წილი 7.3%-ია. 4-დან 6 წლამდე ავტომობილების 3.8% და 1-დან 3 წლის ავტომობილების მხოლოდ 1.7%. პირველი იანვრის მდგომარეობით საქართველოში სულ რეგისტრირებული 1 წლამდე ასაკის 6795 სატრანსპორტო საშუალება იყო. ვერ გეტყვით აქედან რამდენი იყო მთავრობის ბალანსზე, რამდენი კერძო საკუთრებაში, მაგრამ საერთო ჯამი ამდენი არის. უმეტესობა ამერიკიდან, გერმანიიდან და იაპონიიდან შემოვიდა საქართველოში. 2019 წელს წინა წელთან შედარებით ჰიბრიდული იმპორტირებული ავტომობილების წილი 30.3% იყო და ეს შემცირებას ნიშნავს. მაშინ როცა ბენზინზე მომუშავე მანქანების 38.4%-ული წილით არის წარმოდგენილი და აქ ზრდა იყო. დიზელზე მომუშავების წილი კი 27%-იანია. 2019 წელს სხვათა შორის მარჯვენასაჭიანი ავტომობილების იმპორტი 25%-ით არის შემცირებული. ამაზე შეიძლება ჩვენი დასკვნებიც გავაკეთოთ და შეიძლება ითქვას, რომ ამაზე გავლენა იქონია იმ ცვლილებებმა, რაც გამბაჟების წესსა თუ კოეფიციენტებში შევიდა და ასევე ტექინსპექტორების ის სავალდებულო წესების გათვალისწინება არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომლის მიხედვითაც მაგალითად გადატანილსაჭიანი ავტომობილები ტექ დათვალიერებას ვერ გაევლიან და ასე შემდეგ. ტექნიკური ინსპექტორების დინამიკას რაც შეეხება, ბარემ ესეც მივაყოლოთ, 2019 წელს 1.136.086 ავტომობილმა გაიარა ტექ ინსპექტორებს. სხვათა შორის ეს ის წელი იყო, როდესაც სავალდებულო იყო ყველა ტიპის ავტომობილისათვის ტექ ინსპექტორების გავლა და ამ რაოდენობიდან 1.136.086-დან 59.9%-მა დადებითი შეფასება დაიმსახურა. 2145 ავტომობილი კი დახარვეზდა და ინსპექტორების შედეგად გამოვლენილი ხარვეზების გამო საერთო სარგებლობის გზებზე მოძრაობა მათ აეკრძალათ. პირველ ჯერზე ავტომობილების ასეთი რაოდენობა იყო 69% და მეორე ეტაპზე 94% დარჩენილებისა. დახარვეზებული ავტომობილები ასაკობრივი ნიშნით აი ასე ნაწილდება. გზაზე მოძრაობა 20 წელზე მეტი ასაკის 1123 ავტომობილს 11-დან 20 წლამდე ავტომობილების შემთხვევაში 790-ზე, 7-დან 10 წლის შემთხვევაში 86 ავტომობილს აეკრძალა. დანარჩენი წილი კი არის 7 წელზე ნაკლები ასაკის ავტომობილებზე განსაზღვრული. აქაც სხვათა შორის ტექ ინსპექტორების წესში განსხვავებული ვითარება მოქმედებს, როდესაც თქვა ახალი არის ავტომობილი, მას ყოველწლიურად არ სჭირდება რომ ტექ ინსპექტორება გაიაროს. თუმცა
ტექნოლოგიების გავლის წესის დარღვევისათვის ჯარიმებიც უხვად გამოცერილა. შარშან 2019 წელს 229,584 ჯარიმა გამოიწვია და უმეტესობა 91% ფიზიკურ პირზე მოდიოდა და 9% იურიდიულ პირებზე. როგორც ჩანს, კომპანიები უფრო მეტად ორგანიზებულები იყვნენ. ჯარიმების ყველაზე დიდი წილი თბილისზე მოდის, კერძოდ დედაქალაქში გასულ წელს ტექინსპექტირების წესის დარღვევისათვის 178,000-ზე მეტი ჯარიმა გამოიწვია. აქ რთულია იმის თქმა, რომ მაგალითად დაუმორჩილებელი მძღოლები უფრო მეტნი არიან თუ შემოწმების ხარისხი იყო უფრო მეტად აქტიური. მაგრამ ერთი შეგვიძლია მაყურებელს შევახსენოთ, რომ პანდემიის გამო დროებით შეჩერებული ტექინსპექტირები და გადავადებების ეტაპი სავარაუდოდ ყველასთვის სულ რაღაც რამდენიმე კვირაში უნდა ამოიწუროს და თუ მაგალითად დავიწყებული გაქვთ, რომ ეს ვალდებულება შესასრულებელი გაქვთ და ავტომობილს ფლობთ, მაშინ აუცილებლად ჩახედეთ თარიღებს, სავარაუდოდ თქვენთვისაც წელს ეს მნიშვნელოვანი გამოწვევა იქნება, ისე რომ ჯარიმებს ასდეთ. რაც შეეხება ბრენდების და წლების მიხედვით ავტომობილების მიმართ განსაკუთრებულ სიყვარულს, შეგვიძლია გითხრათ, რომ განსაკუთრებით პოპულარული ავტომობილების ზუსტი ჩაშლა არც ისე ადვილია, მაგრამ რიცხვები აჩვენებს, რომ რეგისტრირებულ ავტომობილებში შარშან მაგალითად Toyota ლიდერობდა და 2019 წელს რეგისტრირებული ავტომობილებიდან 40% წილით სწორედ Toyota იყო წარმოდგენილი. Subuk ბანკანებზე სხვათა შორის საქართველოს მთლიანი ავტოპარკის 62% მოდის. მაგრამ როგორც გითხარით, აქედან ავტომობილების უდიდესი ნაწილი 20 წელზე მეტის არის. წინა საუკუნემდეც კი ჩავდივართ. 11-დან 20-მდე ავტომობილების წილი კი არც კი 39%-ია. საქართველოში გავრცელებული ყველაზე პოპულარული ბრენდების ჩამონათვალსაც თუ ჩავხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ Toyota თანდათან იქრებს ძალებს მოწონების მხრივ, Mercedes-Benz მაინც ლიდერი არის. 2019 წელს მათი რეგისტრაციის რაოდენობა კიდევ დამატებით 2.2%-ით გაიზარდა. ეს არის სტატისტიკა და ის რეალობა, რომელიც თბილისის ქუჩებში ხშირად დისკომფორტს გვიქმნის ხოლმე, მაგრამ ამ დისკომფორტებსაც თავისი მიზეზი აქვს და პრობლემის გადაწყვეტა ზოგჯერ სწორი კომუნიკაციის გარდა მნიშვნელოვანი არის, რომ სწორი მიზეზების გამოკვლევით იყოს დაწყებული. დანარჩენ სიახლეებს რაც შეეხება, ამას უკვე BMG-ს გუნდის დახმარებით შემოგთავაზებს და აი კომუნიკაციის კომისიის კიდევ ერთი სტატისტიკა იყო განახლებული, რომლის თანახმადაც COVID-19 პანდემიის ფონზე მობილური ინტერნეტის მოხმარებამ პიკურ მაჩვენებელს მიაღწია. საქართველოში მოქალაქეთა სამშობლოში დასაბრუნებლად ავიარეისებს უნგრული ავიაკომპანია Wizz Air და ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines-ი შეასრულებენ ამ რეისებზე ბილეთის ფასი მაქსიმუმ 200 евро უნდა იყოს, Georgian Airways-ში კი აცხადებენ, რომ ეს მათთვის გაკოტრების ტოლფასი ხდება. საქართველოში პირველი drive-in კინოთეატრი 9 ივლისს ლისის ტბასთან გაიხსნება. გიორგი გახარია გუშინ უნგრეთის საგარეო საქმეთა და ვაჭრობის მინისტრს მასპინძლობდა. ამ შეხვედრაზე მხარეებმა უნგრულ ავიაკომპანიაზე Wizz Air-ს ისაუბრეს და მთავრობის ადმინისტრაციაში განმარტეს შეხვედრისას, რომ Wizz Air-ის საქართველოში წარმატებული ოპერირება ხდება. ამასთან ადმინისტრაცია იმასაც აღნიშნავს, რომ უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სწორედ ქვეყანაში არსებულ ხელსაყრელ ბიზნეს გარემოს და უნგრულ კომპანიების სურვილებს საქართველოში ბიზნესების წარმოებასთან დაკავშირებით დააფიქსირა. დახურულ კარს მიღმა გამართული შეხვედრის ცენტრალურ დეტალებზე, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციის მხრიდან ღია პასუხები არ მიგვიღია, თუმცა როგორც ითქვა, Wizz Air-თან დაკავშირებითაც ცხადია იყო საუბარი. უნგრულ კომპანიებს საქართველოში ყოველთვის ჰქონდათ ხელსაყრელი გარემო იმისათვის, რომ ეწარმოებინათ ბიზნესი და რა თქმა უნდა, ამის მაგალითად ასევე იქნა მოყვანილი Wizz Air-ის მაგალითი, რომელიც არის უნგრული ავიაკომპანია. პრემიერ-მინისტრმა და საგარეო საქმეთა მინისტრმა ასევე ისაუბრეს, რომ საქართველოსა და უნგრეთს შორის ტურიზმის თვალსაზრისით არის ძალიან მზარდი დინამიკა და მას შემდეგ, რაც პანდემიის პირობები დამარცხდება, ასევე იქნება შესაძლებელი, რომ ეს დინამიკა განახლდეს და უნგრეთის მხრიდან ძალიან ბევრი ადამიანი და ძალიან ბევრი უნგრეთის მოქალაქეა დაინტერესებული რომ ჩამოვიდეს საქართველოში, თუმცა საგარეო საქმეთა მინისტრმა და პრემიერ-მინისტრაც ხაზმასით აღნიშნეს, რომ რაც შეეხება საერთაშორისო მგზავრობის პირობების შემსუბუქებას, ეს უნდა მოხდეს ეტაპობრივად, თანმიმდევრულად და ფრთხილად, რათა ამ გადაწყვეტილებებმა არ დააზიანონ ის გადაწყვეტილებები, რომლებიც ადრე იქნა მიღებული და რომლებმაც მოგვცა თვალსაჩინო შედეგი და პოზიტიური შედეგი COVID-ის მართვის თვალსაზრისით. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხტომის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად მოქალაქეთა სამშობლოში დასაბრუნებლად ავიარეისებს უნგრულ ავიაკომპანია Wizz Air-თან ერთად ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines-ი შეასრულებენ. რეისებზე ბილეთის ფასი მაქსიმუმ 200 евро უნდა იყოს.
ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი, რომელიც COVID-19-ის პირობებში ქვეყანას სახელმწიფომ განახორციელა და საქართველოს არის ერთ-ერთი მოწინავე სახელმწიფო, რომელმაც შეძლო თავისი მოქალაქეების რეპატრიაცია და დაბრუნება საკუთარ სამშობლოში, კვლავ განახლდება და ივლისის თვეში უკვე არის მიღებული გადაწყვეტილება, რომ ორი ავიაკომპანია, Wizz Air და MyWay Airlines-ი განახორციელებს სპეციალურ ჩარტერულ რეისებს რამდენიმე მიმართულებით და ეს მიმართულებები და თარიღები არის შემდეგი: 13 ივლისი ვარშავა, 15 ივლისი ბარსელონა, 17 ივლისი რომი, 22 ივლისი პარიზი და 28 ივლისი ათენი. ამ მიმართულებებზე როგორც აქამდე ხაზგასით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მოქალაქეებისათვის გზავრობის საფასური არ აღემატებოდეს, იქნება 2 ევროს. საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეებისათვის კვლავ სავალდებულოა 14-დღიანი კარანტინის გავლა, მას შემდეგ რაც ევროკავშირმა საქართველოს 15 უსაფრთხო ქვეყანაში შეიყვანა და გასცა რეკომენდაცია მათთვის საზღვრების გახსნისა, მთავრობა ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან საზღვრების გახსნის თაობაზე ინდივიდუალურად ორმხრივ მოლაპარაკებებს აგრძელებს და ჯერჯერობით კონკრეტული ქვეყანა, ვისთან შეუძლია საქართველოს რომ კომუნიკაცია ჰქონდეს მიმოსვლის სახით, არ ვიცით. საკოორდინაციო საბჭოს განცხადებაში აღნიშნულია, რომ ამჟამად ქვეყნებთან, რომლებმაც უკვე გამოთქვეს საზღვრის გახსნის მზაობა, დეტალურად აღხდება ყველა ის პროცედურა, რომელთა გავლაც მოქალაქეებს გზავრობის შემთხვევაში ორმხრივად მოეთხოვებათ. შიდა ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით უახლოეს დღეებში კი შიდა ავიარეისებიც უნდა აღდგეს. ევროკავშირის მხრიდან 15 ივლისში საქართველოს დასახელებას მთავრობაში მადლიერებით ხვდებიან, თუმცა როდი შეიძლება საზღვრები გაიხსნას, კითხვაზე ჯერ პასუხი მაინც არ არსებობს. ირაკლი ჩიკოვანი ამბობს, რომ საქართველო მუშაობს ყველა სახელმწიფოსთან იმისთვის, რომ შემუშავდეს ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა მიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებით. რეკომენდაცია, როგორც იცით, არ არის სავალდებულო და თითოეულ სახელმწიფოს ევროპული საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით აქვს თავისუფლება დააწყვეტოს კონკრეტული პროცედურა მიმოსვლასთან დაკავშირებით. ჩვენ საქართველოს ამ შემთხვევაში გულისხმობ მუშაობთ ყველა სახელმწიფოსთან იმისათვის, რომ შევიმუშავოთ ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომელიც დაკავშირებული იქნება იმ პროცედურებთან, რომელი პროცედურებით საშუალებას მოგცემს ამ ქვეყნებთან მიმოსვლის აღდგენის. ეს ერთი მხრივ და რა თქმა უნდა ასევე არის გარკვეული ლოჯისტიკური ტექნიკური საკითხები, რომელსაც როგორც წარმოგიდგენიათ, იმ რამდენიმე თვის შემდგომ, რაც ჩვენ პრაქტიკულად გაჩერებულ რეჟიმში, სოფლიო გაჩერებულ რეჟიმში იყო, სჭირდება მოწესრიგება და მოგვარება. ეს მოლაპარაკებები არის ძალიან ინტენსიური და რა თქმა უნდა, ეს ინდივიდუალურ მიდგომას მოითხოვს და ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული შედეგები, რომელზეც დამატებით იქნება კიდე მსჯელობა და ასევე კონკრეტულ მიმართულებებთან დაკავშირებით და კონკრეტულ ვადებთან დაკავშირებით შეგვიძლია ვისაუბროთ მოგვიანებით და ამას საზოგადოებას ჩვენ გავაცნოთ. სახელმწიფო საპენსიო სააგენტო საინვესტიციო საბჭო მოქალაქეთა მიერ დაზოგილი პენსიების ინვესტირების პროცესის შესახებ სპეციალურ განცხადებას ავრცელებს და საბჭო აღნიშნავს, რომ ამჟამად საინვესტიციო პროცესის ფარგლებში თანხები მხოლოდ ნაკლებად რისკიან საინვესტიციო პორტფოლებში იდება. იქვე აცხადებს, რომ კანონმდებლობის შესაბამისად სისტემის ამოქმედები და პირველი 5 წლის განმავლობაში თანხები მხოლოდ ასეთ პორტფოლებში იქნება განთავსებული და საქართველოში ნაწილობრივ სავალდებულო დაგროვებით საპენსიო რეფორმის ამოქმედებიდან 1 წლის და 5 თვის შემდეგ ფონდში მოქალაქეთა დანაზოგების ჩამური ოდენობა 839 მილიონ ლარს ცდება. სისტემის აქტიურ მონაწილეთა რაოდენობა კი 1 მილიონია, რაც მთლიანი საქართველოს მოსახლეობის 27%-ს უტოლდება. ეროვნული ბანკის ოფისის შტატების ელჩი საქართველოში კელი დეგნანი სტუმრობდა, რომელსაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გონეტაძემ უმასპინძლა. პრესამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით გაცნობიტი ხასიათის შეხვედრაზე საუბარი ორი ქვეყნის პარტნიორობისა და ურთიერთობების გაღრმავების შესაძლებლობას ეხებოდა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყოველთვის იყო და რჩება საქართველოს უმნიშვნელოვანი სტრატეგიულ პარტნიორად. მხარეებმა თავის მხრივ საფინანსო სექტორში ამ შეხვედრაზე არსებული აქტუალური საკითხები განიხილეს და მიმდინარე პროექტები. გონეტაძეს მხრიდან პანდემიასთან ბრძოლის კუთხით ეროვნული ბანკის მიერ გატარებულ ღონისძიებებზე COVID-19-ის საფინანსო სექტორის უარყოფითი ზეგავლენის შერბილებაზე და ეკონომიკის ახალისების მიზნით გადადგმულ ნაბიჯებზე იყო საუბარი. შეხვედრაზე პრესამსახურის ინფორმაციითვე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მხარდაჭერილი გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის პროგრამაც განიხილეს, რომელიც ხელს დონორი ორგანიზაციები და საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსის მოზიდვას უწყობს. გასული წლის დეკემბერში საქართველოს
საქართველომ 1 წლით გააგრძელა საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მხარდაჭერილი გაფართოებული დაფინანსების 3 წლიანი პროგრამა და ის 2021 წლის აპრილში დასრულდება. განვიხილეთ რამდენიმე საკითხი, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს მიმდინარე თანამშრომლობის შესახებ, ეკონომიკური განვითარების, ეკონომიკური ზრდისა და მართვის კუთხით. აღსანიშნავია, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ძალიან კარგად გაართვა თავი ქვეყანაში არსებული მძიმე სიტუაციის მართვას და უზრუნველყო ის სტაბილურობა, რომელიც ქვეყანას და მის ეკონომიკურ მართვას ასე სჭირდებოდა. მოხარულნი ვართ, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გუნდს შემოდგომაზე ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის წარმომადგენელი შეუერთდება კაპიტალის ბაზრის მართვასა და განვითარებაზე მუშაობისთვის. ეს არის სფერო, სადაც დამატებითი სამუშაოა განსახორციელებელი, რაც მოგცემს შესაძლებლობას უფრო გავაფართოვოთ ჩვენი თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან ასევე ვისაუბრეთ სხვა შესაძლებლობებზე კავშირების გაფართოების მიმართულებით. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იყო გაცნობითი ამერიკის ელჩთან. ვისაუბრებთ ბევრ საკითხზე, მათ შორის ეკონომიკურ საკითხებზე, პანდემიის გავლენაზე საქართველოს ეკონომიკაზე, იმ გეგმაზე, რომლითაც საქართველო უმკლავდება ამ გამოწვევას, ფინანსურ დახმარებაზე, რომელსაც უკვე იღებს საქართველო, ვისაუბრეთ ფინანსურ სისტემაზე და ასევე გავლენას, პანდემიის გავლენაზე ფინანსურ სექტორზე, ფინანსურ განათლებაზე და თანამშრომლობაზე სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენ ცოტა ხანში გვეყოლება რჩეველი ამერიკის ხაზინიდან, რომელიც კაპიტალის ბაზრის განვითარებაში გაგვიწევს დახმარებას. რისთვისაც მადლობა მოუხადე ქალბატონ ელჩს და მომავალშიც თანამშრომლობა, ძალიან ახლო თანამშრომლობა გაგრძელდება. რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრო მარცვლეულის ექსპორტზე კვოტას ყოველ წელს დააწესებს. რუსული მედია მინისტრის დიმიტრი პატრუშჩევის განცხადებაზე დაყრდნობით წერს, რომ ყოველ წელს კვოტის პარამეტრები მოსავლის აღების შემდეგ დადგინდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხელმძღვანელის განმარტებით, სოფლიოში რუსულ მარცვლეულზე დიდი მოთხოვნაა, ხოლო საკონტროლო ზომების არარსებობამ შესაძლოა მისი დეფიციტი უკვე შიდა ბაზარზე გამოიწვიოს. მინისტრმა თქვა, რომ სოფლის მეურნეობის წლის პირველ ნახევრისათვის ასეთი ღონისძიებების გამოყენება არ არის მოსალოდნელი, აი რაც შეეხება უკვე საექსპორტო გადასახადის დაწესებას, იქვე ითქვა, რომ ამოცანა მთავარი გაიზარდოს მოსავლის წარმოება. გარდა ამისა, გადასახადი არ იცავს შიდა ბაზარს ძალიან აქტიური ექსპორტისგან და ჩვენ ვერ ვხედავთ ამ ინსტრუმენტის გამოყენებას. რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრო 2021 წლებში სეზონზე 45 მილიონი ტონა მარცვლეულის ექსპორტს პროგნოზირებს, მათ შორის 35 მილიონი ტონა ხორბალი იქნება. ამ წელს სანავთობო სფეროში გლობალური ინვესტიციები ნავთობზე მოთხოვნილების ძლიერი დაცემის ფონზე მესამედით არის შემცირებული. რუსეთის ფედერაციის ენერგეტიკის მინისტრი საუბრობს ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ნახეთ მოთხოვნების დაცემა 25-28%. რა თქმა უნდა, ეს სერიოზულად აისახა საწვავ ენერგეტიკულ კომპლექსში ინვესტიციებზე. ინვესტიცია შემცირდა დაახლოებით მესამედით და მიმდინარე წელს შემცირდება კიდევ. ამბობს ის, გლობალური მოთხოვნების შემცირებამ გამოიწვია თავის მხრივ ნავთობის მარაგების ზრდაც. მარაგების ზრდა 1 მილიარდი ბარელი შეადგინა ამ პერიოდისათვის და როგორც ნოვაკი ამბობს, რუსეთის ენერგეტიკის სამინისტრო არ გამორიცხავს, რომ ივლისის თვეში სანავთობო ბაზარზე მცირეოდენი დეფიციტის შექმნის შესაძლებლობა დადგეს მსოფლიოში ეკონომიკური აქტივობის ზრდის შედეგად. ამასობაში კორონავირუსის პანდემიის შემდეგ გერმანიის ეკონომიკამ შესაძლოა აღდგენა უკვე ოქტომბრიდან დაიწყოს. ეს გერმანიის ეკონომიკის მინისტრმა თქვა როიტერთან და როგორც სააგენტო წერს და აღნიშნავს, ციტატა არის ასეთი: დარწმუნებული ვარ ჩვენი ეკონომიკის რეცესიის შეჩერება ზაფხულის შესვენების შემდეგ, რომ ოქტომბრიდან ეკონომიკა კვლავ დაიწყებს ზრდას გერმანიაში სრულიად რეალისტურიაო, ამბობს ბილდ ამ ზონთაგთან ინტერვიუში მინისტრი. მისი თქმით, მართალია წელს ეკონომიკა 6%-ით შემცირდება, 2021 წელს კი 5%-ზე მეტი იქნება ზრდა, თუმცა როგორც ალტმაიერი აღნიშნავს, მისი მიზანია, რომ პანდემიამდე არსებული დასაქმების მაჩვენებელი ქვეყნისთვის 2022 წლისთვის უკვე მიღწევადი იყოს.
პანდემიის დროს დისტანციური სამუშაო რეჟიმის შედეგად მიღებული გამოცდილების საფუძველზე ფუჯიცუ გეგმავს საოფისე სერვისის განახევრებას და 80,000 თანამშრომლისათვის მოქნილი სამუშაო გრაფიკის შეთავაზებას. დასაქმებულებს პანდემიის დამთავრების შედეგად შეეძლებათ, რომ მუშაობა დისტანციურად გააგრძელონ. ახალი სამუშაო რეჟიმი უკეთეს პირობებს შექმნის თანამშრომლებისათვის და გაზრდის კომპანიის პროდუქტიულობას. მიაჩნიათ ფუჯიცუში დასაქმებულები კი სახელიდან მუშაობას გააგრძელებენ, რაც მისცემთ მათ საშუალებას, რომ სამუშაოსა და ცხოვრების სპეციფიკიდან გამომდინარე უფრო ეფექტურად გამოიყენონ დრო. ფუჯიცუს მიაჩნია, რომ გაზრდილი დამოუკიდებლობა თანამშრომლების პროდუქტიულობას ერთიურად აამაღლებს და კომპანია აღნიშნავს, რომ დასაქმებულებს შეიძლება თავად აერჩიონ, სად ურჩევიათ მუშაობა სახლში, ოფისში თუ საერთო სამუშაო სივრცეში. ახლა ამერიკის ხმის მიერ მომზადებული რეპორტაჟი უნდა გაჩვენოთ, სადაც იქივე რეალობაში ხვდებით, როგორც პრინციპში ქართულ ყოველდღიურობაშია. შესვლამდე ადამიანებს სიცხეს უზომავენ და მუშაობენ ახალ ტექნოლოგიებზე, რათა შემცირდეს შეხების წერტილები. იქნება ეს კარი სახელურებთან თუ ლიფტებში. შეერთებულ შტატებში ოფისების უმეტესობა ჯერ ისევ ცარიელია, მაგრამ არქიტექტორები მუშაობენ ახალ პროექტებზე COVID-19-ის შემდგომი ცხოვრებისათვის. ამერიკის ხმის სიუჟეტი ვნახოთ. შეერთებული შტატების დედაქალაქთან ახლოს კომპანია Amazon-ი ახალ ოფისს აშენებს. მშენებელმა კომპანიამ JBG Smith-მა წარადგინა გეგმა თუ როგორ უნდა დაუბრუნდნენ COVID-19 შეზღუდვების შემდეგ თანამშრომლები ოფისებს. ჩვენს გეგმას თუ შეხედავ, ის სპეციალურად არის ისე გაწერილი, რომ თანამშრომელთა ნაწილობრივ დაბრუნებას შეესაბამებოდეს. სპეციალისტები ყველაზე მეტად საჯარო სივრცეებზე ღელავენ. ყოველდღე ასობით ადამიანი იყენებს ლიფტის ხილაკს, კარის სახელურებს და ოფისის საერთო სივრცეებს. ამის თავიდან ასაცილებლად ახალი აპლიკაციები თანამშრომლებს ეხმარებათ, მაგალითად ლიფტი ტელეფონიდან აკონტროლონ. სამუდამოდ ცვლილებებს ვიხილავთ, ხომ? ერთ-ერთი მთავარი, რასაც ვცდილობთ ყურადღება დავუთმოთ, შენობების საერთო შეხების წერტილებია, როგორიცაა შესასვლელები, ლიფტები და სააპირფარეშოები. ვცდილობთ შევამციროთ საერთო შეხების წერტილები. პანდემიის დასაწყისამდე დეველოპერთა მთავარი საზრუნავი ოფისებში უფრო მეტი სამუშაო ადგილის განთავსება იყო. ახლა ეს პრიორიტეტები იცვლება. თანამშრომლებს შესაძლოა მოუწოდონ, რაც შეიძლება ბევრჯერ გავიდნენ სუფთა ჰაერზე. პოსტპანდემიური ოფისების დიზაინში ერთ-ერთი ტენდენცია, რისკენაც უკვე მივდივართ, უფრო მეტი გარე სივრცეების შექმნა იქნება. დეველოპერებს აქამდე არ უნდათ, რომ გარე სივრცეზე ფული დაეხარჯათ, რადგან არსებობდა წარმოდგენა, რომ მას არ იყენებდნენ, განსაკუთრებით ტეხასში, სადაც ზაფხულში ტემპერატურა 40 გრადუსს აღწევს. უძრავი ქონების ექსპერტები ამბობენ, რომ მოთხოვნა საოფისე ფართებზე შემცირდება, რადგან ბევრი ადამიანი გააგრძელებს სახლიდან მუშაობას და არსებულმა საოფისე სივრცეებმა შესაძლოა სხვა დანიშნულება შეიძინონ. Twitter-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ჯეკ დორსიმ უკვე განაცხადა, რომ სოციალური პლატფორმის ყველა თანამშრომელს შეუძლია სახლიდან მუშაობა პანდემიის დასრულების შემდეგაც გააგრძელოს. მას მიბაძა სხვა ტექნოლოგიურმა გიგანტებმაც, როგორიცაა Microsoft და Zillow. ჩვენ ცოტა ვღელავთ იმაზე, რომ ახალი შენობები აღარ აშენდება. სავარაუდოდ ხალხი არსებული საოფისე ფართების დანიშნულების შეცვლაზე გაამახვილებს ყურადღებას. საოფისე სივრცეების შეცვლასთან ერთად სავარაუდოდ შეიცვლება საცხოვრებელი სახლების დიზაინიც. პანდემიის დროს ადამიანთა უმეტესობა საკუთარი საძინებელი ოთახებიდან და სამზარეულოდან მუშაობდა. არქიტექტორები სავარაუდოდ უფრო მეტ ყურადღებას დაუთმობენ საოფისე სივრცეებს ახალი ბინების და სახლების დაპროექტებისას. პანდემია და ეტაპები, რომელიც კორონასთან თანაცხოვრების რეჟიმში მყოფმა მსოფლიომ და სხვა ქვეყნებთან შედარებით უდაოდ პოზიტიური სტატისტიკის მქონე საქართველოს უნდა გაიაროს. სადوار დღეს და რამდენად სწორი ტემპით მიდის მათ შორის ეკონომიკის გახსნის პროცესი, წესების დაცვასთან ერთად. სანდრო უშაძესთან ჯადოქრის საკითხებში საერთაშორისო ექსპერტთან ერთად ვისაუბრებთ საქმიანი დილას ეთერში რამდენიმე წუთში.
საცურაო აუზები და სპორტ დარბაზები, რომლებიც ინსპექციას წარმატებით გაავლიან ფუნქციონირების განახლებას დაუყოვნებლივ შეძლებენ. თითქმის 4 თვიანი პაუზის შემდეგ მთავრობამ გახსნის გადაწყვეტილება მიიღო. გაწერილი რეკომენდაციების შესაბამისად შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტი ობიექტების შემოწმებას უკვე დღეიდან იწყებს. რამდენად დროულად იხსნება ეკონომიკის მომდევნო ეტაპები, ამ თემაზე საუბარს უკვე სტუდიაში გავაგრძელებთ. თათია ჩაფიცაჩაძე შემოგვიერთდება სტუმართან ერთად. თათია დილამშვიდობისა მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დახურულა. და მე ძალიან ველოდები დღეს, როცა ჩემი გვარი სწორად წარმოიქმნება ამ და სხვა სტუდიებში. დახურულ წევრებში ტრეინინგების, კონფერენციებისა და კოლეჯებში სასწავლო პროცესის განახლების შემდეგ გუშინ მთავრობამ სპორტ დარბაზების და საცურაო აუზების გახსნის გადაწყვეტილება მიიღო. ის ობიექტები, რომლებიც დღეიდან დაწყებული ინსპექციის შედეგად დადებით შეფასებას მიიღებენ, სამუშაოს განახლებას დაუყოვნებლივ შეძლებენ. აღნიშნული გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მოქმედება აუწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭომ გუშინ როსხდომაზე თითქმის 4 თვიანი ლოდინისა და საპროტესტო ტალღის შემდეგ მიიღო. საბოლოო ჯამში მხარეებმა 6 კვადრატულ მეტრზე ერთი პირის დაშვებაზე შეთანხმდნენ, ასევე რეკომენდაციების მიხედვით სპორტულ დარბაზებში ჯგუფურ ვარჯიშებზე ადამიანთა მაქსიმალური რაოდენობა 10-ით განისაზღვრა. ასევე გუშინდელი სხდომის დასრულების შემდეგ ცნობილი გახდა, რომ უახლოეს დღეებში აღდგება შიდა საავიაციო მიმოსვლაც. სანდრო ურუშაძესთან ჯანდაცვის საკითხებში საერთაშორისო ექსპერტთან და გავაგრძელოთ ახლა თემაზე სტუდიაში საუბარი. მოგესალმებით ბატონო სანდრო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რამდენად საჭიროებს საქართველოში არსებული ეპიდსიტუაცია, რამდენად იძლევა იმ საშუალებას, რომ ამ ტემპებით და ასეთი დაყოვნების შემდეგ გაიხსნას ასე ვთქვათ სხვადასხვა ტიპის საქმიანობები. არა სპეციალისტებსაც ხადია, რომ დღეში 1-2 შემთხვევა არ არის ის რაოდენობა, რომელიც შეშფოთებას უნდა იწვევდეს, ხო? მადლობა ჩვენ ეპიდემიოლოგებს და იმ ადამიანებს, ვინც მოახერხა სწორი ეპიდრეაგირება და ამ შემთხვევების მართვა, რომ სხვა ქვეყნებთან შედარებით ვართ კარგ მდგომარეობაში. ხა მეორე საკითხია, უნდა გამოვიყენოთ ეს კარგი მდგომარეობა, ხო? არ ამგონია რომ ვინმე ველოდებით რომ მინუს ნიშნით იქნება ხო რიცხვები. ანუ ამაზე კარგი მდგომარეობა იმისთვის რომ ეკონომიკა აღდგეს არ გვექნება. ახლა იმიტომ რომ ყველა ეპიდემიას აქვს ორი მხარე, ხო? ერთი არის სამედიცინო მხარე, რაც დაკავშირებულია ჯანმრთელობის და სიცოცხლის შენარჩუნებასთან. მეორე მხარე არის სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა. ორივე ერთნაირად მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ ეკონომიკა არ არის ეს რაღაც განყენებული რაღაც, ეს პირდაპირ ეხება ადამიანების ჯანმრთელობასაც, მათ შორის სიცოცხლესაც. ამიტომაც ორივე მხარეზე ერთნაირად უნდა ვისაუბროთ. თუ საუბრობთ ჯანმრთელობაზე და გვაქვს კარგი მდგომარეობა, ასევე უნდა ვისაუბროთ ეკონომიკაზე, ასევე უნდა ვისაუბროთ იმ ადამიანების კეთილდღეობაზე, მათ შორის იმ სამუშაო ადგილებზე, რომელიც თითოეულ ობიექტთან არის დაკავშირებული და მისი მნიშვნელობა მინდა დაგარწმუნოთ არანაკლებია, ვიდრე ის მიღწევები, რაც ჯანმრთელობის სფეროში გვაქვს. ანუ თქვენ თქვით, რომ მადლობა ეპიდემიოლოგებს სწორად მართული სიტუაციის გამო. თუმცა ყველა ეტაპზე, რომელიც ამ პერიოდში ჩვენ გავერთ, მათ შორის იყო ხოლმე კრიტიკული განცხადებები და კრიტიკული დამოკიდებულება იქნებოდა შეზღუდვების, თქვათ, ვადაზე ადრე დაწესება, თუ დაგვიანება, ყველას განსხვავებული შეხედულება ჰქონდა, მათ შორის კომენდანტის საათის გამოსხადება და ასე შემდეგ. ამ გადმოსახედიდან რიცხვები ახლა თავის მხრივ თავის სათქმელს ამბობენ, როცა შემოტანილ შემთხვევებზე ვსაუბრობთ, როდესაც თქვათ იგივე ავტომობილების მძღოლებზე ფიქსირდება ბოლო დღეებია მხოლოდ ინფიცირების შემთხვევები. ამ გადმოსახედიდან ეს გზა სწორად არის გავლილი? ბუნებრივია, რომ არა მარტო საქართველო, ძალიან ბევრი ქვეყანა ვერაცდა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ეპიდემიის მართვის დროს. ანუ ერთია, რასაც ეპიდემიოლოგიური, თქვათ, საჭიროება და სიტუაცია გვარნახობს, ერთია, რასაც მეცნიერული საფუძველი აქვს, თქვათ, ეს არის ფიზიკური დისტანცირება, ხო, პირადი ჰიგიენის დაცვა, ეს არის მასობრივი თავშეყრის ადგილების შეზღუდვა, ეს არის გარედან შემოსული ნაკადების შეზღუდვა. მეორეა შეზღუდვები, რომელიც ადამიანებმა და ქვეყნებმა, ამ შემთხვევაში პოლიტიკოსებმა დააწესეს იმისთვის, რომ გარკვეული ზომები და რეაგირება გაეკეთებინათ და ეს გადაწყვეტილება კითხვებს ბადებს არა მარტო საქართველოში, ძალიან ბევრ ქვეყანაში. არის იმის შეჭვის, რომ გამოიყენა ბევრმა მთავრობამ ეს მეტი ძალაუფლებისათვის, ხო? მეტი შეზღუდვისათვის. თქვათ, არა გონივრული და შეუზღუდავი შეზღუდვისათვის, მაგრამ არის ერთი გამოთქმა, ხო? გამარჯვებულებს არასამართლებენ. ამიტომაც უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენი ქვეყანა აღმოჩნდა იმ მცირე ქვეყნების რიცხვში, რომელიც მათ მინიმალური დანაკარგით გაიარა ეს ეპიდემია. ანუ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეიძლებოდა უფრო ადრეც გახსნილიყო, უფრო ნაკლებად დაზარალებულიყო ეკონომიკა, რომ არა ის რაღაცა პოლიტიკური გადაწყვეტილებები. ჩვენ ორი ეპიდემია გავიარეთ აქამდე. რო გაგახსენოთ, ეს იყო ხათმის გრიპის და ყურის გრიპის და ორივე შემთხვევაში გეგმას ეპიდემიის მართვის ახლდა ობიექტური ციფრები. ბევრმა ქვეყანამ მათ შემოიღო, თქვათ, კვირაში რაოდენობა შემთხვევების განაპირობებს
მთავრობის და ამ შემთხვევაში ეპიდემიის სიტუაციაზე რეაგირებას. მაგალითად, გერმანიის კანცლერმა განაცხადა, რომ თუ არის კვირაში 50 შემთხვევაზე ნაკლები, ეს შეშფოთების საფუძველს არ იძლევა. ეს არის გარკვეული წითელი ხაზი. ესეთი წითელი ხაზები პერიოდში, რაღაც პერიოდულობით ინტერვიუებში ჩანს ხოლმე, მაგრამ ცხადი არ არის ჩვენთვის რა შემთხვევაში, რამდენი რაოდენობის შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა რა რეაგირებას გააკეთებს. დამოკიდებული ვართ მხოლოდ გადაწყვეტილებაზე იმ ადამიანების, ვინც გარკვეულ სამთავრობო სტრუქტურებში ან საკოორდინაციო საბჭოებში მონაწილეობენ და მოქალაქისთვის ბევრი ეს გადაწყვეტილება რჩება გაუგებარი. ადამიანს სჭირდება მეტი ახსნა მიიღოს იმ კითხვებზე, აი რა შემთხვევაში დაიკეტება ან გაიხსნება, ხო? მაგრამ მარტო იმიტომ, რომ რაღაცა ცნობის მოყვარეობა აქვს, იმისთვის რომ დაგეგმოს საკუთარი საქმიანობა, საკუთარი ბიზნესი, თუნდაც საკუთარი ოჯახთან დაკავშირებული რაღაც სამკურნალო ღონისძიებები, ხო? ამიტომაც ეს კომუნიკაცია, რომელიც არის და იყო, ხო, ალბათ მოითხოვს გადახედვას. ბევრი გაკვეთილი, რომელიც მივიღეთ ჩვენ ამ წარმატებული შედეგის მიუხედავად. ეს ბევრი გაკვეთილი საჭიროა რომ გამოვიყენოთ იმისთვის რომ მომავალში ეს შეცდომები აღარ იყოს დაშვებული. აი ჩემთვის მაგალითად პრემიერ-მინისტრის პარლამენტში გამოსვლიდან რამდენჯერმე შეძლება ვახსენე კიდეც ეთერში და მის მიღმა ნამდვილად მქონდა ამაზე საუბარი რომ მთავარი წინადადება პანდემიასთან ბრძოლის იყო ასეთი როდესაც პრემიერმა თქვა რომ ჩვენ შევაფასეთ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა რომელიც გერმანიის მსგავსი არ იყო და ამიტომ მივიღეთ ჩაკეტვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება. რაც აბსოლუტურად ხსნიდა ყველა იმ გადაწყვეტილებას რაც მთავრობის მხრიდან იყო მიღებული სრულად ჩემი გადმოსახედიდან მათ შორის გულწრფელად როდესაც თქვათ ვიღაცების მხრიდან ისმოდა კრიტიკა გადამეტებულ ამ შეზღუდვებთან დაკავშირებით, მაგრამ აი გაკვეთილების როცა ახსენეთ, გაკვეთილი მივიღეთ თუ რეალურად ამ ჩაკეტვის დროს ჩვენ გაკვეთილები გამოვტოვეთ და გადავწყვეტ რომ უბრალოდ არ გქონოდა ამ დროისათვის რაღაცა გამოცდები ჩვენი თავისთვის მოწყობილი. როცა მეორე ტალღის მოლოდინზე ვსაუბრობთ, რამდენად არის სისტემა დღეს ისე აწყობილი, რომ მქონდეს მოლოდინი, რომ ვისწავლეთ მათ შორის უფრო მეტად გახსნილ ეკონომიკაში მართოთ ეპიდემია. ჯანდაცვის სამინისტრომ წარმოადგინა გეგმა ზოგადად. თუმცა ეს გეგმა არის უფრო დეკლარაციული ხასიათის და დარწმუნებული ვარ ამის უკან დგას. ხოცება რეალობაში არ დაგჭირვებია, იგივე იყო ეს საველე ჰოსპიტალების მოწყობა თუ ასე შემდეგ, ანუ რეალურად არ გვინახავს ეს გეგმა რამდენად მუშაობს. ხო, ამ მიმართულებებიც არის ამ გეგმაში. აი გეტყვით ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში მე როგორ უყურებ ამას, იმიტომ რომ ძნელია ახლა ვიღაცის მაგივრად საუბარი, თქვა თვითომეტეს ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ჩემი შეხედულებიდან არის სამი ძირითადი მომენტი, რომელიც ჩემი აზრით მოითხოვს გადახედვას. ხო, პირველი ეს არის, როგორც მე გითხარით, გადაწყვეტილებების დროს გახსნილობა და გამჭირვალობა. ხა გამჭირვალობა მარტო ის არ არის, რომ ვიცოდეთ რა გადაწყვეტილება მიიღეს, ხო? ის რაც ტრანსპარენტულობას ვეძახით ჩვენ ჯანდაცვის პოლიტიკაში, ნიშნავს იმას, რომ ადამიანებისთვის გასაგები იყოს, რატომ იყო მიღებული ეს გადაწყვეტილება და თუ ჩაკეტვაზეა საუბარი, როდის იქნება ჩაკეტვა და როდის არ იქნება ჩაკეტვა. იგივე სპორტულ დარბაზებზე რო ვსაუბრობთ, ხო? ხა ლოგიკა მისი ჩაკეტვის არ არსებობს. ჯობია ადამიანებმა ივარჯიშონ, ჯანმრთელი ცხოვრებით იცხოვრონ, ჯობია ისეინონ, მეტი დრო გაატარონ სუფთა ჰაერზე, იმიტომ რომ იმუნიტეტის გაძლიერება ერთ-ერთი ღონისძიებაა, ხო, რომელიც ადამიანს აძლიერებს თუნდაც ნებისმიერი ვირუსული ინფექციის დროს. მაგრამ ის გადაწყვეტილებები, რომლებიც იყო მიღებული, მე ასე ვფიქრობ, ახსნის გარეშე, კომუნიკაციის გარეშე, დასაბუთების გარეშე, ჩემი აზრით ეს არის არასწორი ფორმა გადაწყვეტილებების მიღების. რაც არ უნდა სწორი იყოს და კარგი შედეგი მიიღოს, ეს არის პატივისცემა იმ ადამიანების მიმართ, ვისაც ეზღუდება თავისუფლება, ვისაც ეზღუდება გარკვეული საქმიანობის უფლება, ხო? მეორე ეს არის თვითონ შემთხვევების მართვის ლოგიკა, ხო? ჩვენ დავინახეთ, რომ იყო ცხელების ცენტრები, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ვირუსი არ მოქმედებს მინისტრის ბრძანებების მიხედვით, ხო? ანუ ყველა სამედიცინო დაწესებულება პირველადი გრგოლიდან, ყველა იმ დავსავანტყოფოს ჩათვლით, სადაც მსგავსი პაციენტი შეიძლება მოხვდეს, გინათ საეჭო, გინათ არასაეჭო, გინათ აბსოლუტურად სხვა ჩივილებით, ხო? მზად უნდა იყოს ამისთვის. არ ვიყავით დარწმუნებული ყოველ შემთხვევაში, რომ ასე არის. იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი დრო გავიდა და ისეთი შემთხვევებიც კი, რომელიც ჩვენი აზრით შეიძლება ეჭვის ქვეშ ყოფილიყო, მხოლოდ რამდენიმე დღის და გარკვეული პერიოდის ხდებოდა მათი ასე ვთქვათ ტესტირება, ხო? ხა ტესტირებაზე არ შევეხები, იმიტომ რომ მე მგონი ეს თემა ყველასთვის კარგად ცნობილია და მესამე ეს არის კომუნიკაციის პრობლემა. ხა თქვენ ჟურნალისტები ბრძანდებით და ხვდებით რა მნიშვნელოვანია ეფექტური კომუნიკაცია, ხო? მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემისა ყველა ექიმის მიმართ, ხო?
ეკიპს აქვს თავისი ვალდებულება და თავისი მოვალეობა. მას აქვს თავისი პროფესიული ცოდნა, რომელსაც პატივი უნავცეთ. მაგრამ კომუნიკაცია ოდნავ განსხვავებული რაღაც არის, ხო? ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც ადამიანებს აცილებს თავს პანიკას, შფოთვას, ხო? აძლევს კონკრეტულ ინფორმაციას თავრობის მიერ გადასადგომ ნაბიჯებზე, ხო? ამავე დროს სასიამოვნო, როცა ვიცით ძალიან დაძრულებით სად რამდენი პაციენტი წევს, მაგრამ ზოგადი ინფორმაცია რამდენად კარგად არის და სწორად არის ორგანიზებული, დროულად მიეწოდება, კარგად არის ორგანიზებული თუნდაც ჟურნალისტებთან მუშაობა, ხო? ამას ყველაფერს დარწმუნებული ვარ, ხო, რომ ის ადამიანები, ვინც ამ თემაზე მუშაობენ და ვერ დავარქმევ, რომ ეს ადამიანები პროფესიულად რაღაცა შეიძლება სხვაზე უკეთესები არიან და უარესები არის, მე მგონი ამას უნდა მიაქციონ ყურადღება. ეს ჩემი პირადი რჩევებია. რაც შეეხება რეკომენდაციებს და იმ გაიდლაინებს, რის მიხედვითაც ხდება, რამდენად ახლოს არის იმასთან, რასაც საერთაშორისო პრაქტიკა აცხადებს, იგივე 8 კვადრატული, 6 კვადრატული ეს რიცხვები გვესმის და დიდი საპროტესტო ტალღა სანამ არ მოყვა, იქამდე არ შემცირდა თუნდაც ეს მოცემულობები. როგორია თქვენი შეფასება? პირობითია. ძალიან ხა 8 კვადრატულ მეტრსა და 6 კვადრატულ მეტრს შორის, ხო? ხო, რაღაც რა ლოგიკა ამ არის, ხაბი ხა უმრავლესობა ამ რეკომენდაციებისა, რასაც შევადარებთ, წამოსული ამ საერთაშორისო მათ შორის რეკომენდაციებისა, მაგრამ ეს რეკომენდაციები ძალიან პირობითია. ნებისმიერი რეკომენდაცია უნდა იყოს ჩვენ პირობებს უნდა შესაბამებოდეს ჩვენს საჭიროებს და პირობებს. ხა პირველი რაც არის აუცილებლად ითქვას, რომ ხა არც ჩვენი ეკონომიკა და არც ჩვენი ქვეყანა იმისი ფუფუნება არ აქვს, რომ დიდი ხნის განმავლობაში ჩავიკეტოთ, ხო? მეორე, არც იმისი რესურსი გვაქვს, რომ ამ ჩაკეტვის პერიოდში ადამიანებს საკმარისი ფინანსური ან სხვა ტიპის დახმარება მივცეთ. ანუ ყველაზე მთავარი დახმარება ამ ხალხისთვის, მათ შორის ის საცურაო აუზებში მუშაობს, არის რაც შეიძლება დროზე მივცეთ მუშაობის შესაძლებლობა. ხო, ეს ეხება სასტუმროს თანამშრომლებსაც, ეს ეხება რესტორნების თანამშრომლებსაც. ის აუცილებელი მინიმალური პირობები, რაც ნებისმიერი ვირუსული ინფექციის დროს არის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ფიზიკური დისტანციის დაცვა, ხო? ეს არის პირადი ჰიგიენის დაცვა. თუნდაც პირბადე გარკვეულ შემთხვევებში, ხო? თუ ეს ყველა დისტანცირება, თუ ეს ყველაფერი დაცულია, ხო? ამ შემთხვევაში ამ პირობების დაცვით გაცილებით უფრო ადვილია გაიხსნას უამრავი ობიექტი და რაც შეიძლება სწრაფად. ჩვენი ამოცანა ის კი არ უნდა იყოს, რომ ნული შემთხვევა არ იქნება. ანუ ის რომ ჩვენ ვირუსი დავამარცხეთ და ეს ვირუსმა დაიწყო ცირკულირება, იქნება ყოველ წელს, იქნება მუდმივად და როგორც ყველა სხვა ვირუსები, ჩვენ შევძლებთ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრებას, მაგრამ ეს ცხოვრება უნდა დავიწყოთ დროულად. მინდა დაგარწმუნოთ, რომ 1 ივლისსა და 1 აგვისტოს შორის რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილება არ იქნება ამ ჩვენს სიტუაციაში. ამიტომაც რაც უფრო დროული რეაგირება მოხდებოდა, დროულად მოხდება ამ წესების დაცვით ობიექტების, ყველა იმ ობიექტის გახსნა, სადაც ადამიანები მუშაობენ, სადაც ადამიანები დადიან, ეს მხოლოდ კარგი იქნება ჩვენი ეკონომიკისთვის. ჩემ ბოლო კითხვა არის ესეთი, რამდენად მზად არის დღეს საქართველოს ჯანდაცვის სისტემა? თქვენ იკრიბებით პერიოდულად ჯანდაცვაზე მომუშავე ჯგუფი PRC-ში, რამდენად მზად არის დღეს ჯანდაცვის სისტემა ერთის მხრივ მიიღოს და მეორეს მხრივ გაუმკლავდეს იმ შესაძლო ნაკადებს, რომელიც გასაგებია, რომ ნებისმიერი გახსნისას ბუნებრივად მატულობს, რადგან აქამდე, ეგ მეგრეთ წოდებულ პირველ თუ რომელიც იყო ტალღა, ანუ პირველ იმაზე, მეხუთედითაც არ დათვირთულა საბოლოო ჯამში ისეთი შედარებით წირი რესურსების მქონე ჯანდაცვის ინფრასტრუქტურა, როგორც ჩვენ ვართ. რამდენად მზად ვართ ჩვენ ამისთვის, რომ ეს მივიღოთ და მათ შორის იმ ინფრასტრუქტურისთვისაც, რომელიც 1 ივლისს უნდა ყოფილიყო მზად, იგულისხმება ეგრეთ წოდებული მწვანე დერეფნები და ტესტების ადგილზე მოწყობა. გაცილებით უფრო მზად ვართ, ვიდრე წინა ეპიდემიების დროს და თუნდაც ვიდრე მარტში. ეხა ეს მზად ყოფნა არა მარტო ტესტების რაოდენობასთან არის და თვითონ ამ ტესტებიც რო არსებობს უკვე, ხო? დასაწყისში ეპიდემიის დასაწყისში ძალიან ბევრი რამე არ ვიცოდით არც ჩვენ და არც არავინ ამ ქვეყანაზე ამ ვირუსის ბუნებას გულისხმობთ, ხო? ჩვენი წარმოდგენები სიკვდილიანობასთან დაკავშირებით, დაავადების მართვასთან დაკავშირებით, ცალკეული მედიკამენტების ეფექტურობასთან დაკავშირებით მნიშვნელოვნად შეიცვალა, ხო? და უფრო გაცილებით ჩვენმა ექიმებმაც ისწავლენა ამ შემთხვევებში მართვას. თუ ამას გულისხმობთ მზადყოფნაში, დიახ, მზად ვართ. ზოგადად თუ ვისაუბრებთ, არ არსებობს ჯანდაცვის სისტემა, რომელიც მხოლოდ იმ რაოდენობის შემთხვევებისთვის უნდა იყოს მზად, რაც საწოლების რაოდენობასთან არის დაკავშირებული.
ანუ ამ ეპიდემიის მართვას იმისგან გამომდინარე, რა სცენარით მიმდინარეობს ეპიდემია, ხო? სხვადასხვა კონკრეტული სხვადასხვა პასუხი აქვს ამისთვის ჯანდაცვის სისტემას და ჯანდაცვის სისტემის პასუხი არ შემოიფარგლება მხოლოდ სამედიცინო ინფრასტრუქტურით. აქედან გამომდინარე, ყველა ის რესურსი, რომელიც არსებობს და ჩვენ გვაქვს ბინაზე მკურნალობის პროტოკოლიც, ჩვენ გვყავს ძალიან კვალიფიციური რეანიმატოლოგები, რომელსაც ინტენსიური თერაპიის გამოცდილება შეიძინეს ამ შემთხვევაში პაციენტებთან ურთიერთობის. გვყავს ინფექციონისტები და ეპიდემიოლოგები. ჩემი აზრით, ხო, ჩვენი ჯანდაცვის სისტემის მიმართ რაღაცა ნეგატიური და ესეთი დამოკიდებულებას მე არ ვიზიარებ. მე მგონია, რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე თქვათ იგივე ჩვენი მეზობელი ან ყოველ შემთხვევაში ყოფილი საბჭოთა რო ვეძახით ხოლმე ქვეყნების ჯანდაცვის სისტემები, როგორც ეპიდემიური სამსახური, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურები, ისე კლინიკური სამსახურები. იმის ფონზეც თუნდაც რაც ხდება სამეზობლოში. აი, მე ჩემგან ბოლო კითხვა იქნება, სწორედ სამეზობლოს და გლობალური სურათის დანახვა. ამოუხსნელად შეიძლება ჩანდეს არაპროფესიონალის გადამოსახედიდან, რატომ არის სამეზობლოში ის მსხვილი პრობლემები, რაც არის ყოველდღიურ რიცხვებში გამოხატული სიკვდილიანობა იქნება თუ ახალი ინფიცირებული და მაშინ როცა ჩვენ რაღაცა ფორმით მოვახერხეთ, რომ დღეს გამარჯვებას ვეძახით იმ შედეგებს, რაც გვაქვს 100-ია თუ ისია. და ზოგადად როცა იგივე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიმართ კრიტიკა ისმოდა ხოლმე და დღესაც არ წყდება და ძალიან ერთმანეთისგან გამომრიცხვა მათ განცხადებებსაც ვიღებთ დღეში ხან რამდენჯერმე სოფლიო 21 საუკუნეში როგორ გქონა რომ მარსზე მიფრინავთ ხვალ რაღაცა სალაროში ნაყიდი ბილეთებით თუ ონლაინ შეძენილი ბილეთებით აღმოჩნდა ეს პრობლემის წინაშე როცა სურათი საერთო პირობითი რაღაცა შეზღუდვების რეალობაში ვცხოვრობ სადაც იგივე 6 მეტრი თუ 8 მეტრი მხოლოდ პირობითი შეიძლება იყოს და მეტი არაფერი ანუ რამდენად ჩანს რომ აი ამ სისტემას საქართველოსზე არ ვსაუბრობ მთელი მსოფლიო რაღაცა სისტემატიზებას უკეთებს და სამეზობლო განსაკუთრებით არის საინტერესო ჩვენთვის პირდაპირ მნიშვნელობით. მე არ დავიწყებ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის კრიტიკას, ისედაც ძალიან ბევრი სამართლიანი ხო და თავისი ხელმძღვანელობის ჩათვლით, აბსოლუტურად მზად ვერ აღმოჩნდა ამ გამოწვევებისთვის. ამას ბევრი პიროვნული ფაქტორიც განაპირობებს, ხო? ხელმძღვანელზე ბევრი რამეა დამოკიდებული. ვერ გაუძლეს მათ ამ გამოწვევას და საბედნიეროდ გამოჩნდა ის ნაკლოვანებები, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ყველა უარყოფით გამოცდილებასაც თავისი შედეგი მოაქვს, ხო? ჩვენ დავინახეთ, რომ სოფლიოში მათ შორის საერთაშორისო რეაგირების მექანიზმები ევროპაშიც მათ შორის არ იყო საკმარისი ამ ეპიდემიისთვის. ნუ ყოველ შემთხვევაში ნაციონალურია უფრო ეს ჯანდაცვის სისტემები და ეს საერთაშორისო მექანიზმები არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ ამ პანდემიისთვის რაღაც ერთობლივი პასუხი გაეცათ. ეხლა ყალიბდება ეს პასუხები და იგივე ის სამუშაოები, რაც დაკავშირებულია ვაქცინების წარმოებასთან, მედიკამენტების გამოცდასთან, მათ შორის გამოცდილების გაზიარებასთან, ეს ყველაფერი ამ საერთაშორისო ურთიერთობის მექანიზმები მხოლოდ დააჩქარებს. ერთი რამე მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია. ჩვენი სისტემის სიძლიერე მათ შორის არის იმ ჩვენი მეგობრების დახმარებით, რომლებსაც დღეს არ აქვთ ჩვენზე უკეთესი სიტუაცია. იგივე ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით შეიქმნა ის ლაბორატორიული ქსელი, ევროკავშირის დახმარებით შეიქმნა რეგიონალური ლაბორატორიული ქსელი, მომზადდა და ძალიან სერიოზული მომზადება გაიარეს ჩვენმა თანამშრომლებმა, რომლებიც უშუალოდ დაავადება და კონტროლის ცენტრში არიან დასაქმებულები. ანუ ის შესაძლებლობები, ის უნარები, რომლებიც დღეს ჩვენ სამსახურებს აქვს, დიდწილად დამოკიდებულია, სწორედ დამოკიდებული იყო და შედეგი არის იმ დახმარებისა, რომელიც ჩვენი დასავლეთი პარტნიორებისგან მივიღეთ. ესეთი დახმარებას მიღებასთან ერთად გამოყენებაც უნდა. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს სხვა ქვეყანაზე უკეთესად შეძლო ამისი გამოყენება. მე ვფიქრობ, რომ აი ეს პირველი განსხვავებაა ჩვენ სამეზობლოსთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ გამოვიყენეთ ეს შესაძლებლობები და გავაძლიერეთ რა საზოგადოებრივ ჯანდაცვასთან არის დაკავშირებული. ჩვენთან ნაკლები კორუფცია იყო და არის ამ სისტემაში ჩვენთან უფრო მეტად არის ეს სისტემა ორიენტირებული თავის საქმიანობაზე, ხო? და უფრო სწრაფად მოახერხა რეაგირება და ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეპიდემიის გავრცელება სხვადასხვა გარე ფაქტორებზეც იყო დამოკიდებული. ხა სომხეთს თუ შევადარებთ ჩვენს მეზობელს, ხო? იქ ძალიან ბევრი ემიგრანტი დაბრუნდა, ხო? თავისი სამუშაოს ადგილის დაკარგვის გამო. რაოდენობა ამ დაბრუნებული ადამიანებისა და შემთხვევებისა ალბათ ისიც რომ თქვა საკარანტინო ღონისძიებები ვერ იყო ისე ეფექტურად განხორციელებული, ამან თავისი დაღი დაასვა. იმიტომ რომ საკარანტინო ღონისძიებებს მარტო ჯანდაცვის სამინისტრო არ ახორციელებს, ხო? ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს არის უშიშროების სამსახურები, ეს არის თუნდაც ის პერსონალი, რომელიც ადგილზე იცავს, რომ ადამიანი იყოს კარანტინის პირობებში იზოლირებული, ხო? და არ ქონდეს კონტაქტი და არ იყოს გადაცემის შესაძლებლობა. მე მგონი აი ბევრმა ფაქტორმა და მათ შორის ის რომ ჩვენი
სამსახურები გაძლიერდა ჩვენი დასავლელი პარტნიორების დახმარებით, გამოიღო ის პოზიტიური შედეგი, რითაც ჩვენ დამსახურებულად ვამაყობთ. გაგრძელდება იმ შემთხვევაშიც თუ კი ღმერთმა დაგქონა დამყაროს და კიდევ იქნება მეორე ეტაპი ჩაკეტვის გარეშე შევძლებთ ამ ეპიციტუაციის მართვას. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი სანდრო ურშაცე, საერთაშორისო ექსპერტი ჯანდაცვის საკითხებში პასუხობდა საქმიანისთვის. მადლობა საუბრისათვის. ჩვენ კი ვემზადებთ უკვე შემდეგი ბლოკისათვის. ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოს ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპირებენ, მთავრობას აქვს შეთავაზება. რა გზავნილია დაზღვეული ტარიფი მათთვის და როგორ მოხდება ამ სისტემის რეგულირება. დეტალურად უკვე მარიამ ჩახოშვილთან გალტენტაგადის უფროს ანალიტიკოსთან ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. სახელმწიფო საპენსიო სააგენტო საინვესტიციო საბჭო მოქალაქეთა მიერ დაზოგილი პენსიების ინვესტირების პროცესის შესახებ ავრცელებს განცხადებას და აღნიშნულია ამ განცხადებაში, რომ ამჟამად საინვესტიციო პროცესის ფარგლებში თანხები მხოლოდ ნაკლებად რისკიან საინვესტიციო პორტფელებში იდება. კვების 27 ობიექტზე მოთხოვნების დარღვევისათვის სანქციები გაიცა. ჯანდაცვის სამინისტროში რომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი ამბობს, რომ განთავსების 1818 ობიექტი ამ დროისთვის შემოწმებული და დადებითი დასკვნა 736-ზე დადებული. 2020 წლის განმავლობაში თბილისის მერიამ დასრულებული სამშენებლო ობიექტების 23.9% ექსპლუატაციაში არ მიიღო. თბილისის მერიის მუნიციპალური ინსპექციის ინფორმაციით საუბარია ჯამში 117 ობიექტზე. ქვეყანაში შიდა საავიაციო მიმოსვლა უახლოეს დღეებში აღდგება. ამასთან ცნობილი ხდება, რომ ფრენების განრიგიც უკვე შედგენილია, რომელთაც ევროპიდან საქართველოს მოქალაქეების დაბრუნებისთვის სპეციალური რეისები დაენიშნა. ამ ფრენებს ვიზიარი და MyWay Airlines-ი შეასრულებენ. რეისებზე ბილეთის ფასი საქართველოს მოქალაქეებისათვის 200 ევროზე მეტი არ უნდა იყოს. საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეებისათვის კი კვლავ სავალდებულოა 14 დღიანი საკარანტინო პროცედურის გავლა. გაყიდვებთან დაკავშირებით პესიმისტური მოლოდინების მიუხედავად ბათუმში უძრავ ქონებაზე ფასის კლება არ არის მოსალოდნელი. ეს უძრავი ქონები საკონსულტაციო კომპანია Cushman & Wakefield Georgia's მიერ ჩატარებული ბათუმის რეზიდენტული ბაზრის კვლევის შედეგებშია ნათქვამი. ამ კვლევის თანახმად ბათუმში მოქმედი დეველოპერული კომპანიების მოლოდინები წელს პესიმისტურია. მათი უმრავლესობა აცხადებს, რომ პანდემიის პერიოდში გაყიდვები 50%-ით, რიგ შემთხვევებში კი 100%-ით შემცირდა. გამოკითხვის თანახმად ბათუმში ბინის მყიდველთა 64%-ს უცხოელები წარმოადგენენ, 36%-ს კი ადგილობრივი მაცხოვრებლები. დეველოპერების მოლოდინები მიმდინარე ზაფხულის სეზონთან დაკავშირებითაც არ არის ოპტიმისტური. გამოკითხული კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მოსალოდნელია გაყიდვების 30%-ით შემცირება, თუმცა ზოგიერთი მათგანის ვარაუდით ვარდნამ წინა წელთან შედარებით შესაძლოა 80%-საც მიაღწიოს.
საქართველოს მოსახლეობის 50%-ს კანალიზაციასთან წვდომა არ აქვს. როგორც ირკვევა, ბოლო წლების განმავლობაში რეგიონებში წყალმომარაგების და წყალარინების სისტემების განვითარების შედეგად 5%-ული პუნქტით მათი რაოდენობა გაიზარდა, ვისაც სისტემაზე წვდომა უკვე აქვს. საქართველოს მხოლოდ 1,830,000 მოქალაქეს აქვს საკანალიზაციო სისტემაზე წვდომა, ეს უკვე საქსტატის ანგარიში დაზუსტებული რიცხვია. თბილისის მერიის გადაწყვეტილებით 300 ახალი მიკროავტობუსის შეძენის თაობაზე გამოცხადებული 29,800,000-იანი ტენდერი, რომელიც მეორედ გამოცხადდა, ხელახლა შეჩერდა სახელმწიფო შეზღუდვების სისტემაში გამოქვეყნებული დოკუმენტაციის მიხედვით. შეწყვეტის მიზეზი მიკროავტობუსების ტექნიკური მოთხოვნების კორექტირება, რაც კონკურენტული გარემოს შექმნას ემსახურება. მიკროავტობუსების შეზღუდვაზე გამოცხადებული 29,000,000-იანი ტენდერი შეგახსენებთ, რომ აპრილის დასაწყისში შეჩერდა. მიზეზად ქვეყანაში არსებული ვითარება დასახელდა, ხელახლა ტენდერი 22 ივნის გამოცხადდა, ახალი ტენდერით სატენდერო წინადადების მიღების დასრულება კი 3 აგვისტოს იგეგმებოდა. მე საქართველოს ჯარისკაცი ვარ, თავდაცვის სამინისტრომ 20 Steps Productions ახალი სერიალი დაუკვეთა. ამ სათაურით კომპანია სრულ მეტრაჟიან დოკუმენტურ მხატვრულ ფილმს 7 სერიად გადაიღებს. პროექტის ბიუჯეტი 299,994 ლარია. სერიების გადაღება შემოქმედებითი ჯგუფის მიერ აგვისტოს ბოლომდე მოხდება და მისი მიზანია ჯარის პოპულარიზაცია, ასევე თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმების ანალიზი და საზოგადოების ინფორმირება ქართველი ჯარისკაცების მიერ სამხედრო ოპერაციების წარმატებით შესრულების მისიების შესახებ. ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოს ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპირებენ, მთავრობას შეთავაზება აქვს. დამტკიცებულია მხარდაჭერის სქემა, რომლის თანახმადაც 5 მეგავატზე მეტი სიმძლავრის ელექტროსადგურები ყოველ გაყიდულ კილოვატ-საათზე გარკვეულ თანხას სახელმწიფოსგან მიიღებენ. შეღავათება ასე გამოიყურება, თუ საინვესტიციო ობიექტის დადგმული სიმძლავრე 5 მეგავატზე მეტი იქნება, მაშინ ოპერირების დაწყებიდან პირველი 10 წლის განმავლობაში წელიწადში 8 თვე გარდა მაისი-აგვისტოს პერიოდისა ენერგეტიკულ ბირჟაზე გაყიდულ ყოველ 1 კილოვატ-საათზე პრემიალურ ტარიფს 1.5 ცენტს მიიღებენ კომპანიები. ეს იმ შემთხვევაში, თუ ფასი ეგრეთ წოდებულ წონასწორულ ფასზე 5.5 ცენტზე ნაკლები იქნება. სწორედ ასეთ დროს მიიღებს ანამაც მაქსიმუმ 1.5 ცენტის ფარგლებში კომპანია. ბიზნეს ასოციაციიდან ლევან მეფხოძე ამბობს, რომ შემოთავაზებული მიდგომა დადებითი სიგნალი იქნება ინვესტორებისათვის, თუმცა ამ ზღვრული ფასის დადგენისას მნიშვნელოვანი თბოსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის ფასიც არის გასათვალისწინებელი, რაც თავის მხრივ გაზის ხარჯზე იქნება დამოკიდებული. უკვე როდესაც ინვესტორს აქვს კაფეო სიგნალი და მას შეუძლია მარტივად დათვალოს საკუთარი შემოსავალი და ხარჯი. უკვე ნიშნავს იმას, რომ ხვალდაზეგ მას ექნება შესაძლებლობა დაიწყოს და არა მარტო მისთვის არის ეს მნიშვნელოვანი, ეს მნიშვნელოვანია ბანკებისთვისაც, იმიტომ რომ ბანკებმა უნდა იცოდნენ რა ფორმით დაფინანსდება, რა ფორმით მოხდება ანგარიშსწორება კონკრეტულ ელექტროსადგურებზე, რომ გაუჩნდეთ სურვილი, შევიდნენ და საინვესტიციო ასე ვთქვათ პორტფელები გააფართოვონ ენერგეტიკაში. კომპანია Energy Solutions ხელმძღვანელი, რომელიც დასავლეთ საქართველოში რამდენიმე ჰესის პროექტს ახორციელებს, ამ ინიციატივასთან დაკავშირებით ამბობს, რომ შემოთავაზებული მიდგომა ინვესტორებისათვის მიუღებელია და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი მთავრობის ამავე დადგენილებაში ჩანაწერია, რომ ცალკეული სადგურის სპეციფიკის გათვალისწინებით შესაძლებელია რომელიმე ინვესტორს ამ მხარდაჭერის სქემისგან განსხვავებული პირობები შესთავაზონ, რაც გამჭვირვალობას კითხვის ნიშნის ქვეშ წინასწარ აყენებს. ახალი ხასიათობის მექანიზმი იმ კონფიგურაციაში, როგორც ახლა იქნა დადგენილი და დამტკიცებული, პრობლემებს შეუქმნის ახალი ინვესტიციის მოზიდვას. სერიოზულ პრობლემებს შეუქმნის. დადგენილებაში 413-ში არის განსაზღვრული, რომ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით სადგურის სპეციფიკის აღნიშნულების გათვალისწინებით შესაძლებელია შემოშობილ იქნას ამ მხარდაჭერის სქემისგან განსხვავებული მხარდაჭერის პირობები. რაც პრინციპში აქ აწყობებს ამ პირობას, იმიტომ რომ შესაბამისად მე ხდება პრობლემა გამჭვირვალობის. შესაბამისი დადგენილება უკვე ძალაში. ენერგეტიკული ბირჟა კი, სადაც ამ მხარდაჭერის სქემებით სარგებლობის მსურველი ჰესების დეველოპერებმა ელექტროენერგია უნდა გაყიდონ, სატესტო რეჟიმში მუშაობს და ის წელს უკვე ამოქმედება.
გითხრათ, რა გზავნილია ეს ინვესტორებისათვის და როგორ მოხდება ამ სისტემის რეგულირება? დეტალურად უკვე მარიამ ჩახოშულთან, გალტენ დაგარტის უფროს ანალიტიკოსთან გავაგრძელებთ საუბარს, რომელიც საქმიანი დილას სტუდიაში შემოგვერდა. მარიამ, დილა მშვიდობისა. მადლობა იმისთვის, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მიუხედავად იმისა, რომ დავით ჯალაღონიასთან გუშინ მოკლე კომენტარი მოვისმინეთ შენი ამ საკითხთან დაკავშირებით, მოდი დავიწყოთ იმ განსხვავებული შეფასებებით, რომელიც ამ ჩანაწერს მოყვა ერთის მხრივ კომპანიების მხრიდან და მეორის მხრივ ის გათვლა, რაც მთავრობას აქვს. კარგია თუ ცუდია კომპანიებისათვის დათქმა, რომელთაც 5.9 ცენტიანი ეგრეთ წოდებულ წონასწორ ფასთან ერთად შეიძლება რომ მიიღონ გარანტირებული მაქსიმუმ 1.9 ცენტი. ეს საბოლოოდ რაზეც ჩამოყალიბდა, 3 წლის განმავლობაში მიდიოდა მოლაპარაკება და მუშაობა იმაზე PPA-ის ნაცვლად რა უნდა ყოფილიყო. და საბოლოოდ რაზეც ჩამოყალიბდა, არის ასე ვთქვათ შუალედური ვარიანტი იმას შორის, რაც თითოეულ მხარეს უნდოდა. დავუშვათ ახლა მთავრობის უარყოფითი მხარე PPA იყო ადრე ხო, რომელიც პირდაპირ 5.9 მოჭრილ ტარიფს აძლევდა ინვესტორს. ინვესტორისთვის ეს იყო ყველაზე კარგი გარანტია, იმიტომ რომ ფაქტიურად სახელმწიფო უდგებოდა თავდებათ, რომ ამ შემოსავალს მომავალი 10 წლის განმავლობაში მიიღებდა და მისი cash flow ასე ვთქვათ გარანტირებულად იცოდა მომავალი 10 წლის განმავლობაში რისკები დადიოდა. შემოსავლის რისკები დადიოდა მხოლოდ ზაფხულის 4 თვეზე, რომელიც ატანადი რისკი იყო ინვესტორებისთვის. ასეც წუწუნავდნენ, მაგრამ ასე თუ ისა ეს 8 თვე მაინც დაზღვეული შემოსავალი ჰქონდათ. მეორეს მხრივ მთავრობა ამას ესე უყურებდა, რომ ეს მთელი 5.9 ცენტი ან 6 ცენტი ბოლოში უკვე 6 ცენტს აძლევდნენ, აღიქმებოდა როგორც სახელმწიფოს ვალდებულება, რომ ამ ინვესტორებისთვის ეს თანხა გადაეხადა. და ამ ხელა სახელმწიფო ვალდებულება უკვე გადადიოდა სახელმწიფოს ბალანსზე და ქვეყნის სესხუნარიანობას ზღუდავდა. ამიტომ რაღაც შუალედი იქნა ნაპოვნი, სადაც უკვე მთავრობა ვალდებულებას იღებს ცენტ-ნახევარზე და არა მთლიან ბიუჯეტზე. მეორე მხრივ ბიზნესი იღებს რაღაც საბაზრო რისკებსაც. დავუშვათ ბაზრის ფასი როგორიც იქნება, იმას გარკვეულწილად მიყვება, თუმცა ეს 5.9 ცენტზე ნაწილობრივი გარანტია ექნება. ასე ვთქვათ, შუალედი იქნა ნაპოვნი, სადაც მთავრობასაც ცენტ-ნახევარზე მეტის ვალდებულების აღება არ უწევს და ინვესტორიც ამ კუთხით დაზღვეულია. ახლა საბაზრო ფასს გრძელვადიანად რა უყურებთ, ხო, ანუ 4 ცენტზე დაბალ ტარიფს მაინც არ ველოდებით, რომ ჩამოდიოდეს. დღეს ეს ფასი 5.9 ცენტი რეალურად არის არსებულ ფასთან ახლოს. მაგრამ როცა 10 წელზე ვსაუბრობთ, აი თუნდაც დღეს რომ შედიოდეს რომელიმე სადგური, თქვათ, ექსპლუატაციაში და იმ ყველა პირობას აკმაყოფილებს, რაზეც ვსაუბრობთ, 10 წლის ვადაში ბაზარი რა ტენდენცია შეიძლება ამზადებდეს და იყო აქ თბოელექტროსადგურების მიერ გამომშვებული ელექტროენერგიის ფასიც გასათვალისწინებელ საკითხად დასახელებული. აი რა მოლოდინები შეიძლება იყოს? სამწუხაროდ ჯერ ვერ მოხერხდა რომ ბაზარი ჩამოგვიყალიბდეს, რომ გამოჩნდეს საბაზრო ფასი რეალურად რამდენი არის ამ ელექტროენერგიის. როგორც კი ბირჟა დაიწყებს ფუნქციონირებას და მომავალი წლის ივლისში არის უკვე სრული გაშვება დაგეგმილი, იქამდე სატესტო რეჟიმი არის დაწყებული. როგორც კი ეს ფასი ასე თუ ისა გამოჩნდება, რა გვიღირს ელექტროენერგია და მე შეგვიძლია ტენდენციები დავინახოთ. თუმცა ხომ სოფლიოს ტენდენციებს რო ვუყურებთ, საკმაოდ დაბლა მოდის ფასები და ეს ბირჟის გახსნა დადებითი ტენდენციები იყო ფასისთვის სხვადასხვა ბაზრებზე. PPA რასაც აძლევდა ინვესტორს იყო, რომ თავიდანვე მემორანდუმში ჰქონდა ჩაწერილი მას გრძელვადიანი ტარიფი. ალბათ ამის იმპლემენტაციასაც ისე გააკეთებენ, რომ ეს ცენტ-ნახევარი ჩაეწერება ბაზარს. მაგრამ მაინც ესე იგი საბაზრო რისკს ინვესტორი თავის თავზე იღებს, რომელიც დღეს უცნობია და 2-3 წელიწადში ცოტა მეტად ცნობილი იქნება, მეტად პროგნოზირებადი. მაინც გრძელვადიანად რო უყურებთ, ხა იმპორტის ფასი, გაზის ფასის პროგნოზი და დაახლოებით აქეთა რომ გამოგვყავს, მოლოდინი რომ ძალიან დაბლა ჩამოვა არ გვაქვს. ეხლა რატო ვამბობ 4 ცენტს რა, თუ ცენტ-ნახევარს გიმატებს, 5.9 გარანტირებულად რო ქონდეს, მინიმუმ ანუ 4 ცენტს არ უნდა ჩამოწდეს საბაზრო ფასი, თორე 5.9-ს ჩამოწდება ინვესტორისთვის მისაღები შემოსავალი და არ მგონია რომ 4 ცენტს ჩამოწდეს 10 წლიანი პერსპექტივითაც, იმიტომ რომ დღეს სადღაც 5-დან 5.9 შორის მერყეობს იმპორტის ფასით, ფასადგურების ფასით და დაახლოებით მაგარიალში უნდა დაჯდა საბაზრო ფასით სავარაუდოდ. რაც შეეხება ფასს, რომელსაც ელექტროსადგურების თავაზობენ, ეს რამდენად შეიძლება იყოს ისეთივე, თქვათ, განსაზღვრის და შეფასებების ნაწილი, როგორც დღეს შეგვიძლია, რომ ელექტროენერგიის თუნდაც იმპორტზე ვისაუბროთ. ფასადგურის ფასი დამოკიდებულია გაზის ფასზე და გაზის ფასი დამოკიდებულია მსოფლიოში ნავთობის ფასზე მიმული და რომელიც დღევანდელ რეალობაში არც თქვათ კარგი, თქვათ, შესაფასებელი
დღევანდელ რეალობაში საერთოდ რთული არ ამის პროგნოზირების გაკეთება გრძელვადიანად, მაგრამ მაინც ელექტროენერგია უფრო გრძელვადიანი ბიზნესია და ეს დროებითი შოკი, რაც არის კოვიდის გამოწვეული, გრძელვადიანად გავლენას მაინც არ მოახდენს. ერთი დადებითი ამ თქვა დოკუმენტს ის თავისთავად აქვს, რომ ინვესტორებისთვის უკვე ცნობილი არის თამაშის წესები. ანუ მათ იციან, რომ PPA-ის გაუქმების შემდეგ არ არიან რაღაცა მოლოდინის და ვაჭრობის რეჟიმში რა შეიძლება იყოს. წინ გადადგმული ნაბიჯია ესეც, ბაზრის კონცეფციაც, რომელიც 2 თვის წინ დაამტკიცა მთავრობამ და ბაზრის წესების დრაფტები არსებობს და ეხლა საჯარო განხილვა არის. ანუ ნელ-ნელა ყალიბდება ის თამაშის წესები, რომელშიც ინვესტორს მოუწევს მომავალი 10 წლის განმავლობაში ყოფნა. ან მიიღოს, ან არ მიიღოს, ეს უკვე ხო, ანუ აქამდე იყო სრული გაურკვევლობა, ინვესტორებს ჰქონდათ აღებული მემორანდუმები და ელოდებოდნენ, რომ ეს პირობები ჩამოყალიბდებოდა. ჩამოყალიბდა ჰესებისთვის ეს პირობები, ხა მალე ველოდებით ქარის და მზისთვის ამ პირობებსაც მსგავს. კარგია, რომ ბაზარზე ვინ ივაჭრებს, ვინ არა, ეს განისაზღვრა კონცეფციით და მაინც არის რეგულირების რაღაც დონე ამ ბაზრის მოდელში, მაგრამ ნელ-ნელა გადავდივართ სრულ თავისუფლებაზე და ესეც ჩადებულია წლების მიხედვით და არ მგონია შეიძლება. სანამ ქარზე და მზის ენერგიაზე გადავალთ, მე კიდევ იმ შენიშვნაზეც მინდა რომ კითხო, თქვენ როგორ ხედავთ შენი გადმოსახედიდან, რამდენად აქვს არსებობის უფლება იმ ეჭვებს, რომ ბუნდოვანება რჩება ამ ჩანაწერში და შესაძლოა აქ იყოს, თქვათ, კითხვის ნიშნები, მათ შორის ხომ არ შეიძლება ზოგიერთი კომპანიისთვის გარიგებები იყოს სხვა ფორმით შეთავაზებული და ვიღაცებისთვის არა სხვა ფორმით. იმ ჩანაწერის, რაზეც Energy Solutions დირექტორი ამბობდა, იმ ჩანაწერის ალტერნატივა იყო, რომ თავიდანვე განსაზღვრულიყო ვის აძლევენ ცოტა მეტ პირობას. სავარაუდოდ ეს ეხება იმ სადგურებს, რომლებსაც აქვთ რეგულირების საშუალება, რომლებიც დაუშვათ მეტ ზამთრის გენერაციას გვაძლევენ და ალბათ უფრო მსხვილ ჰესებზე არის საუბარი. ალბათ კარგი იქნებოდა, რომ განსაზღვრულიყო ვინ შეიძლება მოხვდეს გამონაკლისში. თუმცა არ ვიცი, ხა ჩანაწერი ყოველთვის შეიძლება შეიცვალოს თუ ამაზე ინვესტორებს პრობლემა აქვთ. მთავარია, რამდენად გაქვს რწმენა, რომ მთავრობა ამ დადგენილებითი ხელმძღვანელებს და არ გადაუხვევს რიგ შემთხვევებში და მე პირადად მგონია, რომ ეს კანონი იმისთვის მიიღეს, რომ ყველასთვის იყოს მისაღები და ჩემი აზრით ის გამონაკლისი მხოლოდ მსხვილ სადგურებს თუ შეეხება. იმედი იქნება ეს მსხვილი სადგურები და მე ვიЛაპარაკო თამაზე მსხვილი სადგურების უმეტესობას დღესდღეობით ტარიფი აქვს უკვე ან PPA, მაგრამ იმედია რომ კიდე იქნებიან ეს. რომ ახლებიც გჭირდება ფაქტი და გჭირდება განსაკუთრებით დიდები, რომლებიც მოახერხებენ მათ შორის დაგროვებას და კრიზისულ პერიოდებში გამოყენებას და მინდა გკითხო ბოლოს მზისა და ქარის სადგურებზე ამ ხრივ რა გამოწვევები აქვს და რა ამოცანებია გადასაჭრელი იგივე დოკუმენტის, იგივე ტიპის დოკუმენტის შესაქმნელად მთავრობას და იმ ფონზე, როდესაც მსოფლიოში ასეთი ტიპის ენერგიაზე მოთხოვნა მზარდია და საინვესტიციო თქვა პოტენციალიც იზრდება, ამ რეალობაში ჭირდება თუ არა საქართველოს თქვა დამატებითი პირობების შეთავაზება იმის რომ ინვესტიციების იყოს წახალისება, ანუ ინვესტორისთვის საინტერესო გახდეს. ეგ კი ხო ჰესებისთვისაც რელევანტურია, ჭირდება თუ არა წახალისება. აქ გამარება იმაში არის, რომ საბაზრო ფასი როგორ იქნება და რამდენად მერყევი დღესდღეობით არ ვიცით. და ეს დაზღვევის მექანიზმი ფაქტიურად აძლევს ასე თუ ისე სტაბილურობის შეგრძნებას. ან შეიძლება ბაზარზე ფასმა ყოველ საათში იმერყეოს 4.5 ცენტიდან 5 ცენტამდე და შემოსავლის გათვლა ინვესტორს გაუჭირდას და ეს 5.5-ის ზღვარი, რომელსაც მთავრობა გიწესებს, არის უკვე ასე ვთქვათ, აი ამ რყევების დასაზღვევი მექანიზმი. ამიტომ ეს მექანიზმი სანამ საბაზრო ფასის პროგნოზირება, სანამ ჰეჯირების მექანიზმებს ბაზარი აითვისებს და შემოიღებს, იქამდე მთავრობას მოუწევს ამ დაზღვევის მექანიზმების ჩადება. და როგორც ესისთვის არის საჭირო, ქარისთვის და მზისთვის შეიძლება უფრო მეტადაც იყოს საჭირო, იმიტომ რომ მათ პროგნოზის გაკეთება უფრო მეტად უჭირთ დღით ადრე, მათი პროგნოზირების პერიოდი უფრო ნაკლები არის. ალბათ იმიტომ გააკეთეს ცალკე, რომ ცოტა განსხვავებულ ტარიფს მისცემენ, ცენტნახევ შეიძლება 2 ცენტზე იყოს საუბარი, ან სხვა პერიოდზე. ნახავთ, წესით მალე უნდა იყოს ის დოკუმენტი ჩამოშალებული. ბევრი დოკუმენტია ამ მიმართულებით მისაღები, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრეთ ამ დოკუმენტს. და აუცილებლად მოვუკითხავთ განახლებულ ეტაპებსაც და რა თქმა უნდა ანგარიშებსაც, რომელსაც წაეცვალა. კიდევ ერთი რაც აი ჩვენ სულ ვიძახით, რომ მსხვილი ჰესები უფრო მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ სისტემისთვის რეზერვს გვაძლევს და ასე შემდეგ და შემოაქვთ საბალანსო ელექტრო
ელექტროენერგიის და სარეზერვო სიმძლავრის ცნება, სადაც უკვე აი ეს რეზერვი იქნება ფასიანი და დამატებით მომსახურების საფასურს მიიღებენ ეს სადგურები და შეიძლება ამით მოხდეს იმათთვის ცოტა შედარებით ძვირი ფასის მიცემა და ანუ ყველაფერს დაერქვას თავისი სახელი. არა ელექტროენერგიაში გადავხატული, არამედ იმ რეზერვში, რომელსაც ისინი გვაძლევენ. მათ შორის ეს საჭიროება გვიდგას და რეალურად გჭირდება რომ ეს რეზერვები. ხო, რაც მეტად გჭირდება რეზერვი, მეტად ფასეულია და ამ ფასეულობის თანხაში გადაყვანა თუ მოხდება, ძალიან კარგი იქნება. კარგი იქნება თუ მოახერხებთ და ჩვენი თვითკმარი ენერგიის გამომუშავება შეუძლებ და ასეთი რეზერვებიც გვექნება, ну რაღაცა წლების შემდეგ მაინც ახლა მალე ესე ვერ მოხდება. მადლობა მარიამ, ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისთვის და ამ თემის გაშლისათვის. ჩვენ კი უკვე შენს კოლეგასთან და გუნდის წევრთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. დავით ნიშნიანიძე შემოგვიერთდეს საქმიანი დილას ეთერში. ძალიან საინტერესო კვირაული გვეუდება წინ. მართალია შტატებში გაზრდილი ინფიცირების შემთხვევების გარდა ბიზნესების შედარებით დაპაუზებულია, მაგრამ სიახლეები ნამდვილად უნდა იყოს ახალი და საინტერესო. ამ კვირაში შტატებში ხაზინა კონგრესს ნახევარწლის ანგარიშს წარუდგენს, რომელშიც ქვეყნის მთავარ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკური და საავადმყოფო პოლიტიკის კუთხით არსებული სიახლეები იქნება მიმოხილული. იქამდე როგორი იყო გასული კვირა საფონდო ბირჟებზე? დავით ნიშნიანიძე გაგვიზიარებს, რატომ მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. გისმენთ, როგორც ვნახე თქვენი ანგარიშიდან გასული ერთი კვირა მხოლოდ რამდენიმე ინდექსისთვის იყო წითელფერში, დანარჩენებმა პრინციპში ზრდა აჩვენეს. მოდი დავიწყოთ შეერთებული შტატებით. გამარჯობათ. დილა მშვიდობა. მოგესალმებით, მივესალმებით ჩემს კოლეგას მარიამსაც. ჩვენი ხო, ანუ მაგალითად გამომდინარე, რამდენიმე ინდექსი იყო ეს ვთქვათ, ეს ციფრად იყო მაინც იაპონიის ნაწილში. რაც შეეხება ამერიკის კონტინენტთან რომ დავიწყოთ, აქ მოგეხსენებათ სამი ან მოკლე კვირა იყო, მოკლე სავაჭრო კვირა იყო, 3 ივლისის დასვენება იყო, 4 ივლისის დამოუკიდებლობის დღიდან გამომდინარე, თუმცა ეს მოკლე კვირაც მაინც საკმარისი აღმოჩნდა ამერიკის ინდექსებში, რომ დაიფიქსირებია საკმაოდ კარგი და სოლიდური ზრდა ინდექსებისთვის. ანუ Dow Jones-მა დააფიქსირა სადღაც 2%, 3%, S&P გაიზარდა 4%-მდე, Nasdaq-ი გაიზარდა თითქმის 4.6%-მდე, ასე რომ სამივე ინდექსმა ასე ვთქვათ, კარგი ზრდა დააფიქსირეს. აქვე მინდა მცირე შედარება გავაკეთოთ, მოგესალმებით, ოქროს ფასი, აქციების ფასთან მიმართებაში, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად სტაბილური არის, თუმცა მინდა Nasdaq-ის ინდექსთან მოკლე შედარების ნაწილში აღვნიშნო, რომ ოქროს ფასი, ეს რომელიც წლის ჭრილში გაზრდილი არის თითქმის 17%-ით, თუმცა Nasdaq-ის ინდექსი, რომელმაც მოგეხსენებათ, ესე ვთქვათ, ბევრი დიდი, ესე ვთქვათ, რეცესია გადაიტანა და საკმაოდ დაეცა წლის მანძილზე, წლის ჭრილში მაინც გაზრდილი არის 14%-დან, სულ მცირე დარჩა, ესე ვთქვათ, და გადაასწრეთ კიდევაც, ესე ვთქვათ, წლიდან დღემდე ოქროს ფასსაც. თავდაპირველად კვირის ესე ვთქვათ საწყისში ტრეიდერმა მაინც და მაინც ვერ აღმოჩნდეს ის ნათელი ესე ვთქვათ მიზეზი, რის გამოც აქციებმა დაიწყეს ზრდა, თუმცა კვირის განმავლობაში გამოიკვეთა ძირითადად ორი მიზეზი. ერთი იყო ვაქცინის შესახებ ინფორმაცია, მოგესალმებით, Pfizer-მა და BioNTech-მა თანამშრომლობით ჩაატარეს ტესტირება, რომელიც შედეგებით საკმაოდ პოზიტიური აღმოჩნდა და მეორე გახლავთ უმუშევრობის ესე ვთქვათ ნაწილში საკმაოდ კარგი ესე ვთქვათ შედეგი, რამაც მოლოდინს გადააჭარბა. ივნისის მონაცემებით ამერიკაში უმუშევრობა დაიცა 11.1%-მდე, ხოლო მაისში შეგახსენებთ კი იყო 3.3%. ანუ ეს საკმაოდ კარგი ცვლა არის. ამ შეუძლებენ კიდევ რომ 3 მილიონი სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას ისევ მომსახურების სფეროში, ყოველ შემთხვევაში ტრამპის განცხადებები ამ რიცხვის გარშემო ტრიალებდა. დიახ. ასევე AD კომპანია, ADP, რომელიც ერთ-ერთი დიდი კერძო კომპანია არის და აკეთებს აუთსორსინგ, ამ ხელფასების კალკულაციის თვალსაზრისით, განაცხადა, რომ კერძო სექტორში თითქმის 2.4 მილიონი სამუშაო ადგილი შეიქმნა ივნისის თვეში, ხოლო ყველაზე უკეთესი ალბათ რაც უკეთესად გააკეთა ის, რომ წინამდებარე განცხადება, ვთქვათ, მაისის თვესთან მიმართებაში, როდესაც განაცხადა, რომ 2.8 მილიონი ადგილით მოხდა შემცირება, ასე ვთქვათ, რეკალკულაცია გააკეთეს და განაცხადეს, რომ 3.1 მილიონი დამატებითი ადგილი შექმნილა მაისში. რა თქმა უნდა, ამ ორმა, ასე ვთქვათ, დადებითმა ახალმა ამბავმა კვირის განმავლობაში საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი мотиваცია მისცეს საფონდო ბაზრებს, რომ გაზრდილიყვნენ. ასევე ფედერალური რეზერვის ბოლო შეხვედრის ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ
ისინი ცდილობდნენ გარკვეული მოსაზრება წევრების მხრიდან, რომ შეენარჩუნებიათ ესე ვთქვათ საპროცენტო განაკვეთის კონტროლი, რაც იმას გულისხმობს, რომ გრძელვადიან სახაზინო ობლიგაციებზე საპროცენტო განაკვეთის შენარჩუნება უნდა ყოფილიყო უფრო მაღალ ნიშნებზე, ვიდრე დაბალვადიან სახაზინოებზე, თუმცა აქვე აღნიშნეს, რომ ამის საჭიროება ესე ვთქვათ იმ დროს არ არსებობდა. ზოგადად თუ შევადარებთ თვითონ ამერიკის სახაზინო ობლიგაციების ბაზარს, მუნიციპალურ ობლიგაციების ბაზარს, ამ ნაწილში მუნიციპალურ ობლიგაციების ბაზარი კვლავ ესე ვთქვათ ჯობს პერფორმანსის თვალსაზრისით და როგორც ვთქვათ მოთხოვნის ასე მიწოდების ნაწილი ახალი ემისიების მხრივ საკმაოდ გაზრდილი არის ინტერესი და საკმაოდ გაჯანსაღებული არის ესე ვთქვათ კანტონების ორივე ნაწილი, მოთხოვნაც და მიწოდებაც. ევროპაში საინტერესო კვირა იყო მათ შორის იმ სამედიცინო მიმართულებით, რომელიც ახსენე იგივე ვაქცინების თემა, რამაც იქონია მათ შორის ევროპულ ბაზრებზეც გარკვეული გავლენა და საუბარი იყო მათ შორის გერმანიის და საფრანგეთის მიმართულებით გარკვეული ინდექსების მნიშვნელოვან ზრდაზეც. ამერიკასთან შედარებით ევროპაში ეპიდსიტუაცია უფრო დასტაბილურებულია, თუმცა აქ საუბარი არის დახმარებების მიმართულებით მთავრობების გადაწყვეტილებებზე და ამ კვირაში იგივე ბრექსიტთან დაკავშირებით აქვს სამშველო ევროკავშირს და დიდ ბრიტანეთს. რა მოლოდინებს უქმნის ეს კომპანიებს და როგორ აისახება შესაბამისად მათ განვითარებაზე და ფასზე? ეს კვირა ნამდვილად საინტერესო კვირა იქნება ევროპისთვის განვითარების თვალსაზრისით, თუმცა წინა კვირას რომ შევხედოთ ამერიკის ესე ვთქვათ ამერიკის ვთქვათ სენტიმენტებიც გადმოდიდა ევროპის ბაზარზე და კონტინენტის თითქმის ყველა ინდექსი გაიზარდა, რა თქმა უნდა საფრანგეთის CAC და გერმანიის DAX-იც ესე ვთქვათ საკმაოდ გაზრდილები არიან წინა კვირის მანძილზე. ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტმა კრისტინ ლაგარდმაც ვებინარის დროს განაცხადა, რომ ის მოელის მისი მოსაზრებით ასე ვთქვათ ამ კრიზისის უარესი პერიოდი უკვე ჩამოვიტოვეთ ესე ვთქვათ და მისი მოსაზრებით გაჯანსაღება ამ კრიზისთან გამოსვლა იქნება არათანმიმდევრული, რაც იგულისხმება იყო, რომ გარკვეულ კომპანიებს, გარკვეულ ინდუსტრიებს მოუწევს ესე ვთქვათ ადაპტაცია და ზოგი მეტნაკლებად უფრო ადრე გამოვა კრიზისიდან და ზოგი შეიძლება საერთოდ რამოდენიმე წელიც კი დააგვიანდეს ასე ვთქვათ კრიზისიდან გამოსვლისთვის. ასევე ევროპის ცენტრალური ბანკის სამონეტარო საბჭოს ერთ-ერთმა წევრმაც განაცხადა, რომ ევროზონის ეკონომიკა შესაძლოა 2022 წლამდე მაინც ვერ გამოვიდეს ამ კრიზისიდან. თუმცა არსებობს რამოდენიმე ინდიკატორი, რაც ესე ვთქვათ მეტყველებს, რომ ევროპის ეკონომიკა ზოგადად ერთობლივად ანუ საკმაოდ თანმიმდევრულად მიდის გაჯანსაღებისკენ და ასევე ქვეყნების ჭრილშეთაც. მაგალითად გერმანიის მაგალითს თუ შევხედავთ, უმუშევართა რაოდენობა მხოლოდ 69,000-ით გაიზარდა და ის 2,9 მილიონს მიუახლოვდა, რაც ასე ვთქვათ მოლოდინებზე ნაკლები იყო. ასევე გაზრდილი არის ესე ვთქვათ, შედეგად გაზრდილი არის უმუშევრობის პროცენტული მაჩვენებელი 6.3%-დან მაისის თვეში, 6.4%-მდე ივნისის თვეში. თუმცა ამ პოზიტიურად აღქმული რიცხვების მიღმა გერმანიის ეკონომიკურ გუნდში ამბობენ, რომ ისინი 2020 წელს შეძლებენ დაუბრუნდნენ იმ რეალობას, რაც იყო 2022 წელს დაუბრუნდებიან, რაც იყო 2020 წლის დასაწყისში და როცა წელს ვთქვათ 6%-იან ვარდნაზე არის საუბარი, მომწონს მხოლოდ 5%-იან ეკონომიკურს და ანუ გათანაბრება მაინც თუნდაც წლის დასაწყისში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით არ არის სწრაფად მათი მხრიდან აპროგნოზები და მაინც მიდიან სწორედ 2 წლიან აღდგენის პერიოდზე პროგნოზები და გეგმებით იმ ხედვით, რასაც ყოველ შემთხვევაში ვკითხულობდი იგივე გერმანულ გამოცემებში. მაშინ რა შეიძლება იყოს ამ სიტუაციაში უფრო სწრაფად თქვათ ეკონომიკების აღდგენისათვის ინდიკატორი და იმის იმედის მომცემი, რომ შეიძლება 2022 წელზე ადრეც დაუბრუნდეს სტატუს კვოს. ანუ ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მახასიათებელი რაც ამ პანდემიის არის ის, რომ პროგნოზის გაკეთება ძალიან რთული არის. შესაბამისად, ბევრჯერ უწევთ კომპანიებს და სხვადასხვა საინვესტიციო ბანკებსაც მათი პროგნოზების გადახედვა. სოფლიო ბანკს თუ არ ვწდები რამოდენიმე დღის წინ გადახედა ეს ვთქვათ პროგნოზი და სწორედ უფრო ხანგრძლივი გაუმჯობესებაზე მიანიშნა, ვიდრე მანამდე ქონდა საუბარი. ესე რომ ეს მოულოდნელობა
თამდევი არის პანდემიის და ამ კრიზისის შესაბამისად ასე მგონია რომ ცოტა ხანი მაინც მოგვიწევს ესეთ გაუგებრობაში ყოფნა მიუხედავად მით უმეტეს როდესაც შეახსენოთ რომ ეს წელიწადი საარჩევნო წელიწადიც არის ამერიკისთვის და ამერიკის ბაზარი და თუ როგორ მოიქცევა ამერიკის ესე ვთქვათ სახელმწიფო საკმაოდ დიდი გავლენა აქვს ზოგადად ევროპის ეკონომიკაზეც ხო რომ ამ წლის განმავლობაში შესაძლებელი არის კიდევ ესე ვთქვათ დავინახოთ მეტნაკლებად ყევები თუმცა ის ინდიკატორები რომელსაც ეკონომისტები უყურებენ ანალიტიკოსები ხედავენ ასე ვთქვათ დადებითისკენ მიდის მაგალითად ბრიტანეთის ცენტრალური ბანკის მთავრმა ეკონომისტმაც განაცხადა რომ ბოლო 2 თვის მაჩვენებელი არის საკმაოდ თანმიმდევრული და საკმაოდ პოზიტიური მისი განცხადებით შესაძლოა ეკონომიკა V ფორმის ესე ვთქვათ გაუმჯობესებისკენაც კი წავიდეს თუმცა აქვე დაასახელა ის გაუგებროები რაც შესაძლოა წინ დახვდეს ზოგადად ეკონომიკას რაც შესაძლოა შეაფერხოს კიდევაც ეკონომიკის ზრდა თუმცა ის მათი მისი განცხადებით თქვენ აბსოლუტურად ოპტიმისტი რჩება და მოელის ესე ვთქვათ ეკონომიკის გაჯანსაღებას აქვე უნდა აღინიშნოს ის რომ ფისკალურ ნაწილშიც მაგალითად იტალიის სახელმწიფომ გამოვიდა ესე ვთქვათ კულუარული ინფორმაცია რომ 20 მილიონი ევროს მოცულობის დახმარების 20 მილიარდი ევროს მოცულობის დახმარების პაკეტის შემოღება უნდა ივლისის თვეში. ანუ ესეც რა თქმა უნდა ეს დამატებითი სტიმული იქნება ეკონომიკის ესე ვთქვათ ზრდისთვის. ბრიტანეთში მოგეხსენებათ პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი დამატებით 5 მილიარდი ფუნტის სტერლინგის ინფრასტრუქტურული გეგმის უფრო ჩქარა ათვისებაზე საუბრობს. რადგანაც მისი განცხადებით ეს დაეხმარება ესე ვთქვათ ეკონომიკის წინსვლას, ასე რომ ქვეყნები აბსოლუტურად ყველგან ცდილობენ რომ როგორც ცენტრალური ბანკები, ასე მონეტარულ ნაწილში და წაახალისონ ეკონომიკას. ორივე ესე ვთქვათ უხეშად ვთქვათ მიაწვეს ესე ვთქვათ ეკონომიკას რაღაც მისცეს ბიძგი და ესე ვთქვათ წინ წაიყვანოს. ხო, ვახსენეთ კი ეს წაღან იაპონია და არც აზია უნდა გამოგრჩეს, სადაც ევროპისა და ამერიკის კონტინენტების განსხვავებით მაინც მინუსი ფიქსირდება, მოწყობილობა უფრო მაღალი რჩება. მოდი მოკლედ მიმოვიხილოთ იაპონიის ნაწილი და გადავიდეთ მერე ჩინეთზეც. კი ბატონო, იაპონია იყო ერთ-ერთი ქვეყანა, იაპონიის ინდექსი ნიკეი 205, რომელმაც განიცადა შემცირება 1.6%-ით კვირის ჭრილში. აქ მოგეხსენებათ საფონდო ბაზარზე ყველაზე მნიშვნელოვანი სენტიმენტები და მოლოდინები სწორად მარტო, ხო? ბოლო რამოდენიმე კვირის მანძილზე, თითქმის 1 თვის მანძილზე იაპონიის აქციო, ანუ საფონდო ბირჟებზე აქციების მხრივ შემცირებული არის დასტაბილურებული არის ესე ვთქვათ მოთხოვნა და შემცირებულიც კი შეიძლება იყოს ბოლო 1 თვის განმავლობაში მაგალითად ინდექსი მთლიანად შემცირებულია დაახლოებით 4%-ით. რაც შეეხება ზოგადად ესე ვთქვათ გამოკითხვებს, რომელიც იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა ჩაატარა, სენტიმენტების კუთხით საკმაოდ შემცირებული არის, მაგალითად წარმოების ნაწილში, როდესაც -8 იყო მარტში, ივნისის თვეში იგივე ინდიკატორმა აჩვენა -34. ეს მოგეხსენებათ არც თუ ისე მაინც სახალისო უნდა იყოს ზოგადად იაპონიაში და ეკონომიკის წინსვლისთვის იაპონიაში. თუმცა მეორე მხრივ რო გადავხედოთ მის მეზობელ ჩინეთს, აქ თითქმის 1.6% გაიზარდა შანხაის კომპოზიტი, თუმცა აქ ჩინეთი რა თქმა უნდა ვიცით რომ იყო პირველი ქვეყანა სადაც მოხდა ამ ვირუსის ესე ვთქვათ გაჩენა, ასევე პირველი ქვეყანა არის სადაც მოხდა ესე ვთქვათ ჩაკეტვები, შეზღუდვები, სოციალური დისტანციის დაცვა და საკმაოდ დიდი ინტერესი არის ჩინეთის კუთხით. ბოლო 6 თვის განმავლობაში თუ შევხედავთ, წარმოების ნაწილში PMI ინდიკატორმა საკმაოდ კარგი მაჩვენებელი დადო, ესე ვთქვათ და 51 ნიშნულზე გაჩერდა. შეგახსენებთ რომ 50 ნიშნული არის ის წყალგამყოფი, ვთქვათ რაზე ზემოთაც უკვე მიიჩნევა რომ ეკონომიკა არის აღმავლობის ფაზაში, ხოლო 50-ზე ქვემოთ კიდევ მიიჩნევა რომ ეკონომიკა სტაგნაციაში არის და ჩინეთის კუთხით ეს ვთქვათ დადებითი მოვლენა არის რომ 6 თვის განმავლობაში მან უმაღლეს ნიშნულს მიაღწია და ბოლო 3 თვის განმავლობაში თანმიმდევრულად იზრდებოდა. თუმცა აგრეთვე მინდა შეგახსენოთ რომ მთლიანი შიდა პროდუქტი ჩინეთში პირველი კვარტალში სადღაც 6.8%-მდე შემცირდა. მადლობა დავით, ცუდად საინტერესო ყოვლის მომცველი მიმოხილვისათვის დავით ნიშნიანიძე გალდენდაგარდის საბრიგადო მიმართულების ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიანი დილას ეთერში.
მე კი ვემზადებით შემდეგი სტუმრების მისაღებად. სტუდიაში ვერც ნინი ერისთავს აქსის ტავერსის ბრენდის მენეჯერს და ოთარ მარგულაშვილს პროექტის მართვის დეპარტამენტის დირექტორს. საქმიანობისათვის საინტერესო ამბები უნდა მოგიყვათ და ტრადიციული მიმოხილვით შემოგვიერთდება ეკაცი მაკურუძეც, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი რამდენიმე წუთში. მაშინ როცა მსოფლიო მასშტაბით პანდემიიდან გამომდინარე უმსხვილესი კომპანიები დისტანციურ სამუშაო პირობებზე გადაეწყდნენ, ისეთებიც კი როგორც არის Google, Facebook, Twitter, Fujitsu, დილოს საუბრობთ ამაზე და არაერთი სხვა, ყველამაის თან ხვდება, რომ არსებობს გარემო, რომელსაც სახში ვერ შეიქმნიდა, რომ ამ კომპანიებში დასაქმებულთა ნაწილით სამუშაო სივრცედ მაინც ოფისებს ირჩევს და 100%-ით ვერ შორდება პრინციპში ასეთ სამუშაო გარემოს. ამ რეალობაში დამსაქმებლის მთავარი საზრუნი ყველა გარემოში არის ისეთი ადგილის შექმნა, რომელიც მისი გუნდის მუშაობისათვის უსაფრთხო პირობებს გაითვალისწინებს. რიტეილის ბაზარზე ცვლილებები აუცილებლად იქნება. ამას საკონსულტაციო კომპანიების წინასწარი გამოკითხვებიც მოწმობს და პრინციპში არსებული რეალობაც. მოკლევისას, რომელიც ცხადია მხოლოდ რამდენიმე კომპანიის გამოკითხვას გულისხმობდა და არანაირი სოციოლოგიური კვლევის პრეტენზია მას არ აქვს, ბიზნესების ხელმძღვანელები ძირითადად ფიქრობენ ჩვენთან საუბარში, როგორ და სად იპოვონ ისეთი სასურველი გარემო თანამშრომლებისათვის, რომ ამოცანის გადაწყობა და კრიზისულ ვითარებაში იყოს მიღწეული, თუმცა ეს არც ისე მარტივი პროცესია. ვინც ეძებს, ის პოულობს კიდეც და ბაზარზე არსებული შეთავაზებებიდან დღეს აქსის ტავერსის ბიზნეს ცენტრის სერვისზე უნდა მოგიყვეთ. საუკეთესო მთხრობელები კი ამისთვის ჩვენი სტუმრები არიან ნინი ერისთავი, აქსის ტავერსის ბრენდ მენეჯერი და ოთარ მარგულაშვილი, პროექტის მართვის დეპარტამენტის დირექტორი შემოგვიერთდნენ სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბიზნეს ცენტრი, რომელიც აქსის ტავერსში არის განთავსებული, არც ისე ნაცნობი არის, მაგრამ ჯერ მხოლოდ რამდენიმე კომპანია არის იქ და ჯერ მხოლოდ მოლოდინის რეჟიმი არსებობს, როდის და როგორ დაიტვირთება სრულად. თუმცა, აი მოკითხვა რო ვახსენეთ, ეს აღმოჩნდა ის ადგილი, სადაც ბუნებრივად სავენტიляციო სისტემებთან და სხვა პირობებიდან გამომდინარე, დღეს რა მოთხოვნებიც დადგა პანდემიურ რეალობაში კომპანიებისათვის გათვალისწინებულია. მოგიწია თუ არა გადაწყობა ამ მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად და რას გულისხმობს რეალურად, იმიტომ რომ ერთის მხრივ, როცა მეუბნებით რომ კი ეს ასია, მეორე მხრივ მაინტერესებს რა იგულისხმება ამ ყველაფერში. მოგესალმებით დილამშვიდობისა პირველ რიგში. რა თქმა უნდა, პანდემიამ და პოსტპანდემიურ მოვლენებმა, რა თქმა უნდა, მოახდინა ზეგავლენა და შესაბამისად აქსის ტავერსის ოფის ცენტრის ფართებზე მოთხოვნაზე ზეგავლენა იქონია. შეიცვალა თვითონ გეგმარებაზე მოთხოვნები. ძალიან ბევრმა კომპანიამ თავის თანამშრომლები გაუშვა დისტანციური მუშაობის რეჟიმზე, რამაც გამოიწვია თვითონ საოფისე ფართებში სამუშაო ადგილების, ასე ვთქვათ, შემცირება, თუმცა მეორე მხრივ გაიზარდა მოთხოვნა დამატებითი შეხვედრების ოთახებზე. ასევე გაჩნდა მოთხოვნა შედარებით უფრო პატარა, ასე ვთქვათ, წარმომადგენლობითი და მაღალი კატეგორიის ოფისებზე. აქსის ტავერსის ოფის ცენტრში ამ მოთხოვნებზე მორგებული გეგმარება იდეალურად გამოდის. იდეალურად გეგმარდება ამ მოთხოვნების შესაბამისად. ეს ეხლა მოგიწიათ რომ გადაგაწყოთ, ისე აღმოჩნდა რომ დღეს არსებული მოთხოვნების შესაბამისი ინფრასტრუქტურა თქვენ გქონდათ გათვლილი. ფაქტურად ორივე ერთად ესე გამოდის, ანუ რეალურად შენობის გეომეტრია და სიღრმე განაპირობა ის რომ უფრო შედარებით პატარა ფართში შესაძლებელია უფრო მეტი სამუშაო ოთახის განთავსება, რომელსაც უფრო მეტი განათების ფრონტი აქვს რა. ეს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, არქიტექტურას და უშუალოდ გეგმარების ნაწილს, ხოლო რაც შეეხება ზოგადად საინჟინრო სისტემებს, ეს ცალკე ასე ვთქვათ საუბრის თემაა. რა იგულისხმება ამაში? იგულისხმება ამაში ის, რომ კომპანიამ აქსის ტავერსში განახორციელა $20 მილიონ მეტი ინვესტიცია საინჟინრო სისტემაში. და ეს გულისხმობს ცენტრალურ გათბობაგრილების სისტემას, ასევე ვენტილაციის სისტემებს, ხანძარსაწინააღმდეგო სისტემებს და ყველა იმ აუცილებელ სისტემას, რაც აუცილებელია. შენობას რო ვენტილაცია გათბობაგრილება უნდა გქონდეს, ეს გასაგებია. 20 მილიონი იმ საერთო მასშტაბის ინვესტიცია, რაც პრინციპში ამ ორი სათამბჯენში არის ჩადებული, ერთი მხრივ ადეკვატურია, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან საინტერესოა, რომ ჩავშალოთ, რას მოიცავს და ვენტილაცია რადგან
გახსენეთ, ანუ საკარანტინო სივრცეებშიც კი მთავარი ინდიკატორი სწორედ ამ პირობებში იყო შემოწმებისა, რომ მიეცათ ფუნქციონირების საშუალება ეს ვენტილაციის გამართულობა, რომ მოხდეს ჰაერის ისეთი ცირკულირება, რომ მათ შორის ვირუსის გავრცელება არ ხდებოდეს და ეს ჩვეულებრივ რეალობაშიც რომ კარგად იწმინდებოდეს ჰაერი. რაში დაიხარჯა ეს 20 მილიონი და რა არის გაკეთებული ეს? მოდით სანამ სავენტილაციო სისტემაზე ვისაუბრებთ, ერთი-ორი სიტყვით ვახსენებ მთავარ, ასე ვთქვათ, გულს, რაც აცოცხლებს, ვთქვათ, თელს შენობას, ეს არის ჩვენი გათბობ-გაგრილების 4-მილოვანი ცენტრალური სისტემა, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენ გარდამავალ პერიოდებში, ადრეულ გაზაფხულზე და გვიან შემოდგომაზე ერთ ოფისში, ერთ ოთახში ჩავრთოთ გაგრილების სისტემა, ხოლო მეორე ოთახში გათბობის სისტემა რა. ანუ რამდენ დასაქმებელს გავუხარდებათ? ხო, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ თუ ოფის ჩვენი შენობა იცით არის ასე ვთქვათ ფასადური, ძალიან ბევრი მინა გამოყენებული და თუ სამხრეთის ფასადი აქვს ოთახს, შესაბამისად იგივე ადრეულ გაზაფხულზე, მარტში, აპრილში, იქ შესაძლებელია სულაც ძალიან დიდი მოთხოვნა გაჩნდეს კონდიცირების, ხოლო თუ ფასადი ჩრდილოეთის არის, იქ ალბათ აუცილებლად დაგჭირდება გათბობის ჩართვა. ეს რაც შეეხება გათბობა-გაგრილების ცენტრალურ სისტემას. რაც შეეხება ვენტილაციას, რაც თქვენ ბრძანეთ, რაც ყველას ძალიან აინტერესებს, ფაქტიურად გამოვიდა ისე, რომ მის გადაწყვეტილებები, რომლებიც თავის დროზე დიზაინის პროცესში იქნა მიღებული, ეხლა ძალიან ასე ვთქვათ, გამოგვადგა და ზუსტად პასუხობს აი ამ პოსტპანდემიურ მოთხოვნებს. და რა იგულისხმება? ვენტილაციის სისტემა ეფუძნება ინდივიდუალური რეკუპერატორების განთავსებას. ანუ ეხლა შევეცდები აგიხსნათ, თითოეულ ოფისში განთავსდება ჰაერის მიმწოდი დანადგარი, რომელიც მოემსახურება კონკრეტულად იმ ოფისს. ანუ არ არის საუბარი იმაზე, რომ განთავსდება საერთო სისტემა არის და ინდივიდუალურად ემსახურება რეალურად. დიახ, ანუ ფაქტიურად თითოეულ სართულზე განთავსდება კოშკში ეს დანადგარები, რომლებიც უშუალოდ ფასადიდან მოახდენენ ჰაერის მიღებას და მიწოდებას შემდეგ ოფისში. და რა შეეხება რეკუპერატორის სისტემას, ეს არის ენერგოდამზოგავი სისტემა, რომელიც გულისხმობს ოფისში უკვე ერთხელ შემოსულ ჰაერზე დახარჯული ენერგია, რომელიც გამოიყენება ამ ჰაერის გასათბობად და გასაგრილებლად, როდესაც ეს ჰაერი ისევ გაიტყორცნება გარეთ, ამ რეკუპერაციის სისტემის საშუალებით ხდება იმ ენერგიის შენარჩუნება და ახალი შემოსული ჰაერის ან გათბობა, ან გაგრილება წელიწადის დროის მიხედვით. ანუ ფაქტიურად ერთჯერადად ჩვენ ვათბობთ და ვაგრილებთ ჰაერს და შემდეგ ყოველ ჰაერცვლაზე იგივე ენერგიას ვიყენებთ სუფთა ჰაერის, ასე ვთქვათ, გასაგრილებად და გასათბობად. ანუ ფაქტიურად ორი ერთშია რა, ჩვენ რაც მათ შორის იგივე ამ დღევანდელ არსებულ შეზღუდვებში რისკებს იმისა, რომ რა თქმა უნდა, ანუ ფაქტიურად ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენთან ის კომპანიები, რომლებიც უკვე ფუნქციონირებენ და ეხლა აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა ძალიან ბევრ კომპანიასთან გეგმარებით ნაწილზე, ისინი უკვე ისარგებლებენ ამ ბენეფიტებით, ამ ესე იგი დამატებითი სერვისებით. მათ ახალი საზრუნე არ გაუჩნდებათ პანდემიიდან. კი, ანუ ფაქტობრივად საუბარია, რომ მათ ექნებათ თავისი ინდივიდუალური ჰაერის დანადგარი, რომელიც ცივალდობლების დადგებია, რომ მათ თანამშრომლებს უბრალოდ გაგრილების სისტემა არ ჰქონდეთ, იმიტომ რომ იქნება დამოუკიდებელი ვენტილაციის სისტემა. კი, და ერთი ისეთი უნიშნულო, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი შეიძლება ფსიქოლოგიური მომენტიც არის, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან ბევრი ფანჯარა გვაქვს ასევე ფასადზე განთავსებული ოფისში. მითია თუ რეალობა, აი აქედან პასუხი უკვე მივიღე, რომ ასეთი ტიპის შენობებს ფანჯრები რეალურად არ ეხსნებათ საოფისე ნაწილში. ხა ზედასართულების გასაგები არის, რატომ შეიძლება ეს პრობლემა იყოს, მაგრამ საოფისე ნაწილში, რაც მათ შორის დასაქმებულებისთვის ხშირად დისკომფორტს ქმნის ხოლმე, რა რეალობას გვაძლევს? რეალურად სისტემები გათვალისწინებულია ისე, რომ ფანჯრის გახსნა არ არის საჭირო, მაგრამ ამ ყველაფრის გათვალისწინებით მაინც ფსიქოლოგიური მომენტებია და თქვა ჩვენ გქონია შემთხვევები, როდესაც ვიღაცას უკითხავს, რომ აი ფანჯრის საშუალება ხომ ექნება ოთახში.
ანუ ბევრს მაინც აი რაღაც ხანერა წარმოუდგენია ეს და ჩვენ ეს გვაქვს რა ძალიან ბევრი თითოეულ ოთახში განთავსდება როგორც მინიმუმ ისია დაგეგმარებული ფასადი რომ როგორც მინიმუმ ერთი ფანჯარა დაგეგმარების ნაწილზე კიდევ ერთ მითსა და რეალობაზე მინდა ვეკითხო, როცა ვსაუბრობთ, რომ დისტანცია იქნება დაცულია, გაგრილება, გავენტილაციის სისტემები გამართული, საოფისე ფართები ადგილზე, რაც უზრუნველყოფს მათ შორის იმას, რომ ამ ვირუსიდან და მასთან ბრძოლის მეთოდებიდან გამომდინარე ყველაფერი იყოს გათვალისწინებული. მეორე არის, როცა მაღალ შენობაში ლიფტებზე მოქმედებს შეზღუდვა, როცა ერთ ლიფტში არ უნდა მოხვდნენ ადამიანები, რამდენად შეიძლება ეს გახდეს იმ ოფისის თანამშრომლისათვის პრობლემა, იგივე დროის თვალსაზრისით, როცა მოუწევს დადგეს რიგში. კი, ნამდვილად მე პატარა მონახას ესეთ ზოგად ინფორმაციას მოგაწვდით ზოგადად ჩვენს პროექტში ლიფტების და ესკალატორების მიმართულებით რა სიტუაცია და შემდეგ უფრო კონკრეტულად ამ თქვენს კონკრეტულ პასუხზე უკვე ნინი გაგცემთ პასუხს. და მოსა კიდე სხვა ბევრი კითხვა. კი, რა თქმა უნდა. ჩვენს პროექტში ისე განთავსებულია 33 ერთეული ლიფტი და ესკალატორი. ეს არის იაპონური კომპანია Mitsubishi Electrics-ის ძალზედ ხარისხიანი და ასე ვთქვათ გამოცდილი სისტემები, როდესაც ჩვენ ვარჩევდით ამ მომწოდებელს და შესაბამისად პროდუქტს ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევდით თვითონ საქართველოს ბაზარზე მაღლივ შენობაში ვის რა ლიფტები ქონდა დაყენებული და ამ შემთხვევაში შეირჩა Mitsubishi, იმიტომ რომ აი ბილტმორის შენობაშიც Mitsubishi-ის Electrics-ის ლიფტებია დაყენებული. თითოეული კოშკი აღჭურვილია ჯამში, ესე იგი როგორც გითხარით 26 ლიფტია და 6 ესკალატორი, კოშკებში განთავსებულია 7 ლიფტი, აქედან 2 არის სახანძრო. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სახანძრო უსაფრთხოებაზე ალბათ მომეცემა საშუალება და მაგაზე კიდე ერთი ორი სიტყვით მოგახსენებთ, რა სისტემებია გამოყენებული, მაგრამ ლიფტების მიმართულებით 2 ლიფტი არის მეხანძრეებისთვის განსაზღვრული, რომელიც ჩერდება ყველა სართულზე. და ფორს-მაჟორული სიტუაციაში შესაძლოა გადაზღვეული არის. კი, ანუ ფაქტობრივად მოთხოვნილი იყო მოთხოვნების მიხედვით ერთი ლიფტიც საკმარისი იყო, მაგრამ ჩვენ მაინც დავიზღვიეთ თავი და თითოეულ კოშკში 2 ლიფტი განვათავსებთ. ნინი გვეტყვის ახლა უფრო მეც როგორც დამკვირვებლად რა სისტემა მუშაობს, როგორ ნაწილდება ნაკადები და რა მუშაობს და ესეც გადაწყობილია თუ თავიდანვე ასე იყო გათვალისწინებული. ეს 33 ლიფტი, რომელიც ოთარმა ახსენა. აქციის თაორში ისია განაწილებული, რომ ნაკადები, ხალხის ნაკადები ერთმანეთს არ ხვდება. როგორც ვიცით, აქციის თაორში განთავსებულია 5 სხვადასხვა მიმართულება. ყველა მიმართულებისთვის არის ცალკეული შესასვლელი და ცალკეული ლიფტები გამოყოფილი. ზოგადად ეხლა ძალიან დიდი მოთხოვნა არის ფართო სივრცეებზე, გაშლილ სივრცეებზე, ღია სივრცეებზე. ეს ყველაფერი აქციის თაორში გათვალისწინებულია. აქციის თაორში არის ეზო 25 მეტრის სიმაღლეზე. არის ძალიან ფართო შესასვლელები. გვაქვს ღია ქუჩა, საფეხმავლო ქუჩა, სადაც განთავსდება კაფე, რესტორნები. არის ბოულინგი, არის ღია სივრცეები, არის სადაც არის ბიზნეს ლაუნჯი განთავსებული. არის შეხვედრებისთვის გამოყოფილი ოთახები საკუთარი ტერასით. არის აუზი, რომელსაც ასევე საკუთარი ტერასი აქვს. ძალიან ბევრი ღია სივრცეა ისეთი, რომ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ, ერთობიან, ცხოვრობენ, ან საშოპინგო დადიან აქციის თაორში, ერთმანეთს არ ხვდებიან და ისინი ისე შედიან შენობაში და ისე გამოდიან, რომ ნაკადები არის გადანაწილებული, ანუ ღია სივრცეების საშუალებით. ეს დისტანციის დაცვაც პრობლემას არ წარმოადგენს. შესაბამისად, ლიფტებშიც თითოეულ მიმართულებას საკუთარი ლიფტები აქვს და ლიფტებშიც ის შეზღუდვები ძალიან თავისუფლად შეიძლება დაიცვალოს. აღმოჩნდა, რომ ესე გვაქვს გათვალისწინებული ყველაფერი. თქვენ ახსენეთ აუზი, ღია სივრცეები, თქვა კაფეებს და შემდეგ. ეს სასტუმრო საცხოვრებელი ნაწილისთვის არის და შეუძლიათ გამოიყენონ თუ გადანაწილებულია ისე, რომ ნებისმიერ მიმართულებას აქვს თავისი წვდომი, თქვა არის. მოგახსენებთ, ზოგადად მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ, აქციის თაორში შედგება 5 მიმართულებისგან. ერთი არის თეთრი კოშკი, ჩვენ ვეძახით ქვის კოშკს, რომელიც არის მთლიანად საცხოვრებელი კოშკი და ეს უკვე ფუნქციონირებს და უკვე მაცხოვრებლები არიან. მეორე არის გასართობი მიმართულება, როგორც ვთქვით, აუზი, ბოულინგი, საფეხმავლო ქუჩა, კაფე, რესტორნები, სკაი ბარი, სკაი რესტორანი. ეს ყველაფერი, ამის ნაწილი არის ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო პულმანის მენეჯმენტის ქვეშ, მაგრამ ყველა შეუძლია მათი სარგებლობა, როგორც ოფის ცენტრის წარმომადგენელს, ასევე მაცხოვრებელს და ეს ყველაფერი სპეციალური ბენეფიტების ხარჯზე.
კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 500-სლავიანი სასტუმრო პულმანი არის შემდეგი მიმართულება, რომლებიც სწორედ ბიზნეს ტურიზმზეა ორიენტირებული, რაც ასევე განთავსებული ბიზნესებისთვის აქციის თაორში ძალიან მნიშვნელოვანია. შეუძლიათ მათი სტუმარი ამ ბიზნეს ცენტრში არსებულ პულმანში განათავსონ, ვინც ჩამოუვათ. შემდეგი მიმართულება გასართობზე უკვე ვისაუბრე, არის კაფე-რესტორნების ქუჩა, საფეხმავლო ქუჩა, სადაც 20-მდე სხვადასხვა ბრენდის რესტორანი განთავსდება, რომელიც სხვადასხვა კულინარიულ გამოცდილებებს შეკრებს. აუცილებლად და არის ასევე სავაჭრო სივრცე, რომელიც დიდი ხანია ფუნქციონირებს. რაც შეეხება ოფის ცენტრს, ჩვენი ოფის ცენტრი განთავსებული არის მინის შავი კოშკის კოშკში, მე-19 სართულამდე და ასევე პედესტალში. ზოგადად მთლიანად საოფისე ფართი მოიცავს დაახლოებით 16700 კვადრატულ მეტრს. აქედან 700 კვადრატული მეტრი უჭირავს შესასვლელს და რეცეფციის ზონას, სადაც ორი ნაწილი არის. ერთი არის უშუალოდ მიმღები რეცეფცია, რომელიც 24 საათის განმავლობაში ემსახურება მთელი კვირის განმავლობაში და მეორე ზონა ეს არის, რომ სხვადასხვა შეხვედრების ოთახებისთვის არის გამოყოფილი და მიტინგ რუმებია და შეიძლება ნებისმიერი ფუნქციისთვის და ღონისძიებისთვის გამოიყენოს დასაქმებულმა. ახლა გამიჭირდა ამ ყველაფრის ერთდროულად მართლა ადგილზე სანახავი ამბავი არის, მაგრამ ძალიან შესაძლოა ბანალურად შეღადოს კითხვა, მაგრამ თქვენ რომ დამსაქმებელი რომ არჩევდეთ საოფისე ფართს, რა იქნებოდა უპირატესობა ამ ყველაფერში, რატომ შეიძლებოდა რომ გააკეთებინათ არჩევანი ამ სივრცეებზე? მე სამ მომენტს გამოვყოფ. პირველი ეს არის ლოკაცია, ეს არის თბილისის ცენტრალური უბანი, რომელიც ჩამოყალიბდა ბოლო წლებში როგორც ბიზნეს უბანი და ამაში აქციის თაორმა თავისი ძალიან დიდი წვლილი შეიტანა. აქციის თაორს მდებარეობს, იქვე არის გალაქტიონის სკვერი, რომელიც ასევე ძალიან მალე მოეწყობა, კეთილმოეწყობა და როგორც აქციის თაორის მაცხოვრებელი და მომშავე ადამიანისთვის იქნება ძალიან კარგი ადგილი მოსასვენებლად, ასევე თბილისელებისთვის. ახლოს არის ასევე ვაკის პარკი, თბილისის ცენტრალური პარკი და ფანტასტიკური ხედები არის კუს ტბაზე და წყნეთის მიმართულებით. ლოკაცია არის, მე ვთვლი, რომ უპრეცედენტო და ალტერნატივა არ გააჩნია. მეორე ეს არის არქიტექტურა, აქციის თაორს უკვე გახდა თბილისის ლენდმარკი, ეს ორი კოშკი, რომელიც არის ერთი მინით მოპირკეთებული, ხოლო მეორე ქვით მძიმე და მსუბუქი მასალები არის შერჩეული, თან მინის კოშკში აირეკლება თეთრი კოშკი და როდესაც აიხედავ ჭავჭავაძის გამზერიდან ულამაზესი ხედები გეშლება. ამასთან ერთად ისე არის დაგეგმარებული, რომ კოშკის თითეული სართული 2 გრადუსით არის წანაცვლებული და ეს მოძრაობის ილუზიას ქმნის, სხვადასხვა კუთხით თუ შეხედავთ გონიათ რომ კოშკები ტრიალებს, არქიტექტურა და ყველაზე მთავარი დღევანდელ დღეს ეს არის ის სისტემები, რომელზეც ოთარმა ისაუბრა. ეს არის დღეს არავითარი შანსი არ არსებობს აქციის თაორში რომ გავრცელდეს ვირუსი. აქედან გამომდინარე ეს იქნებოდა დღევანდელ დღეს ჩემთვის ეს სამი კომპონენტი, რის გამოც გავაკეთებდი არჩევანს და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი. ეს უკვე დასაქმებლის კუთხიდან, როდესაც თანამშრომლებზე ვსაუბრობთ, დღეს ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლების კმაყოფილება ყველა კომპანიისთვის. ამიტომ ის ბენეფიტები უკაცრავად, რომელიც არის აქციის თაორში და რომელსაც მიიღებენ როგორც თქვათ დამქირავებლები ბიზნეს ცენტრის, ასევე ის ადამიანები, ვინც თაორში იმუშავებენ, თქვათ სპეციალური ფასები რესტორნებზე, რომლებიც იქნება საფეხმავლო ქუჩებზე განთავსებული, ასევე სპორტულ დარბაზზე, საცურაო აუზზე. ეს ყველაფერი ძალიან გაზრდის თანამშრომლების კმაყოფილებას და ეს გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან დადებითად აისახება თვითონ დამსაქმებელზე. და ჩემსავით ბევრს გაუჩნდა სურვილი ყველაფერს ადგილზე გაეცნოს და დარწმუნებული რომ იქნება ძალიან ბევრი საინტერესო შეთავაზება და მეთუმეტეს ბევრი ეტაპი ჯერ კიდევ გასავლელი არის და მათ შორის იმ კომპანიების შემატებით, რომელიც ამ ბიზნეს ცენტრს უახლოეს მომავალში გამოუშვება. ძალიან დიდი მადლობა. დარწმუნებული რომ კიდევ ბევრი გვაქვს მოსაყოლები, მაგრამ დროშიც ვეღარ ვეტევით და ადგილზე ნახვის შემდეგ ყველაფერი ალბათ კიდევ უფრო ნათელი გახდება. ნინი ერისთავს აქციის თაორის ბრენდ მენეჯერის და ოთარ მარგოლაშვილის პროექტების მართვის დეპარტამენტის დირექტორს მასმეძლობდით საქმიანი დილას ეთერში. ახლა უკვე ეკატერინე ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი და შემოქმედი საქმიანი დილას მაყურებლებისათვის ტრადიციული მიმოხილვით და დღეს დანაშაულის გამოძიებისათვის ხელი შეშლის მიზნით სამართლებრივი სისტემებით ჩადენილ საქმეებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ. ეკა მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით დილა მშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. მე მინდოდა დღეს საზოგადოებისთვის მეთქვა ამ სიტუაციაში, როდესაც მართლა ყველა შეძრულები ვართ
შაქარაშვილის საქმის ირგვლივ განვითარებული მოვლენებით და მთელი ყურადღება საზოგადოების მართლაც გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ აქეთკენ არის მიმართული. მინდა რომ სწორად დავინახოთ პარლამენტის ადგილი და როლი ამ პროცესში. დღესდღეობით ამ დრომდე ისე ჩანს, რომ პარლამენტი აბსოლუტურად არ არის დაინტერესებული ან ჩართული რაიმე ფორმით ამ საქმეიდან გამომდინარე პრობლემებზე რეაგირებაში, მაგრამ ნამდვილად არ არის ესე, რომ პარლამენტს არავითარი როლი არ შეიძლება ჰქონდეს აქ. ეს ფაქტი თავისთავად დანაშაული არის მძიმე და ძალიან სასტიკი დანაშაული, რაც მოხდა და რა თქმა უნდა ყველა შეძრულები ვართ ამით, თუმცა ამის შემდეგ დანაშაულის გამოძიების და მართლმსაჯულების განხორციელების კუთხით რა პროცესებიც ვითარდება, ეს კიდევ უფრო შემზარავი არის. ჩვენ ვუყურებთ, ჩვენ თვალწინ ნადგურდება და იწვის მტკიცებულებები, მოწმეები ცვლიან ჩვენებებს, მოწმეები აძლევენ ცრუ ჩვენებებს და მე მგონი არავის აღარ გვეპარება ეჭვი იმაში, რომ ეს არ არის დაუშვათ გარედან, სისტემის გარედან მომხდარი რაღაცა დარღვევები, არამედ სისტემაში შიგნით ხელშეწყობის გარეშე ასეთი მძიმე ხელშეშლები გამოძიების პროცესისთვის უბრალოდ ვერ მოხდება. ასეთ ვითარებაში ჩვენ საკანონმდებლო კუთხით რა მოცემულობა გვაქვს. სისტემიდან გარეთ არ გამოდის დარღვევების შესახებ ინფორმაცია, გამოდის ძალიან იშვიათად ან გამოდის მხოლოდ ანონიმური გზით, რომელიც შემდეგ არ გადაითარგმნება მოწმის ჩვენებაში. ხო, ანუ უნდა არსებობდნენ სისტემის შიგნით ადამიანები, რომლებსაც ეგნებათ мотиваცია და რომლებიც თავს იგრძნობენ დაცულად, როდესაც აი ესეთი მძიმე შემთხვევები ხდება, რომ ამაზე ისაუბრონ. მედიაში წყაროს მეშვეობით ჩვენ დავინახეთ, რომ გარკვეული ინფორმაციები გამოდის და რაც საქმის მასალებზეც მიუწვდება მედიას ხელი, ამის გაანალიზებაც ხდება, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანია მოწმის ჩვენების გაჩენა, ხო, რომ შემდეგ რეაგირება მოხდეს იმაზე, თუ რატომ ხდება გამოძიებაში ასეთი უხეში ჩარევები. ეს არ არის პირველი ან ერთადერთი შემთხვევა, ჩვენ ძალიან ბევრი წელია ვუყურებთ სამართალდამცავ სისტემაში, როგორ ხდება ხელის დაფარება, შერჩევითი მიდგომები და როგორ ვერ ვაღწევთ მართლმსაჯულებას და ეს ძალიან კარგი მაგალითი იყო მათ შორის საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მიერ დადასტურებულიც ხორავას ქუჩის საქმეზე მაგალითად. ამიტომ მხილების სისტემა, ანუ სისტემის შიგნიდან, როდესაც თანამშრომელი საუბრობს სისტემაში არსებულ პრობლემებზე, მინდა გითხრათ, რომ არ არსებობს სამართალდამცავ სისტემაში. ჩვენ არ ვსაუბრობთ აქ შემთხვევაზე, როდესაც არის კანონმდებლობა, მაგრამ ის ცუდია ან არ მუშაობს ან ასე შემდეგ. სამართალდამცავის სისტემისთვის მხილების მექანიზმი და მამხილებლის დაცვის ინსტრუმენტები უბრალოდ არ არსებობს. ეს არის რითიც ახლა პარლამენტი უნდა ინტერესდებოდეს და რაზეც უნდა ბევრი წელია უკვე ამაზე უნდა ემუშავა, რა თქმა უნდა, მაგრამ თუნდაც აი ამ სიტუაციაში, როდესაც მართლაც აი ესეთი შეძრულები ვართ ყველა და მთელი ქვეყანა, მთელი საზოგადოების ყურადღება არის მიპყრობილი ამ დანაშაულის გამოძიებისკენ, პარლამენტის გზავნილი რა არის აღმასრულებელი სისტემის მიმართ და მათ შორის როგორიც არის გამოძიების სისტემა და პროკურატურის სისტემა, მათ მიმართ რა არის გზავნილი? გზავნილი უნდა იყოს ის, რომ პარლამენტი მუშაობს, რომ ესეთი ტიპის პრობლემები ადვილად გამოდიოდეს სააშკარაოზე. სხვანაირად, უბრალოდ ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევა დავინახეთ, როდესაც ეჭვები კი არა, დადასტურებულადაც იყო ხელშეშლები და ჩარევები საგამოძიებო პროცესებში, მაგრამ ამაზე არავინ არ საუბრობდა და ამას შედეგად რაიმე რეაგირება გამოძიების ან დამნაშავის პასუხისმგებაში მიცემის სახით არ მოყოლია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეხლა რაც შეუძლია პარლამენტს გააკეთოს, ეს არის შექმნას სამუშაო ჯგუფი. მალე არასასესიო პერიოდი იწყება და ესეც არ არის ხელშემშლელი ფაქტორი, ამისთვის არ არის აუცილებელი პლენარული სასესიო პერიოდი პარლამენტში და პარლამენტმა სამუშაო ჯგუფის ფორმატში ახალ კანონზე უნდა დაიწყოს მუშაობა, რომელიც ერთის მხრივ სამართალდამცავ სისტემაში, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, თავდაცვის სისტემა თუ სახელმწიფო უსაფრთხოების სისტემა შექმნის მხილების მექანიზმებს და მამხილებლებს დაიცავს. მე მინდა ერთი კონკრეტული ფაქტი გავიხსენო. სალომე ადეიშვილი, ახსოვს ალბათ საზოგადოებას, ყოფილი პროკურორი, რომელიც წავიდა პროკურატურის სისტემიდან და Facebook-ზე გამოაქვეყნა პროკურატურაში არსებული პრობლემების შესახებ პოსტი და ეს იყო ჩემთვის კონკრეტული მაგალითი იმისა, როგორი დაუცველი არის
მამხილებელი, რომელსაც უნდა რომ რეაგირება მოახდინოს კონკრეტულ პრობლემებზე, მაგრამ სისტემა ამაში ხელს არაფრით არ უწყობს. ის წავიდა პროკურატურიდან, წავიდა საქართველოსდან და მხოლოდ ამის შემდეგ გააჟღერა გარკვეული ინფორმაცია, მას არ მიუცია, როგორც ვიცით, ჩვენება და ჩვენ პერიოდულად ვითხოვთ ხოლმე ამ საქმესთან დაკავშირებითაც ინფორმაციას და ვიცი, რომ არანაირი შედეგი კონკრეტული ამ მიმართულებით არ დამდგარა, ეს გასაკვირიც არ არის, მოწმე არ არსებობს, რთულია გამოძიება, იმიტომ რომ ადამიანები შიგნიდან არ საუბრობენ პრობლემებზე. ეს არის რაც ძალიან მნიშვნელოვანი შეუძლია ეხლა პარლამენტს გააკეთოს. 2009 წლიდან ჯერ კიდევ არსებობს მხილების გარკვეული მექანიზმები სხვა საჯარო დაწესებულებებისთვის საქართველოში, გარდა სამართალდამცავი სისტემისა. 2015 წელს გარკვეული ცვლილებები განიცადა ამ კანონმდებლობამ, მაგრამ იქაც კი, სადაც ეს არსებობს, აბსოლუტურად უმოქმედოა, მინდა გითხრათ. და სამწუხაროდ არ გვაკლდება მაგალითები, როცა ახალ-ახალი შემთხვევები აჩენს ამ პრობლემას ზედაპირზე, ისე რომ წინა შემთხვევიდან დღემდე მოგვარებული ეს საკითხი არ არის. დიახ, და პარლამენტი ვერ იქნება გულგრილი, არ შეიძლება რომ, როდესაც მთელი ქვეყანა არის რაღაცა საკითხით შეძრული და მთელი ყურადღება საზოგადოების რაღაც კონკრეტული საკითხის მიმართ არის მიმართული, პარლამენტი უბრალოდ იქცეოდეს ისე, თითქოს ეს ამ ქვეყანაში არ ხდება. პოლიტიკის მიღმა რეალურად საჭიროებს უკვე ეს ყველაფერი დიდი ხანია სისტემის მოწესრიგებას და ამ მიმართულებით პარლამენტის როლიც მათ შორის საკანონმდებლო დონეზე მოსაწესრიგებელი. ერთი წინადადებით დავამატებ, რომ მხილების მექანიზმის შექმნა ხელს შეუწყობს, აი რაც არსებობს გამოძიებასთან თანამშრომლობის კუთხით პრობლემები, მაგალითად რომ აი მენტალური თუ კულტურის ნაწილი რომ არ თანამშრომლობენ როგორც წესი მოწმეები და განსაკუთრებით როდესაც მოწმე არის თვითონ ამ სისტემის თანამშრომელი, მას უფრო კიდევ უფრო უჭირს თანამშრომლობა, იმიტომ რომ ეშინია სამსახურიდან განთავისუფლების, ეშინია შევიწროვების, ეშინია სხვა ტიპის ზემოქმედებების. ესეთი მხილების სისტემა ზუსტად იმას შეუწყობდა ხელს, რომ კულტურის დონეზე ჩამოყალიბდებოდა ეს მექანიზმი. იქნება ამ მიმართულებით შესაბამისად საკანონმდებლო რეაგირება დაწყებული. ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიანი დილას ეთერში. რამდენიმე წუთში უკვე მარია ადამიანის მიერ მომზადებული თემებს და სტუმრებს გაეცნობით გადაცემის მესამე ბლოკში. თავრობაში ჯერ ვერ ამბობენ, როდის აღდგება ევროკავშირთან მიმოსვლა პრემიერის პრეს-სპიკერის განცხადებით კი საქართველო მუშაობს ყველა სახელმწიფოსთან იმისათვის, რომ შემუშავდეს ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა მიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებით. კვების 27 ობიექტზე მოთხოვნის დარღვევისთვის სანქციები გაიცა ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციის დეპარტამენტის უფროსის განცხადებით განთავსების 1818 ობიექტია შემოწმებული და დადებითი დასკვნა აქედან 736-ია გაცემული. კომუნიკაციების კომისიის სტატისტიკის მიხედვით საქართველოში COVID-19 პანდემიის ფონზე მობილური ინტერნეტის მოხმარებამ პიკურ მაჩვენებელს მიაღწია. საქართველოში პირველი დრაივინგ კინოთეატრი 9 ივლისს ლისის ტბასთან გაიხსნება. დილომშვიდობის თქვენ უყურებთ საქმიანი დილას და გადაცემის ამ ბლოკს მე მარია მადამია გაუძღვები, რომელიც დღეს სრულად ტურიზმს, ამ სექტორში დასაქმებული და თვითდასაქმებული ადამიანების, ასევე ბიზნესის მოლოდინებს, შეფასებებსა და გეგმებს დაეთმობა. შესაძლებლისთვის გეტყვით, რომ საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დასაბრუნებლად ივლისის განმავლობაში ავიარეისებს Wizz Air და MyWay Airlines-ი შეასრულებენ. ამის შესახებ ინფორმაციას საქართველოს პრემიერ-მინისტრის პრეს-სამსახური ავრცელებს და მათივე თქმით აღნიშნულ რეისებზე ბილეთების ფასი საქართველოს მოქალაქეებისთვის არ იქნება 200 ევროზე მეტი, რაც თავის მხრივ ნიშნავს, რომ შესრულებულია გახარიას მოთხოვნა როგორც ბილეთის ფასებზე, ასევე მინიმალურ კონკურენციაზე ავიაკომპანიებს შორის. ეს ფაქტი ცხადია, პოზიტიურია, თუმცა იმ ფონზე, როცა უნგრული ავიაკომპანია Wizz Air დროებით ხურავს ბაზას ქუთაისში, ხოლო 30 მიმართულებიდან საქართველოსთვის მხოლოდ 8 სტოვებს, ბიზნესის სრულიად ბუნებრივი ინსტინქტია მხოლოდ თვითგადარჩენაზე იფიქროს. მათივე თქმით, Wizz Air-ის დროებით გადაწყვეტილებას სავარაუდოდ უკან მიჰყვება ქართული ტურიზმი, თავის ამბიციებით თუ კი ეს დროებით გაუქმება შედარებით გრძელვადიან პერიოდში გაგრძელდა. მოკლედ ბიზნესის ხმა საქმიან დილაში შეჯამებულად და ინდუსტრიის შეფასებები ნახოთ ჩვენ სიუჟეტში.
ბევრი ითქვა და დაიწერა განსაკუთრებით ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ტურიზმზე, მთავრობის გადაწყვეტილებაზე ფრენების გადადებასთან დაკავშირებით, რომელსაც დაემატა ის, რომ დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანია ვიზიარმა ქუთაისში თავისი ბაზა დროებით გააუქმა. და მიუხედავად იმისა, რომ კომპანიას ბაზის გაუქმების ოფიციალურ მიზეზად საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებები არ დაუსახელებია, მაინც ნიშანდობლივია ის ფაქტი, რომ ქუთაისში ბაზის გაუქმების პარალელურად კომპანიამ უკრაინაში მეორე ბაზა დაამატა. რეალურად 30 ივნის ავიაკომპანიამ რეისების უმეტესობა 2021 წლის მაისამდე გააუქმა, 2020 წლის აგვისტოსთვის კი მხოლოდ 8 რეისზე იძებნება ბილეთები. ესენი არის ვარშავის, დორტმუნდის, რიგის, ვილნიუსის, ათენის, ბუდაპეშტის, ვენის და ლარნაკას მიმართულებით. რას ელოდება ამ დროს სექტორი, რომელიც ისედაც სულს ღაფავს ბიზნესის ხმას, ჩვენ ახლა თქვენთან ერთად გავარკვევთ. ტურიზმი რომ ქვეყანაში ტრანსპორტით იწყება და არა სასტუმროებით, ამაზე თანხმდება სექტორში ჩართული ნებისმიერი რგოლის წარმომადგენელი და ის ფაქტი, რომ უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზიერი ქუთაისის ბაზას დროებით აჩერებს, მათთვის არის უარყოფითი სიგნალი იმ კუთხით, რომ შესაძლოა ავიაკომპანიას მოქალაქეებზე მეტი ინფორმაცია აქვს იმის შესახებ, რომ ავიარეისები საკმაოდ დიდ ხანს არ აღდგება ძველებური სახით. პარალელურად ამ გადაწყვეტილების მიზეზად განიხილება ის ზარალი, რომელიც ავიაკომპანიას მიადგა საქართველოს მთავრობის მხრიდან ცრუ მოლოდინების შექმნის შედეგად. ამიტომაც ინდუსტრიის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ხელისუფლებას მეტი უნდა ემუშავა იმისათვის, რომ ვიზიარის ბაზა ქვეყნიდან არ გასულიყო თუნდაც დროებით. ხოლო თუ კი ეს დროებითი გასვლა გრძელვადიან პერიოდად გადაიქცა, მოსალოდნელ სცენარად ბიზნესი მხოლოდ გაკოტრებას განიხილავს. ამხელა კომპანია, რომელმაც გაიტანა ფაქტიურად ბაზა, არამც თუ შეწყვიტა ან შეამცირა, ბაზა გაიტანა. ის დებს იქ ახალ თანხებს, ახალ რეკლამებს აკეთებს, ხო სადაც გადავიდა, თუნდაც უკრაინაში. ვთქვათ, და მე უცებ აპრილში, ძალიან საეჭვოდ მეჩვენება, იმიტომ რომ ძალიან არასტაბილურია. ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ ამ წუთში ევროკავშირი აღებს თითქოს და საზღვრებს ჩვენი მოქალაქეებისთვის, მაგრამ ძალიან უცნაურად ჟღერს, როდესაც ჩვენ არ ვაღებთ ამ ხალხისთვის არანაირ საზღვარს. არ ვუმარტივებთ მათ შემოსვლას. არანაირად, ანუ ტურისტების ნაკადი ჩვენ ქვეყანაში არ არის. და ფაქტიურად გეუბნებია, რომ გაბრძანდი იმუშავე ევროპაში და ფული გადმოაგზავნე აქ. ამ ფაქტით ყველაზე მეტად იზარალა ქუთაისმა, იქ არსებულმა ბიზნესმა და მოსახლეობამ, რადგან იმის მაგივრად, რომ მეორე დედაქალაქად ვაქციოთ ის, დაიბრუნოს ძველი პოზიციები, როგორც ეკონომიკური, ასევე სოციალური მიმართულებით და დავეხმაროთ გაძლიერებაში და ასევე პოპულარიზაციაში, ამ დროს ვიღებთ სრულიად საპირისპირო მდგომარეობას, დახურულ ბიზნესს, თავისუფალ სასტუმროებსა და რესტორნებს და უმუშევრობას. ხოლო ევროპელი ტურისტები ქვეყანაში იმაზე მეტად გვჭირდება, ვიდრე როგორც ჩანს ეს მთავრობას წარმოუდგენია. ჩვენი ობიექტისთვის, რომელიც ქუთაისში მდებარეობს, 90% ჩვენი სტუმრების იყვნენ ვიზიარით მოგზაური ტურისტები. ვფიქრობ, რომ შეუძლებელია, რომ ამის ეს ჩავანაცვლოთ შიდა ტურიზმის და იმ დატვირთულობით იმუშაოს ობიექტმა. ეხლა რეალურად ჩვენი და სხვა ობიექტების ამოცანა არის, რომ ხარჯები დავფაროთ და შევინარჩუნოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ობიექტი და მით უმეტეს კიდევ ართულებს ობიექტის შენარჩუნებას ის, რომ ჩვენაირი პატარა ობიექტებისთვის კიდევ უფრო მეტი ხარჯია ის ნებართვის აღება იმ რეგულაციების დაცვა, რაც დაგვემატა. მეორე წელზე წავიდა ასე ვთქვათ, სულ მოლოდინების ტალღა. ზუსტად იგივე სიტუაციაში ჩავარდა ვიზიარიც, იმიტომ რომ მოუწიათ ინგლისის ჯავშნების ბილეთების თანხის დაბრუნება, ასევე აგვისტოს ჯავშნების დიდი ნაწილი დააბრუნეს უკან, იმიტომ რომ ზუსტად იგივე ანალოგიურ მდგომარეობაში არიან თვითონაც და ესეთ არასანდო გარემოში და არასანდო ბიზნეს ასე ვთქვათ სიტუაციაში ცოტა რთულია ოპერირება, არ იცი რა იქნება ხვალ. ტურიზმის სექტორში ჩართულ ადამიანებს ისევე როგორც ჩვენ, ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა გრჩება. კომუნიკაცია კი სახელისუფლებო უწყებებთან ისევ იგივე რჩება. ნულოვანი, ისევე როგორც იმედი იმის შესახებ, რომ ბაზა დროებით გაუქმდა და რეისები უახლოეს პერიოდში ნაწილობრივ მაინც აღდგება. სხვა შემთხვევაში 8 წლის წინ ამ გაჭირვებით და სუბსიდიებით შემოყვანილ კომპანიას, რომელმაც ქართველებს ევროპა იაფადაჩვენა და ევროპელი ტურისტები მასობრივად შემოიყვანა ქვეყანაში, უკან გაჰყვება მთელი საქართველოს ტურიზმი თავისი ამბიციებით. იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი სასტუმრო მდებარეობს თბილისში, ასევე არ არის აქტუალური ქართველებისთვის. მესმის, რომ ქართველებმა შეიძლება ანუ დედაქალაქიდან და სხვა ქალაქებიდან წავიდნენ დასასვენებლად ამა თუ იმ ადგილას, მაგრამ თბილისი ამ ხრივ არ არის მათი არჩევანი, შესაბამისად ფაქტობრივად გაჩერებულები ვართ და არანაირი სტუმარი ჩვენ არ გვყავს. წარმოუდგენელია ასე გაგრძელება, როცა არ ვიცით
როდიდან განახლდება ეს ყველაფერი და თუ აპირებენ თუნდაც აგვისტოდან ან სექტემბრიდან, ჩემი აზრით, წინასწარ ხონდა იცოდეს თუნდაც კომპანიამ და ადამიანებმა, რომ მოლოდინი შევიქნათ. ავიაკომპანია კი ვერ შეძლებს დიდხანს ჰქონდეს ბაზა იმ ქვეყანაში, სადაც რამდენიმე თვე არ განუხორციელებია რეისები და პერსპექტივაშიც არ ჩანს ფრენების სრულად აღდგენა. ხოლო როდესაც ფრენები განახლდება, სავარაუდოდ იქნება მხოლოდ შეზღუდული მიმართულებები და ფასები გაცილებით მაღალი, ვიდრე მანამდე იყო. ფაქტია ისიც, რომ პოსტპანდემიურ მდგომარეობაში რიგ სხვა პრობლემებთან ერთად უზარმაზარი დრო და შრომა უნდა ჩავდოთ. ავიაკომპანიების დასარწმუნებლად, რომ ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, დაიწყონ ფრენები. ის ბაზის დახურვაც, როგორც ჩვენ შეგვეტყობინეთ, არ ნიშნავს იმას, რომ დაუშვით ფრენებს არ დაუშვებენ. ლვოვში რამდენად გონივრული გადაწყვეტილებაა, რომ თუნდაც ლვოვის ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან გამომდინარე, ლვოვთან დაუშვან ფრენები ისეთი სიხშირით, რაც ქუთაისში იყო, ამასაც ვერ მოგახსენებთ, მაგრამ არ მგონია, იმიტომ რომ არ არის უკრაინაშიც კარგი მდგომარეობა. ასეა თუ ისე ბაზის თუნდაც დროებით დახურვა გამოიწვევს იმ საგრძნობლად გაზრდილი ტურისტული ნაკადების შემცირებას, რომლებიც წლების განმავლობაში სხვადასხვა რეკლამებით თუ აქტივობებით შევძელით მოვიზიდეთ და დავაინტერესეთ საქართველოთი. თუმცა ამ პესიმიზმის ფონზე ერთადერთი პოზიტივი, რაც შეგვიძლია გამოვკვეთოთ, არის ის, რომ საქართველოს მთავრობის განცხადებით საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების ქვეყანაში დასაბრუნებლად ჩარტერულ რეისებს ვიზიარი და MyWay Airlines-ი შეასრულებენ. სასტუმრო ბიზნესის თემატიკაზე ვაგრძელებთ საუბარს საქმიანი დილაში, თუმცა ამჯერად რუბრიკის Forbes 30 and 30-ის ფარგლებში. დღეს ირლანდიის სასტუმროების ქსელის MHL Hotels Collection-ის მარკეტინგული გუნდის მმართველი უნდა გაგაცნოთ. ის ქართველია, რა თქმა უნდა, და მისი ინიციატივით საქართველოში სასტუმრო იოტასა და ჩინური მარკეტინგული გიგანტი კომპანიის Compass Age's ინტეგრაცია განხორციელდა, ხოლო თავად ქსელია ერთიანებს ისეთ ბრენდულ სასტუმროებს, როგორებიცაა Marriott, Hilton, Intercontinental, Dublin და კიდევ ბევრი ძალიან სხვა. ამ ყველაფრის უკან კი 29 წლის ქეთევან გეგნევა დგას, რომელიც პარალელურად Forbes-ის 30 წლამდელთა სიის ერთადერთი გამარჯვებულია და ამიტომაც ახლა დუბლინიდან გვერდება ის პირდაპირ ეთერში ქეთევან დილა მშვიდობისა. მადლობა, რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. გესმით ხო, ჩემი ხმა? დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კეთი, დავიწყოთ ბიზნესის შეფასებებით. რა მდგომარეობა, როგორ ფიქრობთ, როგორ აფასებთ დღეს საქართველოში არსებულ ტურიზმის სექტორს, ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც შეიმუშავა მთავრობამ და ზოგადად რამდენად მოგწონთ ის მდგომარეობა, რომელიც საქართველოში განვითარდა ბოლო თვეების განმავლობაში? მეს როგორც საქმიანი თვალყოს ვადევნებდი მიმდინარე მოვლენებს, ძალიან ბევრი ქვეყნის დაგვიანებულმა რეაგირებამ, თუნდაც დიდი ბრიტანეთის ნათლად აჩვენა, რომ რასის სწრაფით მოხდა ვირუსის გავრცელება. ჩემი აზრით, საქართველოს ძალიან კარგად შეძლო მობილიზაცია, ამაში გულისხმობ როგორც სახელმწიფოს და ექიმებს, ასევე მოსახლეობას. ამ პერიოდში ძალიან ბევრი სასტუმრო ჩაერთო ქველმოქმედებაში, ინჯგუფის სასტუმროები არის ერთ-ერთი, რომელიც მახსენდება. ბოლო ერთ კვირაში ასევე უამრავი სტატია დაიდო ინტერნეტში, ძალიან ცნობილ და სანდო გამოცემებში, სადაც საქართველოს მოწინავე ადგილზეა, როგორც ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა. ტურიზმის მხრივ ამის გამოყენება ნამდვილად კარგი იქნება, თუმცა ვფიქრობ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა დარწმუნებულები ვიქნებით, რომ საზღვარგარეთიდან ვირუსის გავრცელების რისკი არის მინიმუმამდე დაყვანილი. ქეთევან, რაც შეეხება თქვენ საქმიანობას, ვიცით, რომ ჩართულები იყავით იოტას შემოსვლაში საქართველოში, ასევე კიდევ ძალიან ბევრი პროექტი უკავშირდება თქვენს სახელს. რომ მოგვიყვეთ ძალიან მოკლედ, რას გულისხმობს თქვენი საქმიანობა და რა ბენეფიტების მიღება შეუძლია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას თქვენი ყოველდღიური საქმიანობით? დიახ, განსხვავებით გაყიდვების სფეროსგან მარკეტინგის სფეროში ეკონომიკური სარგებლობა საკმაოდ გვიან დგება, მით უმეტეს, როდესაც ისეთ ცვალებად ფენომენზეა საუბარი, როგორც არის ქვეყნის ტურიზმი. ჩემი ყოველდღიური საქმიანობა მოიცავს სტატისტიკური მონაცემების მოპოვებას, ბაზრის კვლევას და ამ ყველაფრის ანალიზს. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ პირველი სარგებელი არის თვითონ ინფორმაცია, რომელიც მოიცავს კონკრეტების კვლევას, ტურისტული სეგმენტების დაყოფას, ასევე რომელ სეზონებზე და რომელ ქვეყნებში არის უმჯობესი ამა თუ იმ მესიჯის რეკლამირება. ეს ინფორმაცია თავისთავად საშუალებას აძლევს ტურისტული სფეროს კომპანიებს, ასევე სახელმწიფოს უკეთ განსაზღვროს თუ სად არის უმჯობესი მარკეტინგული ძალისხმევის მობილიზება. ეს ასევე ზრუნავყოფს ბიუჯეტის სწორად დახარჯვას იქ, სადაც ამ ბიუჯეტის რეალიზების ყველაზე მაღალი შანსია. ქეთევან, რომელია თქვენი ყველაზე გამორჩეული პროექტი, რომელზეც მუშაობდით ამ პერიოდის განმავლობაში და რამ განაპირობა ის წარმატება, რა სტატუსითაც დღეს ხართ წარმოდგენილი ჩვენს გადაცემაში და ასევე Forbes Georgia's სიაში?
ჩემი პროექტები და ალბათ ყველაზე საინტერესო დუბლინში და ლონდონში მარიოტის ეგრეთ წოდებული ფრენჩაიზინგის გახსნა იყო. ეს სასტუმრები არ გახდათ მათი ძირითადი ხაზის ნაწილი, როგორც Westin Four Seasons, შესაბამისად ბრენდირება, სეგმენტაცია, კრეატიული და ფინანსური გაუხდა ნოლიდან იყო გასაკეთებელი, რაც ძალიან საინტერესო იყო. საქართველოს თუ გავითვალისწინებთ, ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რაც მე თვითონ დავწერე, ჯერ არ განხორციელებულა პანდემიის და გამო, სწორედ კორონავირუსამდე მორჩა ამაზე მუშაობას და შემდეგ სამწუხაროდ ყველაფერი შეჩერდა. ეს პროექტი თავის თავში მოიაზრებს საქართველოს როგორც ტურისტული ადგილმდებარეობის პოპულარიზაციას დასავლეთ და ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებში. იმ ტრენინგებს თუ გავითვალისწინებთ, რაც მე ჩამიტარებიან დავსწრები ვარ, ძალიან ნათლად ჩანდება ტურისტების უმეტესობა მეზობელი და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან მოდიოდა საქართველოში. ასევე ხშირად მიმოგზაურია მეზობელ ქვეყნებში, ბალტიისპირეთში, უნგრეთში და მინახავს პოსტერები საქართველოს ინფორმაციით, რაც ძალიან მიხაროდა, იმიტომ ნიშნავს, რომ საქართველოს მათ ბაზარზე წარმოდგენილია. და თქვენ როგორ აპირებთ პოპულარიზაციას საქართველოს საერთაშორისო ბაზარზე? თუ გავითვალისწინებთ იმ უნიკალურ ადგილმდებარეობას და ეკლექტიკას, რომლის შეთავაზება საქართველოს შეუძლია უცხოელი სტუმრისთვის, იქნება ეს ზღვა, მთა, გლამურებენ ყველანაირი რესურსი, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ვფიქრობ, დასავლეთ ჩრდილოეთ ევროპიდან ძალიან დიდი იქნება დაინტერესება. ამჯერად ეს პროექტი, ასე ვთქვათ, რიგში დგას და დიდი იმედი მაქვს უახლოეს მომავალში განხორციელდება. კი ბატონო, და როგორც შეიცვალა პანდემიაზე ჩამოვარდა საუბარი და აქვე გკითხავთ თქვენი საქმიანობა პოსტპანდემიურ ვითარებაში, როგორ აგრძელებთ და რა გამოწვევების წინაშე ხართ დღეს? მოგეხსენება ტურიზმი ყველაზე მეტად იზარალა სასტუმრები მასშტაბით, თუმცა ჩემი და ჩემი გუნდის საქმიანობა გრძელდება, რადგან სწორედ ახლად დაგჭირდა ბაზრის გაორმაგებული კვლევა, სწორი პოზიციის და სტრატეგიის შესარჩევად. ამჟამად ჩვენ ჯგუფში 12 სასტუმროდან 6 გაიხსნა, შემდგომი 6 აგვისტოს ბოლოს გაიხსნება. სამწუხაროდ ზარალი ძალიან დიდი არის, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენი სასტუმრების უმეტესობისთვის ძირითადი ტურისტული სეგმენტი შემოდიოდა ამერიკიდან და კანადიდან. ამჯერად ფინანსების და მარკეტინგის მობილიზაცია შიდა სეგმენტზე ხდება და აგვისტოში დავიწყებთ ევროპის რამდენიმე ქვეყნიდან. მოთხოვნა როგორია ქეთი მომხმარებლების მხრიდან, აი დაახლოებით წინა წლის ანალოგიურ პერიოდს რომ შევადაროთ, რამდენად არის შემცირებული და ძირითადად რომელ მიმართულებებს ანიჭებენ უპირატესობას? სამწუხაროდ მოთხოვნა თითქმის არ არის, რო დაუკვირდეთ რა ინფორმაციაც ჩვენთან შემოდის რეპორტების მიხედვით. წინა წელს თქვა მით უმეტეს ზაფხულის განმავლობაში თუ იყო 95% მოთხოვნა, ეხლა ალბათ დაახლოებით არის 6-დან 10-მდე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ქეთევან. საინტერესო საუბრისთვის ქეთევან გეგენავა MHL Hotel Collection-ის ანალიტიკოსი გსტუმრობდა პირდაპირ ეთერში. ჩარტარული რეისებით საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეები 14 დღიან სავალდებულო კარანტინში მოხვდებიან. კარანტინის წესებთან დაკავშირებით საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილება არ შეუძლია. კი ბატონო, ეს გავიგეთ, მაგრამ ჯერ კვლავ უცნობია რა ხდება ტურიზმის შემთხვევაში, ტურისტებზე. თუ კი გავხსნით საზღვრებს 1 აგვისტოს მოხვდებიან თუ არა ისინი კარანტინში, რა ტიპის გაიდლაინებსა და პროტოკოლს შეიმუშავებს საქართველოს ადმინისტრაცია და რას ვთავაზობთ ჩამოსულ ვიზიტორებს მოხვდებიან თუ არა კარანტინში მოგზაურები და საერთოდ როდის იქნება ეს ინფორმაცია კერძო სექტორისთვის ხელმისაწვდომი დადასტურებული და სახელმწიფო რათა თავის მხრივ დაიწყონ მათაც პარტნიორებთან ურთიერთობა. ამაზე პასუხი საქართველოს ხელისუფლებას ჯერ არ აქვს. არც ვადები და არც შესაბამისი ინსტრუქციებია გაწერილი განსხვავებით მსოფლიოს რამდენიმე ქვეყნისგან, სადაც რთულად, მაგრამ კვიდრდება ახალი ტურისტული COVID წესები. როგორ გამოიყურება პოსტკორონავირუსულ პერიოდში მოგზაურობა და რომელ ქვეყნებს მას შეინარჩუნეს 14 დღიანი კარანტინი, ვნახოთ სიუჟეტი ამ თემაზეც. ლატვია, ლიეტუვა, საფრანგეთი, პოლონეთი ეს არასრული ჩამონათვალია იმ ქვეყნების, სადაც ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას განმარტებით საქართველოს ქვეყნის მოქალაქეებს კარანტინი არ მოუწევთ. შესაბამისად, არც ჩვენ გავაჩერებთ ამ ქვეყნის მოქალაქეებს ორკვირიან კარანტინში, თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც დაზუსტებული არაფერი არ არის, თუ რა ბედი ეწევათ საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც სამშობლოში ჩამოვლენ, ან ტურისტებს, რომლებიც სამოგზაუროდ ჩამოვლენ და შემდეგ მოუწევთ თავიანთ სამშობლოში დაბრუნება. სამაგიეროდ ზუსტად აქვთ გაწერილი წესები და რეგულაციები დიდ ბრიტანეთს და მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა გადაწყვეტილება ორკვირიან კარანტინთან დაკავშირებით ზოგისთვის დავის საგანია, მაინც ადამიანებს აქვთ დაზუსტებული ინფორმაცია და შესაბამისად გაურკვეველი მდგომარეობა საქართველოსგან განსხვავებით არ არის. უფრო კონკრეტულად კი დიდი ბრიტანეთის მთავრობამ სამოგზაურო ერეფნების სია წარადგინა, რომელიც 59 ქვეყანას მოიცავს. ამ ქვეყნების მოქალაქეებს ინგლისში ჩასვლისას ორკვირიანი სავალდებულო კარანტინის გავლა აღარ მოუწევთ. სიაში საქართველოს არ მოხვდა, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებს ინგლისში გამგზავრების შემთხვევაში ორკვირიანი სავალდებულო კარანტინი მოუწევთ.
ყველაფერი ასევე გარკვევით აქვთ გაწერილი მეზობელ თურქებსაც და უსაფრთხოების ზომები, რომლებიც ქვეყანამ საზღვრების გახსნის პარალელურად შეიმუშავა, ასე გამოიყურება. თურქეთის აეროპორტში ჩასული მგზავრებისთვის COVID-19-ზე ტესტის გავლა უფასო იქნება. ხოლო ქვეყნის დატოვებისას მგზავრის სურვილის შემთხვევაში ტესტის ჩატარება შესაძლებელია და მისი ღირებულება 15 евро იქნება. აღნიშნული ტესტი კი მგზავრისთვის მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რადგანაც ესა თუ ის ქვეყანა ჩასული მგზავრისგან სწორედ COVID პასპორტს ითხოვს. თურქეთში ჩასულ ყველა ტურისტს ჩაუტარდება თერმოსკრინინგი, თუმცა თუ კი მათი ტემპერატურა 37 გრადუსის დონეზე ან უფრო მაღლა დაფიქსირდება, ასეთ მგზავრს აეროპორტის ტერიტორიაზე განთავსებულ ტესტირების ცენტრებში COVID-19-ზე ტესტს გაუკეთებენ. იმავდროულად თურქეთი ტურისტებს COVID-19-ის რისკისგან დაასხობს, უფრო კონკრეტულად კი ქვეყანა ტურისტებს დაზღვევის გაფორმებას შესთავაზებს, თუ კი მათი მოგზაურობის პერიოდში ვირუსი აღმოაჩნდათ. რაც შეეხება ევროკავშირს, წევრ ქვეყნებს ყოველგვარი კარანტინის გარეშე ეგრეთ წოდებული COVID პასპორტით შეუძლიათ გადაადგილება და ნელ-ნელა არაწევრი სახელმწიფოებისთვისაც ხსნიან შეზღუდვებს, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირმა საქართველოს უსაფრთხო 15 ქვეყნის სიაში შეიყვანა, მაინც საქართველოსთვის და რამდენიმე მესამე ქვეყნისთვის საკუთარი საზღვრების გახსნის შესახებ განცხადება უკვე გააკეთა გერმანიამ, ნიდერლანდებმა, ესპანეთმა, საფრანგეთმა და ლატვიამ. ამასთანავე ცნობილი გახდა, რომ ავსტრია ქვეყანაში შესულზე შეზღუდვებს ევროკავშირის არაწევრი ქვეყნებისათვის, მათ შორის საქართველოსის მხოლოდ 30 სექტემბრიდან აუქმებს. ხოლო შვეიცარია საქართველოს მოქალაქეებისათვის ქვეყანაში შესვლაზე დაწესებულ შეზღუდვებს მხოლოდ 20 ივლისიდან გააუქმებს. რა ღირს დასვენება საქართველოს ეს კითხვა წელს ყველაზე აქტუალურია, რადგან სანამ არ გვეცოდინება თუ როდის გაიხსნება საქართველოს საზღვრები, მანამდე ტურიზმის სრულიად ადგილობრივ დამსვენებლებსა და სტუმრებზეა დამოკიდებული. BMG-მ გადაწყვიტა გადავხედოთ ვითარებას რეგიონებში, მოვიკითხოთ ფასები, სერვისები და ინფრასტრუქტურული მზაობა მშობლიური ტურისტების მისაღებად. ნინი ლონგურაშვილი მუშაობდა თემაზე და არკვევდა საქმიანი მაყურებლისთვის შეკითხვებზე პასუხებს, ხოლო პარალელურად გასულ უქმეებზე აჯერას BMG-ის გუნდის ერთდროულად რამდენიმე წევრი სტუმრობდა, ხოლო ჩვენი თვალით დანახული საქართველოს კურორტები მათი ფასები და სერვისების დონე სიუჟეტში მზად არის თქვენთვის სანახავად. ეს ძველი კადრებია. ეს ის პერიოდია, როდესაც ევროპელები ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე თბილისის ქუჩებში დასეირნობდნენ. დღეს სხვა რეალობაა და ამ რეალობაში ძირითადად ქართველები, ადგილობრივი დამსვენებლები ვფიგურირებთ. 2020 წლის შიდა ტურიზმის სტატისტიკური რიცხვები მხოლოდ ქვეყნის შიგნით დარჩენილების მხარჯველ უნარიანობაზეა დამოკიდებული. რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმი არ არის საერთაშორისო ტურიზმის შემცვლელი. ის დროებით ამსუბუქებს სექტორს და ეხიდება შევსებაში. ვთქვათ ისიც, რომ საერთაშორისოსთან შედარებით შიდა ტურიზმის წილი საკმაოდ დაბალია, მაგრამ მარტივი არითმეტიკით ახლად შეგვიძლია დაახლოებით სურათის დანახვა თუ რამდენს დახარჯავს ქართველი ტურისტი საკუთარ ქვეყანაში. მაგალითად 2019 წელს ქართველმა ტურისტებმა საზღვარგარეთ 2.1 მილიარდი ლარი დახარჯეს. წელს ეს თანხა ნაკლები, შესაძლოა მეტიც, მაგრამ საქართველოს ეკონომიკაში დარჩება. ქვეყნის შიგნით დაახლოებით $300 არის დანახარჯები ერთი ტურისტის, ანუ ადგილობრივი ტურისტის ერთ ასე ვთქვათ წლის განმავლობაში შიდა ტურიზმზე, ერთ მოსახლეზე რომ ერთ დამსვენებელზე რომ გადავიან გარეშე. ესეთია ეს მაჩვენებელი. თუმცა ანუ როგორც მოგახსენებთ, ვფიქრობ რომ ეს რიცხვი წელს ნაწილობრივ მცირედით გაიზრდება იმის გამო რომ ანუ ბევრი ფული დარჩება ასე ვთქვათ საქართველოში. თუ გვინდა რომ ბევრი ფული დარჩეს, მაშინ უნდა ვიმოგზაუროთ, ვესტუმროთ მთაბარს და ასე შევავსოთ ნაწილობრივ ეკონომიკა. პრემიერის სიტყვებსაც მოვიშველიებ, ნათესავთან ჩავედი, ბებიასთან ჩავედი, ესეც ტურიზმია და ამასაც ეკონომიკური ძალა აქვს. თქვა პრემიერმა ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან გამართულ შეხვედრაზე. იმავე შეხვედრაზე ისიც თქვა გახარიამ, რომ ქართველებს საქართველოში დასვენება და ფულის გადახდა უნდა ვასწავლოთო. ფაქტია, სწავლა აღარ მოგვიწია და უსწავლელადაც დავრჩით ქვეყნის შიგნით, მაგრამ როგორ გვხვდება დასასვენებელი კურორტები ქართულ დამსვენებლებს, ახლა ზუსტად ეს მოვიკითხოთ. აშკარა და შესამჩნევია, რომ ფასები მნიშვნელოვნად შემცირდა განთავსების ობიექტებზე, იქნება ეს ბინები თუ სასტუმროები, იმიტომ რომ ანუ ადგილობრივი დამსვენებელი არ არის ისე წყვილობით უნარიანი, როგორც უცხოელი. მამუკახლონტმა კაპროვანის ქვიშის სანაპიროზე კოტეჯების ჩადგმა და ზღაპრულ ადგილად იქაურობის გადაქცევა რამდენიმე წლის წინ დაიწყო. სრულიად უნიკალური ადგილი არის როგორც თავისი მდებარეობით, ისე კონცეფციითა და ნამდვილად იმსახურებს მშვიდი დასვენების მოყვარულების ყურადღებას. ეს არის მთავარი განმაპირობებელიც, რომ სასტუმრო სესილი მუდმივად დაკავებულია და ჯავშნები იქ იანვრის თვიდან იწყება. ფასები ჩვენთან ზუსტად იგივეა, რაც ჩარჩა. მოთხოვნა არის მომატებული ბევრად, მიუხედავად იმისა, რომ 2/3 ტურისტებისამე ყოველთვის მყავდა ევროპიდან, ან მოდით ესე ვთქვათ, საზღვარგარეთიდან. მე ესე პროგნოზსაც გავაკეთებ, რომ წელს ხობულეთი უფრო ძვირი იქნება და მოთხოვნადი, ვიდრე ბათუმი.
ეს Green Hill ანანურია Airbnb-ს მასპინძელი ქალბატონის მაიკო ჩიტაიას საკუთრებაში არსებული სასტუმრო. დედაქალაქიდან 1 საათის გზაზე მდგარი ყუდრო დასასვენებელი ადგილი ამ ეტაპზე სრულად დაკავებულია. მაიკო ჩიტაია ამბობს, რომ მოთხოვნა გაზრდილია და ფასი ამ შემთხვევაში უკვე დაკლებული. ამ ეტაპზე ჩემი შეთავაზება იყო, რომ ყოველი პარასკევი, შაბათი, კვირა შემეთავაზებინა სამეგობრო წრეებისთვის და ოჯახური დასვენებებისთვის. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, გაცილებით უფრო მაღალი მოთხოვნა იყო უფრო გრძელვადიან დასვენებებზე. და ამ ეტაპზე ცხოვრობს ახალგაზრდა ოჯახი ბავშვებთან ერთად 3 კვირის განმავლობაში, რაც ჩემთვისაც და მათთვისაც ძალიან მომგებიანია. დავითარებაა ყველაზე ცხელ კურორტზე, ქალაქი, რომელიც ყოველწლიურად გვაყვარებს თავს. წელს საერთაშორისო ტურისტების გარეშე დარჩა. ამიტომ ბათუმის გამოცოცხლება ჩვენს ჯიბეზეა დამოკიდებული. BMG-ს გადაცემა ანალიტიკას წამყვანი და Forbes Georgia-ს აღმასრულებელი რედაქტორი ბათუმიდან 2 დღის წინ ჩამოვიდა. ის ზუსტად გვეტყვის ახლა რა დაუჯდა 2 დღიანი ბათუმური ვოიაჟი. ბევრი წელია ზაფხულში ვარ ხოლმე ბათუმში, მათ შორის ივლისშიც დამისვენია და ფასების კუთხით გაძვირება არ შეიმჩნევა ნამდვილად. თუმცა არც შემცირება არ შეიმჩნევა. ერთადერთი რაც არის რომ აი რიგ სასტუმროებში მაგალითად პირველი შესვლა სასტუმროში არის გადაწეული 5 საათამდე, რაც რა თქმა უნდა თუ ჩემსავით რაღაც 2 დღით იპარები ბათუმში, ამ ძალიან მოუხერხებელია. რომ გითხრა რომ დაუშვათ ხდება რაიმეს დამუშავება, შეზლონგების და ასე შემდეგ, აქაც ანუ ჩვენი სანიტაიზერებით ვიყავით და მთლიანად ჩვენ თავზე იყო ეს რისკი. ერთი შეხედვით რაც მრჩება და შთაბეჭდილება შიდა ტურიზმის კვალობაზე, ხალხი იყო. ანალოგიური პოზიცია დააფიქსირა ჩემმა კოლეგამ. თათი ამბობს, რომ განსაკუთრებული ცვლილება ფასების კუთხით ბათუმს არ დატყობია. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ბათუმის ქუჩებში მხოლოდ ქართველების ხმა ისმის. მინების შემთხვევაში ძალიან ბევრი არჩევანი იყო, რაც ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ ცხოველი ტურისტები არ გვყავს და მხოლოდ ადგილობრივზე ვართ დამოკიდებული, ამიტომ ძალიან ბევრი სახლი იყო ასათვისებელი, ამიტომ ფასები იყო ნაკლები. ერთადერთი რაც თვალშისაცემი არის ის, რომ ქართველების არის წელს ბათუმი, მხოლოდ ქართველები ვისვენებდით. დღეს ეს ვითარება ინგლისურის, იტალიური, ფრანგულის თუ რუსული ენის გაგონების გარეშე დარჩენილი, რომელიც ასე ძალიან გვიყვარს და თან გვჭირდება. კურორტები დღეს მხოლოდ ქართველების მოლოდინშია. გალტენსტაგარტის საბაზისო სცენარით საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა საქართველოში 65%-ით შემცირდება და დაახლოებით ზუსტად იგივე მოცულობით შემცირდება ტურიზმიდან მიღებული შემოსავლებიც. ყველაზე დიდი ზიანი ტურისტული ზონებიდან მიადგება აჭარას, ცხეთამთიანეთს და თბილისს. თემაზე საუბარს კი უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. დასვენების სეზონი მალე აქტიურ და პიკურ ფაზაში შევა. დამსვენებელთა დიდი ნაწილი კი არსებული რეალობიდან გამომდინარე ადგილობრივ კურორტებს შეერჩევს და გადანაწილდება. სხვა არჩევანი და გამოსავალი ხო ფაქტობრივად არც გვაქვს. დღევანდელი სტუმარის იმ პრინციპით შევარჩიეთ, რომ კომპეტენტური ადამიანი გვირჩევს ამ დროსაც შეიძლება ხარისხიანად დასვენება, რომელი სასტუმროებია და ადგილებია ყველაზე მოთხოვნადი და როგორია მათი ფასებისაც შეიძლება დაზოგოს მომხმარებელმა და სად ელის შედარებით მაღალი ფასები. თუ კი ჯერ არ დაგიგებმა უჩვეულება ჯის დირექტორი თათული საკალაშვილი დაგეხმარებათ არჩევანის გაკეთებაში, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. თათული, დილა მშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. თათული, მოდი დავიწყოთ ბიზნესის აქტიურობით. რამდენად არის მოთხოვნა მზაობა ბიზნესის მხრიდან, რომ განათავსონ საკუთარი ობიექტები თქვენ საიტზე და შემდეგ გადავიდეთ უკვე მომხმარებლების რაოდენობაზე და სტატისტიკაზე წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. კეთილი, ძალიან საინტერესო კითხვაა. ეს წელი რადიკალურად განსხვავებულია ყველა სხვა წელთან მიმართებაში, რაც არა მარტო ბიზნესის კუთხით, არამედ მომხმარებლის აქტივობის ნაწილშიც. რაც შეეხება, მოდი ბიზნესიდან დავიწყოთ. ბიზნესის აქტივობა გაორმაგებულია ჩვენ საიტზე 400-ზე მეტი სასტუმრო შეთავაზება შეგიძლიათ იხილოთ. ეს არის რეკორდული მაჩვენებელი, მე ასეთი ციფრი ჰოცელზე არასოდეს არ მახსოვს. ხოლო რაც შეეხება მომხმარებლის ნაკადს თუ შევეხებით, ერთ კვირაში გავყიდეთ 2000 ჯავშანი. ესეთი მაჩვენებელი არასდროს არ მახსენდება, ანუ ქართველებმა გადავწყვიტეთ, რომ დავისვენოთ საქართველოში და კარგად შევისწავლოთ ჩვენი ადგილობრივი კულტურა და ჩავიდეთ როგორც აჭარაში, ასევე სხვადასხვა რეგიონებში. რაც შეეხება აქტიურ სეზონს, ახლა აჭარის აქტიური სეზონი იწყება და ძირითადი დატვირთვა მაინც ამ მიმართულებით მოდის. ანუ აჭარის მიმართულებით იხრება მოსახლეობა და არა მთიანი რეგიონების. იცით რა არის აჭარა თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ აჭარის სეზონი 15 ივლისის მერე დგება და მომხმარებელი უკვე ორიენტირებულია გაირუჯოს და დაისვენოს და ჩვენ საიტზე იხილოს
მაგალითად 5 ვარსკვლავიანი და 4 ვარსკვლავიანი სასტუმროები, რომლის ფართო არჩევანი დევს, მაგალითად 50 ცალი პრემიუმ კლასის შეთავაზება დევს, რომელსაც ვფიქრობ, რომ არ არის რაოდენობაში ცოტა. ასევე ნებისმიერი რეგიონი შეუძლია აირჩიოს, როგორც არის ბორჯომბაკურიანი, რომლის სეზონიც აქტიური სეზონი იწყება 20 ივლისის შემდეგ, წაიყვანონ მაგალითად ბავშვები. ამ კუთხით მინიმუმ 80 შეთავაზება იქნება წარმოდგენილი რამდენიმე დღეში ჰოთელზე, ახლა აქტიური 50 კომპანიის შეთავაზებაა და როცა ამხელა არჩევანი გაქვს, ასეთი მრავალფეროვანი არჩევანი გაქვს, ჯავშნის გაკეთება საკმაოდ მარტივია. თეთრული, რაც შეეხება ფასებს, ჩვენ ვნახეთ სიუჟეტში, რომ აჭარის მიმართულებით, ან კონკრეტულად ბათუმში ასე თუ ისე ფასები არ გაზრდილა და არც შემცირებულა. თქვენი დაკვირვებით, როგორი არის დინამიკა, სად მოიმატა, სად შემცირდა და ზოგადად როგორია წელს საფასო პოლიტიკა? კეთილი, თუმცა ჩვენც ველოდით, რომ ფასები გაიზრდებოდა ნამდვილად, იმიტომ რომ რეგულაციებმა განაპირობა, რომ კომპანიებს ხარჯი გაეზარდა, მაგრამ ეს ასე არ მოხდა საბედნიეროდ, ფასები შეინარჩუნეს ბიზნესმა, აქვს მინიმალური კლებაც, დაახლოებით 10%, რომელიც რეალურად ღირებულებაშიც კი არ ითვლება. აქ უფრო ის არის მნიშვნელოვანი, რამდენ პროცენტიანი დანაზოგით თავაზობს ჰოთელი მომხმარებელს გარკვეულ შეთავაზებებს. ჩვენ საიტზე შეგიძლიათ იხილოთ 40-დან 80%-მდე დანაზოგით გარკვეული კომპანიის შეთავაზებები. დღეს ფულის დაზოგვა ყველა სჭირდება და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია გონივრული დანაზოგის გაკეთება, შემოხვიდე პლატფორმაზე, თუ ფიქრობ, რომ დაისვენო მithumedes ხარისხიანად და ასევე დაზოგო თანხა, ჰოთელი ამის საშუალებას ცალსახად იძლევა. თათული, ვისაც არ დაუგეგმავს შაბულება, მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა იქნება მიღმა ფასისა, კიდევ რას უნდა მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება, ანუ შერჩევის დროს ძირითადად რა კრიტერიუმები არის გასათვალისწინებელი მათთვის. კეთილი, ყოველთვის მე როცა პირადად ვარჩევ ხოლმე სასტუმროს, რასაც პირველ რიგში ვანიჭე უპირატესობას და რასაც ვუყურებ, ეს არის შეფასების სისტემა, რომელიც ჩვენ საიტზე უკვე დანერგილია ბოლო 2 წლის მანძილზე, ამიტომ თუ გადაწყვეტ დასვენებას, პირველ რიგში რომ ჯერ ჰოთელზე უნდა ნახო და აუცილებლად შეხედო შეფასების სისტემით მომხმარებელი როგორ აფასებს კონკრეტულ კომპანიას, შემდგომ უკვე შეგიძლია გაეცნო კომენტარებს, თუ კონკრეტული კომპანიის ქვეშ რა კომენტარებია განთავსებული და ძალიან დიდი ბენეფიტი რაც აქვს ჩვენს ბიზნეს ჰოთელს, ეს არის ყავს ცხელი ხაზი, სადაც შეგიძლია დარეკო, იკითხო რეკომენდაცია კონკრეტულ კომპანიაზე, გამოითხოვო კვლევა, რომელსაც ჩვენი კომპანია მუდმივად აწარმოებს და აკეთებს, ჩვენ მუდმივად ვიკვლევთ კომპანიის და მომხმარებლის განყოფილებას და კითხოს კონკრეტულ კომპანიაზე თუ რა გამოკითხვები აქვს და მომხმარებელი როგორ აფასებს კონკრეტულ კომპანიას. შემდგომ უკვე მიიღოს გადაწყვეტილება ჯავშნის შესახებ. ასე სიღრმისეულად ინტერესდებიან? ასე სიღრმისეულად ვინტერესდებით, მე წეღან უშუალოდ მომხმარებელზე მაინტერესებს, ანუ რამდენად რეკავენ ხელხაზზე იმის გასარკვევად თუ რას თავაზობთ. თქვენ შეიძენთ ჰოთელზე ნებისმიერ სერვისს, ეს არ იქნება სასტუმრო, მხოლოდ ნებისმიერი სერვისი. ჩვენ გვაქვს 10-კაციანი გუნდი, რომელიც კვირაში დაახლოებით 1000 მომხმარებელს იკითხავს, ანუ 1000 მომხმარებელს უკავშირი გვაქვს. კომპანიებს მივყვებით კარ და კარ, კვალდაკვალ ნამდვილად ასეა, იქიდან გამომდინარე, რომ სერვისი საქართველოში ყველას მოგვეხსენება, რომ არც თუ ისე მაღალ საფეხურზეა, შესაბამისად ჩვენ ამიტომ გადაწყვეტა, რომ ეს კვლევის კომპანია დაგვეარსებინა და თითოეულ მომხმარებელის კვლევა და მისი აზრი ჩვენთვის არის ყველაზე ღირებული. სანამ დავასრულებთ საუბარს, აუზებზეც მინდა გითხოთ, ალბათ განსხვავდება ტენდენცია გასულ წელთან შედარებით, გამომდინარე იქიდან, რომ წელს ან დახურულია, ან აუზში ჩასვლის უფლება არ აქვს. ამ მიმართულებით რა ხდება და დავასრულოთ საუბარი. კი ბატონო, მოკლედ ამ მიმართულებით სამწუხაროდ ბიზნესებს არ უხინთ, ჯერ შემიძლია ვთქვა, რომ არ გახსნილა აუზები, ანუ კომპანიები, რომლებიც გაიხსნა, იქ ჩასვლის უფლება არ აქვს, რაც ძალიან სერიოზულ დისკომფორტს ქმნის მომხმარებლის კუთხით, თუმცა სასიამოვნო სიახლე მინდა დავანონსო თქვენს ეთერში. გუშინ მქონდა უკვე ინფორმაცია, რომ დღეიდან აუზები იხსნება და ექსკლუზიურად ჰოთელზე იქნება თითქმის ყველა აუზი წარმოდგენილი. ანუ დღეიდან ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შეიძინოს, ან თავისი ნებით წავიდეს აუზზე და შიგნით ჩასვლის უფლება ეკავა. დიახ, და ეს ყველაფერი იქნება ჰოთელზე წარმოდგენილი. ძალიან დიდი მადლობა თათული, როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის. თათული ზაკალაშვილი ჰოთელჯის დირექტორი გსტუმრობდა პირდაპირ ეთერში. მე კი მარიამ ადამია ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემას საქმიანი დილას. ამის ჩვენი გადაცემა დასრულებულია, ჩვენ ხოლმე გემშვიდობებით.